ხალბატონ პრეზიდენტს მინდა ვთხოვო ეხლა რომ მოგმართოს კონფერენციის მონაწილეებს სალომონ ზურაბიშვილი. მოგესალმებით ბატონო ელჩებო, აპექცემულო საზოგადოება. ძალიან მოხარული დღევანდელი დღით. პირველ რიგში იმით რომ ხედავ რომ თინა დაუბრუნდა თავის ძალიან აქტიურ მისიას და მოხარული ვარ ამ დროს იმით რომ დღეს შეკრებილია ასეთი საზოგადოება რომელიც წარმოადგენს იმ ერთიანობას რომელზედაც ჩვენ ყველანი ვფიქრობთ და ჩვენ ყველანი ვართ დარწმუნებული რომ ასეთი ერთიანობა იმისთვის რომ საქართველოს თავისი ადგილზე დადგეს არის აუცილებელი. ეს არის დაკვეთა საზოგადოების. შეიძლება ჯერ კიდევ ვერ გაითავისეს ის რომ ასეთი დაკვეთა არსებობს, რამე თუ საზოგადოებას შეიძლება არ აქვს ყველა ის საშუალებები რომ თავისი დაკვეთა პოლიტიკურ პარტიამდე მიიტანოს და გააგებინოს თავისი ხმა. და ვიტყოდი რომ ეს დაკვეთა კიდევ უფრო გაძლიერდა ამ პერიოდში, იმიტომ როგორც კი ხედავ რომ მსოფლიო შენს ირგვლივ იცვლება, რომ ჩნდება ახალი გამოწვევები, ახალი შესაძლებლობები, ახალი მართლაც არქიტექტურა იქმნება, თუმცა მე მგონი რომ არავინ არ იცის რა იქნება და როგორი იქნება. ამ შემთხვევაში მით უმეტეს პატარა ქვეყანაში, რომელიც თავს ისე დაცულად ვერ გრძნობს, კიდევ უფრო დიდი მოთხოვნა არის რომ იყოს გაერთიანებული და მას თავაზობდეთ ერთიან ხედვას. ალბათ ეს არის დღევანდელი შეკრების დანიშნულება, რომ სხვადასხვა აზრების შეჯერებით ჩვენ ცოტა უფრო კარგად დავინახოთ რა შეგვიძლია და როგორ შეგვიძლია რომ ჩვენი ადგილი მოვიპოვოთ ამ ახალ მსოფლიოში. ფაქტია რომ როგორც ეს ხდება ყველაზე დიდი კრიზისების, ტრაგედიების და ომების შემდგომ ამ ყველაფერს მოყვება გადაფასება და ახალი უსაფრთხოების ფორმების ძიება, რომელიც არ დაუშვებს ამ ტრაგედიების განმეორებას. ასე შეიქმნა თავის დროზე გაერო, ევროკავშირი, ნატო და დღესაც ამის მოლოდინში ვართ რომ განახლდეს ეს ორგანიზაციები. რუსეთის აგრესიამ უკრაინაში შექმნა ახალი რეალობა, რომელმაც უკვე დაამარცხა რუსეთის ამბიციები და გეგმები ევროპაში. შეიკრა და გაძლიერდა უკრაინის ეროვნული იდენტობა. შეიკრა და გაძლიერდა ევროკავშირის ქვეყნების ერთიანობა და მათი შეგნება რომ უსაფრთხოებაზე თვითონ ევროპელებმა უნდა იზრუნონ და მეტი პასუხისგებლობა აიღონ. ნატოში დღის წესრიგში ნეიტრალური ქვეყნების გაწევრიანება დადგა, რაც რამოდენიმე ათეული წლის წინ სრულიად წარმოუდგენელი იქნებოდა. რუსეთმა კი კიდევ ერთხელ ყველას დასანახად და გასაგებად აგრესიორისა და ნგრევის მომტანის სასტიკი სახე აჩვენა. თუნდაც იმ რეგიონში და იმ მოსახლეობის მიმართ, რომლის ვითომცა დასაცავად უკრაინაში შეიჭრა. ამავდროულად ამ სისასტიკის მიუხედავად რუსეთმა ვერ მოახდინა ძალის დაუმარცხებლობის დემონსტრირება, რითაც იმედოვნებდა ევროპის და მეზობლების დაშინებას. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ანაქრონული ომი, უკრაინელები უკვე გამარჯვებულები არიან. მათ საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის უდიდესი ფასი გადაიხადეს და გაამყარეს იგი. ძნელი სათქმელია,
ხვალინდელი ევროპა რა პრინციპებით იხელმძღვანელებს? როგორ გაარჩევს გეოპოლიტიკურ მნიშვნელობას სხვადასხვა ქვეყნებისა, უკრაინის როგორც ცენტრალური ევროპის სტაბილურობის გარანტი, კავკასია როგორც სტრატეგიული ხიდი აღმოსავლეთთან, რუსეთის იზოლაციის პირობებში, თუ კიდევ აღმოსავლეთ ბალკანეთის როლი ხმელთაშუა ზღვის მიმართულებით. ამ გეოპოლიტიკურ მნიშვნელობას დაუმკვიდრებს პოლიტიკურ პრინციპებს თუ გამოიყენებს ერთგვარად შერეულ კრიტერიუმებს. თუ როგორ დააბალანსებს გაფართოების აუცილებლობას და ეკონომიკური თუ სოციალური აღრმავების საჭიროებას. ამოსალოდნელი ცვლილების ფონზე საჭიროა ჩვენ დავინახოთ ჩვენი ადგილი და შესაძლებლობები. ჩვენ წინ ძალიან დიდი პერსპექტივები იხსნება ჩვენი გეოპოლიტიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი მოქნილებიდან, როგორც პატარა ქვეყანა, თუ კი ჩვენ შევძლებთ ჩვენი ადგილის დანახვას და გამყარებას. ვერ განსაზღვრავთ, რა იქნება რუსეთის რეაქცია მორალური მარცხის და იზოლაციის შედეგად, რომელიც შესაძლოა განახლებული აგრესიით მიუბრუნდეს სხვა მეზობლებს, მათ შორის საქართველოს. მისი საფრთხეც არსებობს, თუნდაც რეფერენდუმის ფორმით. მთავარია, ამ ახალი შესაძლებლობების და საფრთხეების ფონზე ჩვენ ვიცოდეთ რა გვინდა და როგორ გვინდა და რა ფასეულობები არის ჩვენი ფასეულობები. მთავარია ვაჩვენოთ მსოფლიოს, თუნდაც თვითონ ორჭოფობდეს შემდეგი ნაბიჯების გადადგმის შესახებ, ჩვენი არჩევანი რომ ურყევია. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ მიზნის ქვეშ ყველა ძალა უნდა იყოს გაერთიანებული. არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით. პოლიტიკური ამბიციებით განპირობებული დაპირისპირება მხოლოდ ქვეყნის ინტერესებს არ ეწინააღმდეგება. საბოლოოდ, ამ პარტიების მიმართ ნდობასაც აზარალებს. მთავრობის თუ ოპოზიციის ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი ამ მიზანს უნდა ემსახურებოდეს და არა აყენებდეს საფრთხის ქვეშ, რომ მიზანი ძალიან ცხადი უნდა იყოს და ერთს არ ბადებდეს ჩვენს გულწრფელ არჩევანზე და მიმართულებებზე. ამგვარად და მხოლოდ ამგვარად ჩვენ დავიმკვიდრებთ ჩვენს ადგილს ევროპაში, ჩვენ დაუბრუნდებით ჩვენ თავს და იმ მომავალს, რომელიც ნამდვილად ჩვენ გვეკუთვნის. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ქალბატონო სალომე. ეხლა მინდა ვთხოვო ევროკავშირის ელჩს საქართველოში, ბატონ კარხარცელს, რომ მოგმართოს გამხსნების სიტყვით. Madam President, members of Parliament, ambassadors, distinguished guests. First of all, let me express my appreciation to the organizers of today's conference. You could not have chosen a more relevant topic for discussion in a situation when the wider European continent is going through a period of rapid and tectonic change. Russia's unprovoked and unjustified war in Ukraine is breaking every rules-based security order that has been defining our continent for decades. The war has forced Europe to rethink the concepts and means of security and defense, its energy security and global trade routes. It has brought Europe to a new level of determination to stand together with Ukraine, a support that in financial terms already can be measured in billions of euros, and to wage a political and economic toll on Russia through so far 5 packages of sanctions and an active policy of isolating Russia on the world stage. However long the war in Ukraine goes on, and whatever its consequences, it's already clear that Europe will never be the same again. But let me leave the wider implications of this war for others to elaborate on further, and let me instead use my time here at the podium to reflect on a very specific aspect and consequence of the events that have taken place since 24 February, and that is Georgia's EU application, following in the footsteps of Ukraine
and in tandem with Moldova. Possibly already next week will the opinions of the European Commission be published, following which EU member states will be discussing them in the Council for a decision, possibly to be taken less than a month from now. I will avoid speculating what the Commission's final assessment will look like or what the decision of the member states will be with regard to Georgia. What I would say, however, is that no matter what the outcome will be, less than hoped for, more than expected, with or without specific conditions, the conclusion to be drawn in all cases must be that now is the time for Georgia to get to work. Whether that work will be to catch up with a train that has started to leave the station, or to make sure that the train ticket obtained will take you to the next station, Georgia needs to step up actions to deliver seriously and sustainably on what is needed to make a credible bid for future EU membership. As the President of Georgia has stressed on many occasions, including earlier this morning, unity is needed for success. On substance, this is less of a problem. Among the main political parties across the spectrum, I see united calls for Georgia's EU membership perspective. The real problem is to get everyone into the same room when making these calls and formulating together the agenda ahead, with everyone willing to shoulder his or her respective responsibility for this process. I'm not naive about the challenge to build a political culture of listening to each other rather than branding each other as slaves, warmongers, Putinists, traitors, or simply, quote unquote, not interesting. But this challenge must somehow be overcome. Now is not the moment to prepare for a possible blame game. Now it's time to prepare for the long game. Let us also be clear on one thing. EU enlargement, while currently moving at an unprecedented speed, will in the end never be about quick fixes and cutting corners, nor a mere reflection of geopolitical priorities, because the EU project as such is far too important to allow it. By pooling their resources and sovereignty, member states have invested heavily into the European Union to create the world's biggest internal market, becoming the world's biggest trade actor and the biggest global development assistance donor. And over the past 25 years or so, member states have increasingly been pooling their foreign and security instruments, the very same instruments we currently employ in response to Russia's war in Ukraine. On the sober understanding that it is only by standing together that Europe will be able to have a real voice and ability to shape the 21st century, standing on the foundation of the values that unite us, the respect for human dignity, freedom, democracy, equality, the rule of law, and human rights. That investment is what is at stake here. And this is why any new member is not only expected to adhere fully to our values and standards, but in the end also to contribute to making the European Union even stronger. Progress on EU enlargement, in other words, is not a measurement of the degree of affection that the EU feels towards a candidate country. It is a measurement of the determination and ability of that candidate country to make the decisions and make the reforms necessary to advance credibly and irreversibly on its European path. I have called these past weeks a sit-up moment for Georgia because there is no business as usual anymore. By applying for EU membership, you have, on the one hand, seized a unique opportunity and moment to make serious headway on a strategic objective that is firmly supported by over 80% of your population. But on the other hand, you have also raised the stakes. Georgia
has clearly made good progress on reforms over many years. Georgia's leaders have every reason to take pride in the achievements that brought your country to the informal honorary title of Eastern Partnership frontrunner a few years ago. Policies that rendered the successful completion of the association agreement and the landmark EU-Georgia visa-free regime possible. Achievements that will serve you well also when looking ahead. At the same time, Georgia could have been better prepared for this historic moment, as it comes at a time when the EU is increasingly concerned about the country's current trajectory. Following an effective slowdown of the reform pace over recent years, partly due to consecutive political crises for which all sides bear their part of responsibility, and the COVID pandemic, over these past months, questions have also been raised about where Georgia is heading. I'm not revealing any secrets here, since you have all seen and heard the EU's public reactions to a number of developments that have taken place over the past year, with question over the trend when it comes to democratic elections, the 5 July violence and its follow-up with implications for the right of minorities and protection of journalists, several actions taken that seem to run counter to building trust in the judiciary and the rule of law, wiretapping practices versus human rights and the right of privacy, and the dismantlement of the State Inspector Service, putting into question the respect for democratic institutions and proper democratic oversight mechanisms. And these are not, let's face it, developments of marginal importance. They all relate directly to the key values of the European Union as formulated in Article 2 of the Treaty on European Union. However you may wish to explain away some of these developments, as some do, there is no going around the fact that a change is needed. Perceptions matter, trends matter, and Georgia must aim to bring itself back to the position of the region's best performer and best reformer, for which it has every opportunity and even a track record to prove it. The bad news is that you cannot count on anyone else to do this work for you. The good news is that you don't have to, as these decisions are principally in your own hands. As the members of the enlargement class of 2004 and later can testify, the way to the European Union was not a straight road. At some points, some were lagging behind, some were even suggested to follow a different route than full membership. However, by playing by the rules, by following the agenda as laid down in the so-called EU Copenhagen criteria, by making the reforms irreversible and themselves irresistible on the grounds of their own merits, they succeeded. Of course, it's not all that simple. Decisions taken by EU member states, consequences for the region from the war in Ukraine, and other future developments in Europe and the world will have an impact as well. But as history has shown, this process begins and ends with your determination and your actions. And you have several resources to draw on. Apart from the help that may be provided by the European Union or our member states, you can use the expertise of institutions such as the Venice Commission, OSCE, ODIHR, as well as the many resourceful civil society organizations and members of academia you have here in Georgia. The European Union is a close friend and partner of Georgia. Georgia is among those who have received the highest assistance per capita anywhere in the world. We are supporting you to modernize your economy, bring new jobs, boost trade and connectivity, raise your educational standards, increase energy efficiency, tackle your environmental and health challenges, and bring your legislation in line with ours. During COVID, the EU, together with its member states, took immediate action to provide direct financial support to your state budget,
help small and medium-sized enterprises survive, help vulnerable groups of society, and assist in addressing the pandemic itself. And through our actions in international fora, the EU monitoring mission and the EU special representative, alongside our support to Georgia's border and coastal guards and growing support to your armed forces, we're also making direct contributions to your country's resilience and security. These actions are all a measurement of our love and respect, if you will. And we remain ready to play that role. And we remain ready to assist you in advancing your European agenda, no matter what decisions will be taken in the coming weeks. Because we believe in our friendship and partnership, and we are ready to continue investing in it. And we want Georgia to find its rightful place in Europe and the world. So just help us to help you. Didi Madova. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ერთობლივად უგზავნიან გზავნილს როგორც ევროკავშირს, ასევე ჩვენს მოქალაქეებს იმაზე, რომ ჩვენი სწრაფვა ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ ჩვენ სწრაფვას არ აქვს პარტიული ნიშანი და არ აქვს პარტიული საზღვრები. ამიტომ არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ღონისძიება და ყველა სპიკერს მინდა მადლობა გადავუხადო სურვილისთვის, თანხმობისთვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად ყოფილიყო. ასევე სპეციალური მადლობა მინდა უთხრა ფრიდრიხ ნაუმანის ფონდს და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს იმისათვის, რომ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში თავისუფლების, დემოკრატიის, ევროპული სახელმწიფოს შენების სადარაჯოზე დგანან და არც ამჯერად ყოფილა გამონაკლისი და სწორედ მათი დახმარებით გახდა ეს კონფერენცია შესაძლებელი. მე თავს აღარ შეგაწყენთ, ქალბატონ კეთი ხუთშვილს მინდა ვთხოვო, რომ მოგვესალმოს და შემდეგ დავიწყებთ ჩვენს კონფერენციას. ქალბატონო პრეზიდენტო, ისმის პატივცემულო ელჩებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ჩემთვის პატივია ორგანიზატორებმა მთხოვეს გამეხსნა ეს კონფერენცია, რომელზეც მე მგონი დღეს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხი დადგება და გაიხსნება დისკუსია ბევრი მიმართულებით. მე მგონი სიახლეს არ ვიტყვი, თუ ვიტყვი, რომ დღეს მსოფლიო 24 თებერვლის შემდეგ ფაქტიურად სრულიად ახალ რეალობაში აღმოჩნდა. ეს არის უმძიმესი რეალობა, რომლის გამოსავალი ჯერ კიდევ არ ჩანს. ერთი რამ ფაქტია, ის მსოფლიო წესრიგი, რომელზეც საუბარი იყო წლების მანძილზე, უკვე დაირღვა და იქნება რაღაც ახალი და ჩვენ ყველამ ნახავთ ეს რა იქნება. რა თქმა უნდა, აქ დარბაზში მყოფებს ყოველ შემთხვევაში ყველას დიდი იმედი გვაქვს და გვჯერა, რომ უკრაინა გაიმარჯვებს, მაგრამ ჩვენ ისიც არ ვიცით, რითი დამთავრდება თქვათ რუსეთის დამარცხებაც კი. აშკარაა, რომ უკვე დასავლეთმა დაიწყო უსაფრთხოების სრულიად ახალ არქიტექტურაზე ფიქრი. და ჩვენ ამის პირველ ნაბიჯებს ზუსტად ამ დღეებში ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ, როგორ მიმართეს ფინეთმა და შვედეთმა ნატოს წევრობაზე და მე მგონი მათ კარგი პერსპექტივა აქვს. ჩვენ ვხედავთ, რომ პრინციპში პირველად თავის ისტორიაში ევროკავშირი უწევს სამხედრო დახმარებას ქვეყანას, რომელიც თან ევროკავშირის წევრი არ არის. ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ ახალ ინიციატივას არა მარტო არსებული ინსტიტუციების გაძლიერებასა და გაფართოებაზე, არამედ რაღაც ახალი ტიპის ინსტიტუციების შექმნაზე. მაგალითად, სრულიად ახალი ინიციატივა ინგლისის პრემიერისა, რომ შეიქმნას არა იმედი ალტერნატიული, არამედ პარალელური ალიანსი, რომელშიც უკრაინაც შევა. ასევე თქვა საფრანგეთის პრეზიდენტის ინიციატივის განახლება თავად ევროპის სამხედრო ძალის შექმნის თაობაზე. არის ძალიან ბევრი სიახლე, არის ძალიან ბევრი ინიციატივა და რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძნელია იმის თქმა, თუ რომელი განხორციელდება რეალურად. მნიშვნელოვანია ის, სად არის დღეს საქართველო და მე მგონი სწორედ ამაზე იქნება საუბარი დღეს ამ დარბაზში. პირადად ჩემთვის ძალიან ზომიერად რო ვთქვა, ეს კარგად გასაგები და ნათელი არ არის. ჩემი აზრით, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლო ნათლად ჩამოეყალიბებინა თავისი პოზიცია, ან არ გააკეთა ეს. ჩვენ გვესმის პრინციპში ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები ერთი მხრივ
მხარდაჭერა უკრაინის სუვერენიტეტისა და მთლიანობისა, ამავე დროს თავდასხმები უკრაინის ლიდერებზე და მათი დადანაშაულება, რომ ჩვენი ომში ჩათრევა უნდათ. ასევე ჩვენ გვესმის ერთი მხრივ ევროპის მხარდამჭერი და განცხადებები, ამავე დროს ბევრ ევროპელ პარლამენტარზე თავდასხმა, სწორედ იმ პარლამენტარებზე, რომლებიც ეს წლები გამორჩეული იყვნენ საქართველოს მეგობრობით. ამიტომ საქართველოს მოქალაქეებისთვისაც ცოტა ძნელია იმის გაგება, თუ სად არის დღეს ჩვენი ადგილი და სად იქნება ეს ადგილი ხვალ, თუ კი მსოფლიოს ახალი ტიპის გადანაწილება დაიწყო. რა თქმა უნდა, ძალიან პოზიტიურია ის, რომ მარტში საქართველოს შეიტანა განაცხადი ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მოპოვებაზე. ამას ჩემი აზრით მხარს უჭერს იგივე 80%, რომელიც მხარს უჭერს საერთოდ ევროინტეგრაციას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის სამოქალაქო საზოგადოებისთვისაც. ჩვენი მხრივ სამოქალაქო საზოგადოება ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ეს პროცესი იყოს დაძრული და მიდიოდეს წინ. თავის სქემის, ანუ სამოქალაქო საზოგადოების სქემის გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ სწორედ ჩვენ ვიყავით პირველები, რომელთაც შევთავაზეთ ხელისუფლებას განაცხადის შეტანა, შემდეგ დავიწყეთ საუბარი მათ ნაბიჯზე ერთობლივად, რომლებიც უნდა გადადგას საქართველოს იმისთვის, რომ მართლაც დაახლოვდეს ევროპასთან. მქონდა საუბარი ყველა იმ რეფორმაზე, რომელიც უნდა განხორციელდეს და ამას მომავალშიც ვაპირებთ. ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი კოორდინაცია ხერხდება დღესდღეობით ხელისუფლებასთან, პირიქით ხანდახან ბრალდებებსაც ვიღებთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი ეს დარჩენილი დღეები და თვე, ივნისი, რომელიც უმნიშვნელოვანესი თვე ხდება საქართველოსთვის და შესაძლოა ისტორიული თვე გახდეს, ყველამ გამოვიყენოთ მაქსიმალურად იმ დღეებამდე, როცა პირველი გადაწყვეტილება, უბრალოდ პირველი რეკომენდაცია იქნება მიღებული ევროკომისიის მიერ, ალბათ უნდა გააძლიეროს ხელისუფლებამ ადვოკატირება ევროპის დედაქალაქებში, შემდგომში უკვე საბოლოო გადაწყვეტილებამდე ეს ადვოკატირება კიდევ უფრო ძლიერი უნდა იყოს და რა თქმა უნდა იყოს ისეთი ნაბიჯები, რომელიც აჩვენებს, რომ ჩვენ მართლაც ვიმსახურებთ კანდიდატის სტატუსს. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო დღე იქნება ამაში ეჭვი არ მეპარება, ალბათ იქნება ბევრი განსხვავებული მოსახლეობა და დისკუსია და დიდი იმედი გვაქვს, რომ ზოგიერთ მომზიმეს კითხვაზე, რომელიც დღეს დგას, პასუხებს მივიღებთ. ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. მე ვარ ნინო გელაშვილი, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი. დიდი პატივია ჩემთვის და ვღელავ ძალიან ამ დისკუსიის წაყვანა. დიდი მადლობა ორგანიზატორებს შემოთავაზებისთვის. და ურთულეს თემას ვეჭიდებით. ესეთი განწყობა და მოლოდინი მქონდა, ერთი სტუმარი გვაკლია, იგვიანებს, ჯერ კიდევ იმედს ვიტოვებ, რომ შემოგვიერთდება. რატომაც კიდევ უფრო საინტერესო იქნებოდა და აღნიშნეს კიდეც სპიკერებმა, ეს არ ვიცი რა დავარქვა, პრეცედენტი თუ რაც არის, გარკვეულ რაღაც პრაქტიკას შევქმნიდით. აქ სამწუხაროა თუ არ შედგება, მაგრამ იმედს ვიტოვებ შეხვედრის ბოლომდე კიდევ. იმედიანი ადამიანი ვარ. რთული არის დღევანდელი ჩვენ დისკუსიის თემა იმდენად, რომ მზა პასუხებს ვერ მივიღებთ. მნიშვნელოვანი არის უბრალოდ დისკუსიის წარმართვა, მნიშვნელოვანი არის ფიქრი ამაზე და მნიშვნელოვანი, რაზეც ყველა პარტნიორი საქართველოსი მოუწოდებს საქართველოს პოლიტიკურ ელიტებს, მნიშვნელოვანია ერთიანობა ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანზე. დღეს ყველაფერი, რაზეც ვილაპარაკებთ, გამოწვეულია და გაპირობებულია ომით უკრაინაში. არა მხოლოდ იმით, რომ ეს ომი მიმდინარეობს, არამედ წინააღმდეგობით უკრაინისა, რომელიც მან გასწია და რომელსაც ის აგრძელებს, იმ პოლიტიკით, რომელსაც უკრაინის ხელისუფლება მისდევს, უაქტიურესი პოლიტიკით, შემიძლია ვთქვა, და პრაქტიკულად მთელი მსოფლიო დააყენა არჩევნის წინაშე. დაიცავს მსოფლიო პრინციპებს თუ არ დაიცავს მსოფლიო პრინციპებს და ეს არჩევანი დგას რეალურად ჩვენს წინაშეც. მე წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი დისკუსიის სტუმრებს, გამცდენით დავიწყე და სინამდვილეში
უნდა დამეწყო მათით, ვინც ჩვენთან ერთად არის დღეს, დავით უსუფაშვილი, რადგან ასე გადაწყვიტეთ, ასე წარვადგენ, ხო? საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე 2012-16 წლებში. ბატონი ანდრიუს კალინდრა ლიეტუვის ელჩი საქართველოში და ბატონი სერგი კაპანაძე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე 2016-20 წლებში. დიდი მადლობა ბატონებო ჩვენთან ერთად ყოფნისთვის და რადგან დავიწყე უკრაინით, ვიდრე გადავალთ იმ პროცესებზე, რაც უკავშირდება სწორედაც უსაფრთხოების გამოწვევებს ყველასთვის და უკავშირდება იმას, რომ დღეს ტრადიციული უსაფრთხოების სისტემები ვერ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას. რაღაცა ძალიან ჭკვიანური ვთქვი, მაგრამ ფაქტია, რომ ასეა, ამის წინაშე ვდგავართ და ამ სიტუაციაში ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს არჩევანი, რადგან ყველაფერი, რაზეც ვლაპარაკობთ, უკავშირდება უკრაინას. მე დავიწყებ უკრაინის პრეზიდენტის სიტყვებით მიმართვიდან ლატვიის პარლამენტისადმი და ის სვამს კითხვას. რატომ მოხდა ისე, რომ ზოგიერთი გადაჭრით ირჩევს მოქმედების და მხარდაჭერის გზას, სხვა კი ყველაღონეს ხმარობს, რომ არაფერი გააკეთოს. რატომ შეუძლიათ მათ, ვისაც არ გააჩნიათ დიდი რესურსი, აჩვენონ დიდი სიმამაცე და სხვა მსოფლიო ურთიერთობებში საკმაოდ ძლიერი მოთამაშე ვერ პოულობს თავის თავში ერთ მეასეთსაც კი ძლიერებისა, რომელიც თქვენ გაქვთ მიმართა მან ლატვიელებს. მრავალგვარი პასუხი არსებობს, რა თქმა უნდა, ხშირად პასუხი არის უბრალოდ ფული. არიან ისეთები, რომლებიც უბრალოდ დარდობენ სარგებელზე და შეუძლიათ იფიქრონ მხოლოდ მოგებაზე, პროცენტზე, ტრანზაქციებზე. არიან ისეთებიც, რომლებიც ამაოდ იმედოვნებენ, რომ შეძლებენ რუსეთი დააშოშმინონ, თუ კი ჩუმად იქნებიან და რეალურად არ დაუპირისპირდებიან აგრესიას. თუმცა სინამდვილეში ეს არ არის გადამწყვეტი ფაქტორები. ისინი დამატებითი ფაქტორებია. ყველაფრის საფუძველი არის ღირებულებების უპატივცემულობა. და ამ ვითარებაში ბატონო კეთილ დასო კითხვა მოკლედ კითხვებს ესხულობ გამოდის ვიბარავ დღეს სად არის საქართველო ახლა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა ორგანიზატორებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, მადლობა მინდა მოვახსენო წინა გამომსვლელებს, ვინც პრაქტიკულად სასაუბრო არ დაგვიტოვა არც ერთმა ნინო და ამიტომ შენ კითხვებს შესხულობ და ჩვენ პასუხების სესხება მოგვიწევს, განსაკუთრებით ბატონი ელჩის გამოსვლის შემდგომ, რომელმაც ტრადიციულად ყველაზე უფრო ქართველზე, უფრო ქართულად მიმოიხილა ჩვენი მდგომარეობაც და ისიც გითხრა ძალიან მარტივად რა არის გასაკეთებელი. ხო და აი პრობლემაც იმაშია, რომ უკვე ამდენმა ქართველმა, მართლა დარბაზში შეკრებილმა კი არა, ძალიან ბევრმა ზუსტად ვიცით რა არის გასაკეთებელი. ხო, ვაკეთებ კიდე სხვადასხვა. მაგრამ რასაც ვაკეთებ ის არ გამოდის. და იმიტომ იქ სადაც ვარ. და უკრაინის ტრაგედია გამოვიდა ეპიზოდიო წინაპრებზე წამოწია ძალიან ბევრი მიმიწებული, რაღაც კუთხეში გადადებული, გაყინული რაღაც ტერმინები თავისუფლება ხოლმე პრობლემები და ყველა გამოვიდა. და გამოვიდა ჩვენს. მაგრამ ჩვენი გამოფხიზება დაემთხვა ასევე ჩვენთვის ასევე გადადებულ მიძინებულ თემას, რომ თუნდაც ევროკავშირის წევრობა მართლა შესაძლოა რეალისტური ამოცანა იყოს. იმიტომ რომ აღარ ჩვენ ხო ეს თემა რაღაცა ძალიან შორეული მომავლისთვის უნდა გადადებული. ხო, ოდესმე როგორმე რაღაცა შესაძლოა იყოს. ამაზე ასე ვფიქრობდით, იმიტომ რომ უყურებთ საკუთარ თავს და ვისაც ევროპა საერთოდ მაინც უნდა ყავს. არა აქვს მათ შესწავლა, ვიცოდით რომ მაინც იქით სვლა წლების განმავლობაში არ იყო სტრატეგიული კურსი ჩვენი ქვეყნის, უფრო ქაოტური მოძრაობებით აღმოაყოლდებოდით, გამსინდებოდით, რომელიღაც პროექტის წარმატების გამო, რომელიღაც ქვეყნის, რომელიღაც ლიდერის მონდომების გამო, სადაც ის უნდა ხოლმე, მაგრამ ძირითადად და ჯამში ჩვენი საკუთარი ქართული სახელმწიფო შემდგარი ინსტიტუტებისგან დაფუძნებული ინფორმირებული აქტიური მოქალაქეებზე ჩვენ პრაქტიკულად არ მიკეთებია. იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკური პროცესი ნელა სტრუქტურა დავიყვანეთ სადავაუფლებო ბრძოლებამდე. სადავაუფლებო ბრძოლები ამ ტერიტორიაზე სადაც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, საუკუნეებია მიმდინარეობს და რაღაც ათასწლეულებია.
ჩვენი ბაგუები ფეოდალურ ხანაში მისი მაშინაც ხდებოდა სადავაუფლებო ზონაში და რაღაცას ედაებოდა ართმევდა მერე იპოვებდა ძალაუფლებას ვაყრებდა გადასახადს გადაუახმარდა ადმინისტრაციას კონკრეტულად სადავაუფლებო ზონებიდან პოლიტიკურ პროცესზე გადასვლა თანამედროვე ევროპული სახელმწიფოებრივობა და ჩვენ ეს ვერ მოვახერხებთ. ამიტომ ყველაზე უფრო ოპტიმისტ და ყველაზე უფრო პროევროპულად გაწყობილი ჩვენცი კონდა განსაკუთრებული ამბავი. ჩვენ ბევრი რამის საკითხი გვჭირდება. მეორე მხრივ თავად ევროპა ცოტა იყოს ბოლო წლების განმავლობაში, წლებში, ასევე არაპროგნოზირებადი გახდა ჩვენთვის. იმიტომ რომ რამდენიმე ეტაპი გაფართოების თითქოს დასრულდა, მერე შიდა პრობლემები, მერე ბრექსიტი, მერე ტრამპიზმი და ამით გამოწვეული ამბები ნატოში შიდა პრობლემები და ამის ფონზე რუსეთი, რომელმაც არამხოლოდ 2008 წლის საქართველოს ოკუპაცია მოინერვა პრაქტიკულად საერთაშორისო ასპარეზზე. მერე კიდევ 2014-ში ყირიმიც კარგად გადაყვაყა და აღმოსავლეთ უკრაინასაც თათი დააყო. და ვინ შეაფეთქეთ, მაგრამ ბევრი არაფერი. ამ ვითარებაში ახლა ჩვენ საქართველოს როგორ შეიძლება გქონოდა სერიოზული ჩვენი შიდა ჩვენი განდანახული პერსპექტივა ევროკავშირთან ახლოს მისთვის, ნატოს მასალაობებია და პრაქტიკულად ამავე ხაზში ვიდიოდი. რაც ამოხდა ჩვენი გამოფხიზლებას ისევ და ისევ უკრაინული ტრაგედიის ფონზე, როდესაც ევროპას ამოტრიალდა, ევროპამაც სულიად სხვანაირად დაიწყო ხედვა და ჩვენ გამოჩნდა შანსი კარგად დაკარგუნების თუ პერსპექტივის თუ კანდიდატების. და აი სამწუხარო რეალობა. მოვიდა ის რაღაცა დრო, რომელსაც ჩვენ სულ ერთი წლის წინ შორეული მომავლისთვის ვფიქრობთ, რომ რაღაც ამბები მოხდება ისეთი, რომ ჩვენ შანსი გავიჩინოთ. ეს ტრაგედია ახლა მოხდა და ახლა გაგვიჩნდა შანსი და ხვდებით ამ მოვლენას შესაძლოა ყველაზე უფრო დაძაბუნებულ მდგომარეობაში შიდა პოლიტიკური ენერგიებით, მოსახლეობის განწყობით, მობილიზებით, რაღაცა რწმენებით. ეხლა მე აქ არ მინდა რამე პოლიტიკაში გადავიდე, მაგრამ ამაზე მეტყველი ფაქტი რა შეიძლება იყოს, რომ ჩვენი კოლეგა ბატონი არქივი, რომელიც გუშინ საღამოს ერთიდან მოდიოდა აქ, აი დღეს ვერ მოვიდა. იმედია ყველაფერი კარგადაა და მშვიდობაა და რამე პრობლემა არ აქვს, მაგრამ ამაზე მეტყველი ფაქტი რა შეიძლება იყოს? რა დღეში ხდება ქვეყანა ამას. მე იმედია მე მექნება კიდე ცოტა რაღაცის თმის საშუალება, მაგრამ ეს ყველაფერი რაც თქვი, აი რა ვითარებაში ხდება საქართველოს დღევანდელობას და რა დღეში ვარ, არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ დაგვემართოს კიდე უარესი. არავითარი პანიკა, არც ერთი შესაძლო გადაწყვეტილების შემთხვევაში, არავითარი რაღაც არ ვიცი, რო ჩვევია ხოლმე, ხან ხელის ჩაქნევა, ხან თითების გაშვერა, იმის ბრალია, ამის ბრალია. ეს შანსი გაჩნდა, ჩვენ შეიძლება ეს შანსი სრულად ახლავე ვერ გამოვიყენოთ, მაგრამ ის უნდა გამოვიყენოთ. ამიტომ ამაზე მე ვისაუბრობ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო დავით. ცოტა ვერ ხვდები მიკროფონი მუშაობს თუ არა. საქართველია, ხო? დიდი მადლობა და ხო სად ვართ? მაინც კაფეო პასუხი ვერ მივიღე, მაგრამ ვეძებოთ პასუხი ამაზე. ბატონ არჩილს ნახანას ხშირად ვახსენებთ, ეთერს გავიხსენებ მასთან. ხშირი არ არის, მაგრამ რადიო თავისუფლებაში დრო და დრო მოდიან მმართველი ძალის წარმომადგენლები და მე მას ვუთხარი, რომ რაც გინდა ის უძახეთ ერთმანეთს პოლიტიკოსებმა, რაც გინდა ის უქენით. ოღონდ ეს საქმე არ უნდა გაფუჭდეს და გულისხმობდი კი იმ ეტაპზე კითხვის შევსებაზე იყო ლაპარაკი პირველი ნაწილისა. რეალურად ეს არის თავი და ეს იცის ყველამ ვიცით აქ მსხდომებმა და ამ ქვეყანაში, მაგრამ არ გამოდის. რატომღაც ესეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ პოლიტიკოსებს გონიათ, რომ უნდა ეს სიამოვნოთ ერთად ყოფნა და რაღაცის გარშემო გაერთიანება და ეს საერთოდ არ არის სამომრჩევლის არც მოქალაქის პრობლემა. უსიამოვნო განცდის გადაბიჯებით უნდა გაკეთდეს ის, რაც გასაკეთებელია.
ლიეტუვა არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც ყველაზე აქტიურად მოუწოდებს და დიდი ხანია ქართულ პოლიტიკოსებს, რომ გაერთიანდით საგარეო პოლიტიკური გამოწვევების დასაძლევად, უსაფრთხოების გასამტკიცებლად, გაერთიანდით ქვეყნის გარეთ გამოჩნდით ერთიანი და გქონდეთ მიაღწიეთ ამაზე თანხმობას, როგორც უნდა გძულდეთ ერთმანეთი. ეს სიტყვებიც კი მაქვს მოსმენელი ერთ-ერთი ლიეტუველი პოლიტიკოსისგან. ვანოელჩო, როგორ მიაღწიეთ თქვენ თავის დროზე? მე ვიცი, რომ დაპირისპირება ლიეტუვაშიც არ იქნებოდა ნაკლები და არც იყო და კიდევ უფრო ადრეული ეტაპი იყო და კიდევ უფრო დიდი სხვაობები იყო სოფხედველობებს შორის პარტიების. როგორ მიაღწიეთ ერთიანობას და როგორ მიაღწიეთ მიზანს, რომ გაგვიზიაროთ თქვენი საიდუმლო, კაცმანო თქვა საჯაროა, მაგრამ რომ კიდევ ერთხელ აგვიხსნათ და განგვიმარტოთ ეს გაკვეთილი, რომელიც გაიარეთ. Thank you very much for inviting this very reputable panel, and let me join the echo of the panelists and the previous speaker in supporting Georgia on its territorial integrity, on its European future. Unity itself is, of course, from the distance, everything looks much more different and sometimes in more beautiful colors, but it is indeed. But let me point out the two historical factors that did happen in our country. In 1993, when the former communists, they had the majority in parliament, they came up with the draft constitution. And they understood that they can adopt this draft of the constitution to be posed to the referendum on by their own votes, but they also understood that in order to have it as a reputable step, they need that the opposition would join them in this endeavor, in this draft, supporting draft constitution. And I would say that it was very much remarkable. That continues now on. We have a big spectrum of the political parties, notwithstanding which party would be left or right in a power. On the national security and foreign policy, we do have one denominator. We do have the joint agreements. Yes, they have to be adopted. Would be China and Taiwan issue, as it was in the Lithuanian case, would be the Russia's aggression against Georgia, Ukraine. And the second is since 2004 and before, starting in 1997, when we were granted the EU candidate status, I would say that it was the overall ambition and determination by each and every public service personnel, head of institution, to go ahead with the reforms and to feel pity if we're not doing that in a term provided by our partners. We did not dismiss their perceptions. We did not dismiss their opinions and views. We met them with the ambition and we met with the determination just to go ahead. And the third point is that probably it works well in our country that since 1992, we didn't have any same government or any same prime minister to be re-elected. So every 4 years we have different coalitions, we have different parties who do understand that the politics is about when you are winning the elections, the next step is to lose elections and to come up over to gain the support of the people for the ideas, not just offending someone else, but definitely just to inviting each and everyone to support the ideas. And this is how in Lithuanian case this democracy works. Yes, we do have big political debates as in each country, but this unity, this is understood that, and it's not just unity of the one Baltic state, but this unity of 3 Baltic states and the best closer allies, because as we see right now in all these circumstances around and in Ukraine, most likely
the world geopolitics will not be based as now is on big and small states. It will be based on the different rules of engagement. And we have, as a small countries, already now started to elaborate this future engagement and our place in this engagement. Because as it was mentioned, yes, Europe itself also will not be the same as it is. So we're ahead thinking, and then this is very much needed. And I would wish to invite our best friends and allies, including Georgia, to think about it. Because the developments on what is happening in Ukraine and how we do act in our countries, this is the textbook for future generations, and we will assume that responsibility very much. That will be also valid for future time. And about the courage, if I may, just a bit shortly, as you pointed out. I'm indeed being a representative of very humble people of Lithuania. I'm very much honored that just last Saturday, 2 days ago, within the 3.5 days, the Lithuanian people, through the crowdfunding, they accumulated 5 million euros to buy Bataktar drone and to give as a present to Ukraine. And of course, we would like in a bigger economies, in a bigger states, just to follow in a way that the courage and ambition, this is very much, and creativity, this is very much needed in order to support Ukraine. Because Ukraine, this is not just about Ukraine itself, it's about all of us, as we're facing very unpredictable environment. Thank you. დიდი მადლობა და დიდი მადლობა იმ თემის შემოტანისთვის, შეხსენებისთვის, რითაც დასაწყისში თქვი, რომ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ რაღაც ისე წავიდა ევროკავშირში ინტეგრაციის ამ კონკრეტულ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანზე შევყებით, რომ იტყვი, ანუ უფრო ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, ცხადია, მაგრამ სწორედაც ამ ცვალებად ვითარებაში კი რთულია ძალიან რაიმის განსაზღვრა, იმის თქმა თუ რისგან რა შეიქმნება, მაგრამ ფაქტია ვაკვირდებით არსებული უკვე სისტემების და ბლოკების მიღმა, ვაკვირდებით გარკვეული ალიანსების შექმნის მცდელობას, აქტიურობას იჩენს და ვხედავთ ყველანი დიდი ბრიტანეთი ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით. როგორც ბატონმა ელჩმა აღნიშნა, ამ ყველაფრის მიმართ სიფხიზლეა საჭირო და დანახვა საკუთარი ადგილისაც, მათ შორის პოლონეთი ჩანს ძალიან. და რაიმეს, ბატონ სერგი, თქვენ მოგმართავთ, თუ ხედავთ რაიმე მის ხალხს მაინც საქართველოში იმისა, რომ ამ საკითხებზე, აი მომავალზე, ომის შემდგომ მომავალზე, რომელიც ძალიან განუსაზღვრელია მესმის, მაგრამ აი ამისთვის მზადყოფნაზე მიმდინარეობდეს დისკუსია, რომელიმე ესე ვთქვათ, აი მუდმივი პროცესი მუშაობის, რომელიმე შრეში საზოგადოების. საჯაროდ, რომ ვერ ვხედავთ, ვიცით. დღეს ამის ცდელობა ერთ-ერთი. მადლობა, დისკუსიას რაც შეეხება. ის არის მაგაზე რომ პასუხი გავცეთ, თავიდან რა კითხვას დასვით, სად ვართ? ეგ არის მნიშვნელოვანი კითხვა. საბოლოო ჯამში პასუხი კითხვაზე სად ვართ განისაზღვრება, არ განისაზღვრება რაღაც ობიექტურად მოცემული ჭეშმარიტი რეალობით. დიდწილად არის კავშირში აღქმასთან. რუსეთისთვის ვართ მისი გავლენის სფერო და უფერული ზონა. ევროპისთვის ვართ აღმოსავლეთ სამეზობლო. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობისთვის ვართ ევროპის ნაწილი და გვინდა რომ ევროპაში ვიყოთ. მაგრამ რეალურად ვართ რაღაც შრედინგერის კატასტროფით, ბოლომდე რომ გაურკვეველია რომ სად ვართ და სამწუხაროდ შედეგი ამ შრედინგერის კატასტროფის ოცხალი იქნება თუ არა, სამწუხაროდ საბედნიეროდ პირდაპირ არის კავშირში იმასთან, რაც მოხდება უკრაინაში. და რეალურად უკრაინამ აბსოლუტურად სრული მნიშვნელობით საქართველოს მიცა, აი კომპიუტერულ თამაშებში რო არის ხოლმე ახალი სიცოცხლე, ორი ლაიფლაინი მიცა. ერთი ლაიფლაინი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება იმას, თუ როგორ მორჩება ომი უკრაინაში და შესაბამისად უკრაინის გამარჯვება მარტო მორალურად კი არა, პრაგმატულად არის ჩვენს ინტერესებში, მაგრამ პირველ რიგში ბუნებრივია მორალურად, იმიტომ რომ წარმოუდგენელ რაღაც საკითხებს რუსეთი, რომელიც შეუძლებელია რომ გაუვიდეს და აუცილებლად უნდა დაისაჯოს ამისთვის. მაგრამ პრაგმატულად უკრაინის გამარჯვებამ გვაძლევს ჩვენ აი ლაიფლაინს, რასაც ქვია,
ანუ სასიცოცხლო ხაზს, რომ ამ ორ რეალობაში არ აღმოჩნდეთ მართლაც როგორ ვთქვათ, ახლა იცით, აი ზესკნელი და ქვესკნელი ხო, ეს რუსული წარმოდგენა არის რაღაც ქვესკნელი, ევროპული წარმოდგენა არის ზესკნელი, ჩვენ განსაცმელია შუაში. იმიდან მიხედვით, როგორ მორჩება ეს უკრაინის ომი, შეიძლება აღმოჩნდეს ან ერთგან, ან მეორესგან და ამიტომ ეს ლაიფლაინი მოგწა, რომ გამარჯვების შესაძლებელია ეგ ყოფნა ეხლა რაც თქვით ამ ეტაპზე. აი ახლა სადღაც ეგრე ვართ და იმედი გვაქვს, რომ გადავალთ აი ამ რაღაც ზესკნელისკენ, მაგრამ ეს არის ერთი ლაიფლაინი, მაგრამ არის მეორე ლაიფლაინი, უკრაინის ნაბიჯებმა ევროინტეგრაციის გზაზე მოგწა შანსი უფრო სწრაფი ევროინტეგრაციის. და ანუ შესაბამისად ორი მიმართულებაა, რომელმაც ჩვენი მომავალი უსაფრთხოება შეიძლება გადაარჩინოს და უზრუნველყოს. ორივე გადის უკრაინაზე, რეალურად ორივე გადის უკრაინაზე და რა თქმა უნდა ორივე გადის ჩვენ ნაბიჯებზე. თავი კრიტიკა რაც აქ ისმის ხოლმე ბოლო პერიოდში, სხვებზე არ ვთქვი, ჩემგან, მათ შორის ხელისუფლების მიმართ, ხო? არის ის, რომ როდესაც ეს ორი ხაზი გაქვს და აჩენ კითხებს უკრაინას ხარს უჭერ თუ არა, მაშინ როდესაც პირდაპირ არის მაშინ მის წარმატებასთან შენი უსაფრთხოება და მეორე როდესაც ევროინტეგრაციის ხაზი გაქვს, ასევე უკრაინის მიერ ბოძებული, ასე ვთქვათ, დაჩქარებული როგორც მინიმუმ და იქაც აჩენ კითხვებს შენი ქმედებებიდან გამომდინარე, ეს არის სერიოზული პრობლემა. ეს არის მოკლედ ჩვენი რეალობა. ასევე პარალელურად ამ პროცესების, აი თქვენ მეორე კითხვას რო დაუბრუნდე მე და დამისვით, გაჩნდა ასევე შესაძლებლობა სხვა ტიპის ალიანსების ან რაღაც გეოპოლიტიკური ერთობების, ხო, ის ერთია, რომელიც თქვენ იგულისხმეთ ალბათ, ხო, ეს ბრიტანულ-პოლონურ ინიციატივა, მაგრამ ასევე ბოლო პერიოდში ჩვენ ვნახეთ განცხადებები ეგრეთ წოდებული გეოპოლიტიკური კავშირის შესახებ, ძალიან საინტერესო გამოსვლა ეკონომიკურ-სოციალურ კომიტეტში შარლ მიშელის, სადაც მან წარმოადგინა ხედვა იმისა, რომელსაც წარადგენს მომდევნო ევროპულ საბჭოზე, რაც გულისხმობს ახალი ტიპის საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე, როგორც მინიმუმ ერთობას ევროკავშირის და მეზობელი ქვეყნების, მათ შორის არის საქართველოს, ბუნებრივია, უკრაინაც, მოლდოვაც და რაც ასევე გულისხმობს განსხვავებული ტიპის ევროინტეგრაციის მექანიზმის ან გაწევრიანების მექანიზმის შექმნას. შესაბამისად, რო შევაჯამოთ მე კითხვაზე პასუხი, ეს შანსები დღეს გაჩნდა და ახლა უკვე არის ჩვენზე პირდაპირ დამოკიდებული, რამდენად ამ შანსებს გამოვიყენებთ. და მთავარი კიდევ ერთხელ კრიტიკა და კითხვის ნიშნები ამაზე, როცა შანსს გაძლევს უკრაინა, ლოგიკური კითხვაა, ყველაფერი უნდა გააკეთო თუ არა, რომ მას დაეხმარო, ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ სანქციებს შეუერთო, ყველაფერი უნდა გააკეთო თუ არა, რომ აღქმა არ არსებობდეს, რომ შენ რაღაცას ორმაგ თამაშს თამაშობ, ამ კითხვაზე არის ჩემი სალსახა პასუხი, რომ ყველაფერი უნდა გააკეთო. როდესაც ევროინტეგრაციის გზაზე გაქვს შანსი, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღო და კითხვას უნდა დაისვას, უნდა გააკეთო თუ არა ყველაფერი იმისთვის, რომ ამადაწყვეტილების მიღების პროცესამდე დედაქალაქებში და ბრიუსელში დარწმუნდა, რომ მართლა გულწრფელად ყველაფერს შვები რეფორმებს ატარებ და ამის საწინააღმდეგოს როცა აკეთებ, ხო, ამ გვარამეს დაჭერით დაწყებული და ბევრი სხვა პრობლემები გაგრძელებული, ბუნებრივად ჩდება კითხვა, ის სადაც ახლა ვართ და რა ტრაექტორიაზეც მივდივართ, არის თუ არა ისაც საქართველოს უნდა. ბატონო ელჩმა როცა გამოსვლაში ახსენა დიპლომატიურად, მაგრამ მაინც რო კითხვები არის ტრაექტორიაზე და მიმართებაში, ეს არის კითხვები, რომელიც არის დაუმალავი კითხვები, აი თარჯიმანი რო გავაწოლოთ, შუბი კალთაში არ დაიმალებაო, აი ეგეთი ტიპის კითხვებია, რომელიც არ იმალება, ანუ ეს არის კითხვები, რომელიც არ იმალება, რომელზეც პასუხები არის საჭირო. ახლა მაგალითად ამ ბოლო პერიოდში სამოქალაქო საზოგადოებიდან ძალიან ბევრი ვცდილობთ, რომ ჩვენს პარტნიორებს ვესაუბროთ იმაზე, რატომ იმსახურებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს. და ახლა ბოლო პერიოდში დავამატეთ მიუხედავად იმისა, რომ ტრაექტორია გვაქვს ცუდი. რატო? იმიტომ რომ ეს ტრაექტორია ცუდი გვაქვს, უკვე გარკვეულია და ჩვენ ახლა გვჭირდება მათი დარწმუნება, იმიტომ რომ ჩვენ მართლა მიგვაჩნია გულწრფელად, რომ იქნება კანდიდატის სტატუსი, პოტენციური კანდიდატის სტატუსი, მოკლედ ფუნდამენტური გარღვევა ჩვენთვის საჭირო პირობითობის გზით მათ შორის, რომ კონკრეტული პირობები ჩაგვიდოს ევროკავშირმა, ჩვენი განვითარებისთვის, ჩვენივე თავისთვის, მაგრამ ამ მატარებლის გამოტოვება ჩემი აზრით იქნება ძალიან მძიმე და იმ ფაქტს, რომ თქვენ თავიდან დასვით სად ვართ, შეიძლება პასუხი იყოს უკვე გაცილებით უფრო არაოპტიმისტური, ვიდრე ახლა მე რაც თქვენ ჩემს ოპტიმიზმი, ჩემი აზრი არის აქ მნიშვნელოვანი, მაგრამ მეტი ოპტიმიზმი გამოავლინეთ ვიდრე ველოდი. ან მე მაქვს ამ პროცესთან დაკავშირებით. ხო, ისეთი პროცესია რისკის შემცველი თავისთავად, ერთი მხრივ არის შესაძლებლობა, მეორე მხრივ საფრთხის შემცველი საზოგადოების განწყობასთან მიმართებით, რომელიც დღეს არსებობს ევროკავშირში ინტეგრაციის მხარდამჭერი, თავარი სასწორზე დევს ჩემი აზრით ახლა ეს არის, რადგან კანდიდატობა თავისთავად წინ კიდევ ძალიან დიდ და ხანგრძლივ პროცესს გულისხმობს წევრობამდე და
ამ ეტაპზე ეს დადებითი გადაწყვეტილება პირველ რიგში სწორედაც ამ განწყობებს და საზოგადოების ხარდაჭერის გამყარებას გამოადგებოდა. მე მინდა რომ საკმარისი დრო სამსჯელოდ და კითხვებისთვის აუდიტორიიდან ვფიქრობ ყველაზე საინტერესო ნაწილი ეს იქნება და ერთი მინდა მანამდე ვიკითხო, არსებობს დღეს პარტნიორების მზადყოფნა უსაფრთხოებაზე რომ ვილაპარაკოთ ესე ვთქვათ პირდაპირი გაგებით, თორემ ყველაფერი ამას უკავშირდება, მათ შორის კი არა და პირველი სკოლისა დემოკრატიის განვითარებას უსაფრთხოებას უკავშირდება. არსებობს დღეს პარტნიორების მზადყოფნა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის და უსაფრთხოების სისტემის განმტკიცებისთვის. იქ არის მოხსენიებული ასევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რომლებზეც ზეგავლენა იქონია რუსეთის აგრესიამ. ამ კონტექსტში მტკიცე უარი არ მოგვისმენია, რომ აქ არ შეიძლება იყოს მოაზრებული საქართველო. მსგავსი ინსტრუმენტების გამოყენებით თუ ხედავთ რაიმე ეფექტის მიღწევის შესაძლებლობას და პერსპექტივას საქართველოსთვის და რა უნდა გააკეთოს თავად საქართველოს. Well, there is no very much unique formula as in any situation that we cannot preempt. At the same time, there is quite numerous, I would say, NATO assistance packages for Georgia, and our own kind of way that we went through. Just for example, in 2014, after the Crimea, our budget for military use was 0.67 of the GDP. And in 3 years, we have just jumped up to 2.1% of the GDP. And this is once again coming back to the unity of the political parties. Exactly. Threefold plus the in the monetary issues, even fourfold due to the growth of the economy. But there we do understand that we have to invest into ourselves. This, if we would read very carefully the NATO treaty and all the articles, it's nothing is being by default. So we are talking about the total defense perception of our country. And we understand that this is how we would contribute to the NATO, by defending ourselves, and only then by inviting our allies to support us, and especially the neighboring countries. So once again, the very much different landscape we're talking today we have than it was just even 5 years ago. And then the determination by political elite and by the people themselves. So this is the predominant. Yes, we were using these sometimes, I would say, blunt messages for Georgia that please be ready, and the day will come when the existential opportunities will appear. And right now, the June of 2022, this is indeed where we will face the decisions in Brussels, would be EU or would be NATO, on the European continent countries that do not yet belong to the EU and NATO. What has to be done. So I think that this is the answer that we have, all of us, the different answers. So the question that we have different answers in it. But it comes with the same as right now. Two countries they offered the accession to the NATO. And we see that there are no questions with regard to these countries regarding the level of democratization, the institutions, independence, judiciary, and everything else. So this is everything very much blended. At the same time, we do understand that a small country being at the very periphery of the security landscape of Europe, we understand that yes, for us this is same important to have Georgia in the community as for Georgians themselves. დიდი მადლობა და ბანოდავი თქვენთან მექნებოდა შეკითხვა თუ არის რაიმე თუ მსჯელობთ პარლამენტში უსაფრთხოების საკითხებზე და აი ამ პროცესებზე, რაც
ახლავს და მიმდინარეობს უკრაინაში ომის პარალელურად საქართველოს შესაძლებლობებზე, პერსპექტივაზე. უსამართლოდ მოხდა ისე, რომ მადრიდის სამიტი რაღაცნაირად ჩაიკარგა ამ ევროინტეგრაციის ამ ეტაპის წინ წამოწევით და თან გასაკვირი არის, მაგრამ თან უსამართლოდ ძალიან ჩაიკარგა ეს საკითხი ზოგადად დისკუსიაში ამ კონკრეტულ სარგულისხმობ დღევანდელს. თუ მსჯელოთ მაგალითად ოპოზიცია ერთად ან მართლ ძალასთან ერთად და ჩვენ არ ვიცით, მაგრამ სულ ნუ გვეტყვით, თავარია რაღაცა გაკეთდეს, თუ მაინც და მაინც ეს შეუშლის ხელს საჯაროობა, რომ არ ვიცი ეს წინააღმდეგობა შენარჩუნდეს თუ არ ვიცი. როგორც არის. რა შეგიძლიათ რო გითხრათ? ამაზე დროს ხარჯავთ პარლამენტში. ბატონო, რადგან ასე მთხოვთ, გაგიმხელთ ნამდვილად. დიახ, მიდის სერიოზული ცხოველი მსჯელობა, დებატები უსაფრთხოების საკითხებზე, ოღონდ საუბარია მართველი პარტიის უსაფრთხოებაზე შიდა მტრებისგან, შიდა პოლიტიკური ძალებისგან, არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, დიპლომატიური კორპუსის და ასე შემდეგ. სამწუხაროდ, დიახ, ეს ასეა, მე ამ წარე სიმართლეს ვამბობ ახლა და არ ხუმრობ, იმიტომ რომ ქვეყნის უსაფრთხოების გააზრება და გაგება დაყვანილია სახელმწიფო უსაფრთხოებაზე, მის კვლავწარმოებაზე, ხვალინელ გამარჯვებაზე და ასე შემდეგ. სამწუხარო რეალობაა ეს კიდევ ერთხელ იმ ოპერიდანაა, ასე ვთქვათ. ეხლა რომ მოგახსენეთ, რომ საძალაუფლებო ბრძოლა პოლიტიკური პროცესისგან სწორედ იმით განსხვავდება, რომ მას სხვა ლოგიკა აქვს. საძალაუფლებო ბრძოლაში უნდა გაანადგურო უახლოესი მტერი და სახელმწიფო გუნდისთვის უახლოესი მტერი არის მისი დღევანდელი თუ ხვალინდელი შესაძლო პოლიტიკური კონკურენტი შიგნით და არა გარე ძალა, რომელიც სხვადასხვა გზებით და საშუალებებით შეიძლება მშვიდად ამყოფო, გაუფრთხილდე, არ გააბრაზო, მისი ქვეყნის სახელი არ ახსენო რეზოლუციაში და ასე შემდეგ. ესაა სამწუხარო რეალობა. უსაფრთხოების საკითხებზე მსჯელობა და განსჯა ქვეყანაში დარჩენილია, მიტოვებულია ექსპერტების დონეზე და სამოქალაქო სექტორის დონეზე. ეს კარგია, იმიტომ რომ იმედი მაქვს, რომ ეს შემოbrunდება ოდესმე ეს საკითხი სახელმწიფო განსჯის და ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულების დონეზე. ახლა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკა არის რაღაცა ტივ-ტივის პოლიტიკა. ემან ძალიან ისეთი არაფერი გავაფუჭოთ, რომ ამით ძალიან მოგცხონ, მაგრამ ემან რამე ინიციატივა არ გამოვიჩინოთ, რომ მე ამას ჩვენგან რამე საქმის კეთება მოყვეს და ეს რთული იქნება. ეხლა ეს რეალობა არის ათწლეულების განმავლობაში დამკვიდრებული და სწორედ ამიტომაა, რომ ეს ინსტიტუციური გარემო, რომელიც აქა-იქა ჩანასახოვანი მდგომარეობით ხანდახან ჩდება ხოლმე და მე ისე იკარგება, უმთავრეს საკითხებში იჩენს ხოლმე პრობლემას, იმიტომ რომ რა არის დემოკრატიული სახელმწიფო? დიახ, ეს საძალაუფლებო სისტემაა, ხო? ძალაზე და მაგრამ კანონზე დაფუძნებული. რა არის დემოკრატია? დემოკრატია ხო ისაა თანამონაწილეობა და ეს ვერაა გააზრებული. მოკლედ, საკითხი უსაფრთხოება არის სრულიად სხვაგვარად გაგებული. ამიტომ აი ეს თქვენი კითხვა, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ფონზე ხომ არაა შესაძლებელი საქართველოს კონდეს იმ ტიპის ინიციატივები ან პოლიტიკა, რომელიც გაზრდის მის თავდაცვის უნარიანობას. აი როგორ ვიყო ამ საკითხში ოპტიმისტური, როდესაც ბოლო თვეებში ვიყავით მოწმე სწორედ რომ პირიქით იმ ერთადერთის, რომელიც დამოუკიდებლად შეუძლია პოლიტიკურ ლიდერშიპს, რომ მორალური კლიმატი თავდაცვის უნარიანობის, სახელმწიფოებრიობის, რაღაცა ეროვნული სიამაყის, ჯარისკაცის, მოქალაქის, რომელიც მუდმივად უნდა ამყოფო იმ ვითარებაში, რომ იამაყო წინაპრებით და იყო მზად, რომ დღეს თუ საჭირო გახდა, შენ რაღაცას გააკეთებ შენი ოჯახის, ქვეყნის, მიწის დასაცავად. ანუ აი ეს ყველაზე მინიმალური, რომელსაც არანაირი სტინგერები და არანაირი სხვა არაფერი არ ჭირდება, გარდა მორალური ლიდერშიპობისა. აი აქაც კი ვნახეთ საოცარი უკუსლა, საოცარი განცხადებები იმის შესახებ, რომ ჩვენ ხო არაფერი არ შეგვიძლია, ჩვენ ხო პატარები ვართ, ამიტომ ჩუმად უნდა ვიყოთ, ემანდ არაფერი მოხდეს და ასე შემდეგ. ამიტომ უახლოეს ხანებში მე არ ველი რამე არც ინიციატივებს და არც რაიმე, ასე ვთქვათ, გარღვევას ამ სფეროში. ამის ეს რომ გქონდეს სახელმწიფოს, უნდა გქონდეს სტრატეგია, ამ ქვეყანას სტრატეგია ვერანაირად ვერ გამოუმუშავდა აი კატაკლიზმების გამო
მაშინაც კი როდესაც გვიხაროდა რაღაცეები რომ თითქოს უკეთესობისკენ იცვლებოდა რაღაცა ტიპის გარდამტეხი მომენტების დროს იქაც კი სტრატეგიის გარეშე ხდებოდა გარდატეხა იქაც კი მტრის ხაზზე გამარჯვებით ხდებოდა სიახლე და არა იმით რომ აი ახალი პროგრამით მოვედი და ამას გავაკეთებ რაც ჩვენმა ლიტველმა კოლეგამ გითხრა რომ ყოფილი კომუნისტური ძალების მიერაც კი მაშინ გააზრებული იქნა რომ კონსტიტუციის მიღებაში თუ ყველა არ მონაწილეობთ ესე იგი ჩვენ საერთო სახელმწიფოს ვერ ვქმნით ესე იგი ჩვენ საერთო სტრატეგია ვერ გვექნება და ესე იგი ჩვენი მცდელობაც რაც ჩვენ გვინდა ისიც აუცილებლად დამარცხდება აი ამ საკითხების მოუგვარებლად ძნელია გარღვევა ქონდეს უსაფრთხოების თვალსაზრისით იმიტომ რომ ხო ცნობილი ამბავია საგარეო პოლიტიკა საშინაო პოლიტიკის გაგრძელება არა მხოლოდ შინაარსით არამედ ფორმითაც და ამიტომ ვარ ცოტა არ იყოს სულ დღეში ახლა პარადოქსულად ჩანს ალბათ გარედან, თორემ ჩვენ რაღაცნაირად მივეჩვიეთ ამ პარადოქსი უკვე ნორმად იქცა. ოპოზიციაც და მმართველი ძალაც აცხადებენ, რომ ხარს უჭერენ საქართველოს ევროინტეგრაციას, მაგრამ აღარ შევყვებით დეტალებს ახლა ამ დისკუსიის და რიტორიკის, მაგრამ გასულ კვირაში საპარლამენტო დებატების დროს კიდევ ერთხელ დავწმუნდით, ერთი მისხლითაც კი არ მოხდა ერთმანეთთან დაახლოვება, კვლავაც ევროინტეგრაციის თემა, საკითხი დარჩა, აი ასე რაღაცნაირად ვახერხებთ, განხეთქილების საკითხად, აი ახლა ყველაზე მწვავედ ერთმანეთს, რაზეც ვთქვათ, ესვრიან ერთმანეთს ევროკავშირის ელჩმა ბატონმა ჰარცელმა ჩამოთვალა უკვე დაისწავლეს, რას უწოდებენ ერთმანეთს ქართველი პოლიტიკოსები, უკავშირდება იმას, რომ არა შენ არ უჭერ მხარს, არა შენ ხელს უშლი, ვერ ხერხდება ეს ერთიანობა. ამაში გართულებს მე მინდა ბატონო სერგი თქვენთან გადმოვიდე. ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა ამ ეტაპზე და შემდეგ დარბაზთან გადავალ. ხომ არ თვლით, რომ უსამართლოდ მიგვავიწყდა მადრიდის სამიტი? არაფერს არ ველოდებით, არაფერი შეგვიძლია, გასაგებია, ვიცით რომ ცენტრში ახლა ყურადღების არის ფინეთი და შვედეთი. ეს პროცესი არ არის ცალსახადე კონსენსუსი, ძალიან რთული რამეა და თურქეთი გვაჩვენებს ამას. რამდენად ისე შვიდად წამოვწექით რომ ვიტყვიან ამ საკითხს აღარც კი ვახსენებთ თითქოს. საქმე იმაშია რომ მადრიდის სამიტი იმ მოვლენებიდან გამომდინარე რომელიც ხდება უკრაინაში და იმ პოზიციონებიდან რომელიც ნატომ არიჩია როგორც ჩანს ხელისუფლების აღქმაში გახდა მეორე ხარისხოვანი აქედან გამომდინარე ესეთი განსარჩება უდაოდ აღქმაში როგორ არის? ხო გეტყვით ახლა და როგორც ჩანს არის მინიმალისტური მიდგომა რაც გულისხმობს იმას რომ მადრიდის სამიტის დოკუმენტში როგორც მინიმუმ ისე იყო საქართველოს ნახსენები და ჩაწერილი როგორც მანამდე იყო დოკუმენტებში რომ არ გამოჩნდეს რეგრესი და რადგანაც პოლიტიკური რეალობა არ არის ხელსაყრელი პროგრესს ვინ დაიძებს აი დაახლოებით ეგეთი ბატონმა დავითმა წეგან აღწერა ეს მაინდსეტი ასე ვთქვათ და ამიტომ აღარ გავემეორებ ტიპი რო უწოდა დაახლოებით ეგეთი დამოკიდებულება ჩანს ერთი შეხედვით მეორეს უბრალოდ მადრიდის სამიტზე გარდა გაფართოების თემის ასევე განიხილება სტრატეგიული კონცეფციის საკითხიც ხო რომელიც არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ განსაზღვრავს ნატოს დამოკიდებულებას უსაფრთხოებისადმი მათ შორის ამ რეგიონისადმი მათ შორის შავ ზღვის რეგიონისადმი და არა მხოლოდ და ბუნებრივია თავად დისკუსიის თემა არის რუსეთის აგრესია უკრაინაში. ამიტომ რა თქმა უნდა მადრიდის სამიტზე აქტიურობა და ის წესრიგში ყოფნა, ნუ გასაგებია შეზღუდვები გვაქვს ამ კუთხით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ აქ კიდევ ერთხელ საბოლოო ჯამში მადრიდის სამიტი იქნება თუ ბრიუსელის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით აქტიურობა იქნება, ჯამში ერთი აქტიურობა არის, იმიტომ რომ თუ აკეთებ ვიზიტს პარიზში ან ბერლინში ან სხვა დედაქალაქებში you might as well როგორც თქვენ ვილაპარაკო ნატოზეც და ასევე ევროკავშირზეც ხო ხო არა რომ მაინც და მაინც ერთ თემაზე უნდა ისაუბრო მხოლოდ ამიტომ მე ზოგადად გვხნია რომ ეს აქტიურობა სამწუხაროდ შეიძლება იყოს უკეთესი ასე ვიტყოდი დიპლომატიურად ანუ ტოვებს სივრცეს რომ იყოს უკეთესი დიდი მადლობა და მე გადავალ ახლა დარბაზში თუ არის შეკითხვა ან მოსაზრების გამოთქმის სურვილი ან კომენტარი და ასე შემდეგ და თხოვნა მექნება მეტი რომ მოვასწროთ ცადოთ ყოველ შემთხვევაში პასუხები ჩავატიოთ 1 წუთში
თუ შეიძლება, თუ დამეთანხმებით ამ რეჟიმზე, გისმენთ, წარმოადგინეთ თავი. მე მქვია მარიამ მეყანწიშვილი და გახლავარ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის საერთაშორისო ფაკულტეტის სტუდენტი. Arti sitყვით თავარი მიზეზი მერის გამოცაქვარ, გარდა იმ საინტერესო სპიკერების, პანელისტების, რომელიც დღევანდელ შეკრებაზე ესწრებიან და არიან და საუბრობთ მართლაც რომ აქტუალურ თემაზე და მართლაც რომ საჭირო თემაზე, როგორც საქართველოს, ასევე ყველა იმ ევროპული და ევროპული ქვეყნისთვის, ესე ვთქვათ, ვიზაც თვალი უდგას რუსეთს. მე მინდოდა კითხვები დამესვა ბატონი არჩილ თალაკვაძისთვის, რადგან სპიკერების სიაში ამოვიკითხე მის სახელი და გვარი და მინდოდა როგორც მთავრობის წარმომადგენელი მისი პოზიციაც გაკითხვა გქონდა. მინდოდა მეკითხა ბატონო არჩილ, იმედია მოისმენს ვინაიდან და რადგანაც ტელევიზიები მაშუქებენ. ბატონო არჩილ, საქართველოს მოსახლეობა და კერძოდ სტუდენტები დავიღალეთ თქვენი პრორუსული მდგომარეობით. ძალიან დიდ ბოდიში ცოტა ემოციურად. არა უშავს, მაგრამ უღელა ბევრი ხალხი როცა. კი ბატონო, უბრალოდ რეალურად ძალიან განვიხილე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას. გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ყავს უამრავი პოლიტპატიმარი და საბჭოთა კავშირში ბრუნდებით, გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ადამიანი საღაზრს აფიქსირებს და სიტყვა ომსახსენებს, სიტყვა ოკუპაციას ახსენებს, პუტინი ოკუპანტია, პუტინი მკვლელია სახსენებს, მაგის გამო ვირიყებით. მაგის გამო არ ვიცი, ჩვენ ვართ განსხვავებულები და ჩვენი მოსაზრება ან საბოლოო ჯამში გამოდის ისე, რომ ესენი საიდან მოდიან ეს ხალხი და ბატონო არჩილ და ძალიან მინდოდა თქვენი აქ ყოფნა. იმის გამო მინდოდა რომ მეთქვა, რომ ახალგაზრდებს გვაკარგინებთ ყველანაირ მოტივაციას. იმ მოტივაციას, რომლითაც გვინდა რომ ჩვენ საქართველოში ვრიალიზდეთ, მაშინ როდესაც უცხოეთებში მივიღებთ განათლებას, ჩვენ საქართველოში გვინდოდეს სული და გული ჩამოსვლა და აქ რეალიზება და მაგის სურვილს გვაკარგინებთ პირველ რიგში. და რაც შეეხება ახლა მაგ ბატონი კონსული არის უკრაინის და მინდა მას მხარდაჭერა გამოუცხადო. ელჩის მოვალეობის შემსრულებელი, კი ბატონო, მინდა მას დიდი მხარდაჭერა გამოუცხადო. და დიდი მადლობა გადავუხადო იმისთვის, რასაც უკრაინელი ხალხი, მისი პრეზიდენტი და სამხედროები აკეთებენ ახლა უკრაინაში. ეს არის ჩვენი თავისუფლებისთვის ბრძოლა და ეს არის ჩვენი მომავლისთვის ბრძოლა. გამარჯობა, ცერა გოგნაძე. ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს სახელი რეალურად არც ერთ საერთაშორისო დისპუტში არ მიმდინარეობდა განხილვის საგნადაც კი, თუმცა ბატონმა სერგეიმ თორცდები ახსენა პირობები და პირობითობა, თუმცა თითქოს უნდა გქონდეს საქართველოს დასახული, მაგრამ ასოცირების ხელშეკრულება და თუნდაც მისი ერთის ან ნატურა 2000-ის პროექტები არის თუ არა ეს პირობები, რომელსაც რეალურად საქართველოს მიყვებოდეს და თქვენ სწორედაც აღნიშნეთ, რომ ამ მატარებლის გამოტოვება რეალურად საბოლოოდ კრახამდეც კი მიგვიყვანს იმ შემთხვევაშიც კი თუ ევროკავშირის წევრი გავხდებით და შეიძლება უკვე წევრი ქვეყნის უკვე მე მგონი 2007 წელს ბულგარეთი გახდა და ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა არის არა მხოლოდ ევროკავშირში, არამედ მთლიანად ევროპაშიც კი. და სწორედ ამ კითხვაზე მინდოდა მეც ასევე არჩილ თალაკვაძესთან მიმართვა. ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენ გქონდა თუ არა შანსი ასოცირების ხელშეკრულება დაგვისახა მიზნად და მოდელად ჩვენი მოქმედების. მეკითხვა მექნება ბატონ ელჩთან. საქართველოსთვის უსაფრთხოების ექსპერტების სფეროში განიხილება საქართველოში განიხილება ის რისკები და გამოწვევები, რომელიც საქართველოს შეიძლება დაუდგეს კანდიდატის სტატუსზე უარის თქმის შემთხვევაში. თუკი უკრაინა და მოლდოვა მიიღებს სტატუსს და საქართველოს დარჩება ამ სტატუსის გარშემო. ჩვენი შიშები უკავშირდება იმას, რომ რუსეთის მხრიდან ეს შეიძლება აღქმული იქნეს ერთგვარად მწვანე შუქის ანთებად, რომ საქართველოს დარჩება ევროკავშირმა, საქართველოს დატოვა რუსეთის გავლენის სფეროში და ამას შეიძლება ჰქონდეს ისეთივე ეფექტი, როგორიც ჰქონდა 2008 წელს საქართველოსა და უკრაინისთვის მაპზე უარის თქმას. ჩემი კითხვა შემდეგია, განიხილება თუ არა ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის განსაკუთრებით ჩვენ მათ იმ ქვეყნებში, რომლებიც ჩვენი განსაკუთრებული მხარდაჭერით გამოირჩევა, მათ შორის ბალტიის ქვეყნებში, ის რისკები და საფრთხეები, რომელიც წინაშე საქართველოს შეიძლება დადგეს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ უარს გვეტყვიან კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე უკრაინისთვის და მოლდოვისთვის ამ სტატუსის მინიჭების ფრონზე. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო დისკუსიისთვის ირინა ფრუიძე.
ერთ კონტექსტში იყო ნახსენები ორი ძალიან მნიშვნელოვანი და ერთმანეთთან განსხვავებული საკითხი. ეს არის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭება და კანდიდატის პერსპექტივის მინიჭება. მე ვფიქრობ, ძალიან დიდი სხვაობა არის კანდიდატის სტატუსსა და კანდიდატობის პერსპექტივას შორის და მათი როგორც ერთნაირი მიღწევის მოხსენება არ იქნება სწორი. მე ასევე მსმენია ესეთი მოსაზრებაც, რომ საქართველოს სუდად იქცევა და ამიტომ დღეს არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ამ ეტაპზე მხოლოდ კანდიდატის სტატუსის პერსპექტივა იქნება ალბათ საუკეთესო მიღწევა გარკვეული პირობითობის გათვალისწინებით. პირობითობა შეიძლება ასევე არსებობდეს კანდიდატის სტატუსსა და მოლაპარაკების დაწყებას შორის. ესეც არის გარკვეული, ესე ვთქვათ, მექანიზმი, რომელიც გამოიყენა ევროკავშირმა ბალკანეთის ზოგიერთი ქვეყნის მიმართ და მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ალბათ ამოცანა დღეს უნდა იყოს არა კანდიდატის სტატუსის პერსპექტივის მიღება, ვინაიდან ესეთი ისტორიული მომენტი ჩვენ არ ვიცით კიდევ როდის დაგვიდგება, არამედ კანდიდატის სტატუსის მიღება იმ პირობითობით, რომ მოლაპარაკება დაიწყოს მას შემდეგ, რაც საქართველოს პირობებს შეასრულებს. ამაზე უნდა იმუშაოს დღეს საზოგადოების ყველაფერამ, ოპოზიციამ, ხელისუფლებამ, რა თქმა უნდა პირველ რიგში და ის ერთიანობა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ყველგან, მათ შორის დღესაც არაერთხელ იქნა ხაზგასმული, ზუსტად აი ამ მიმართულებით უნდა იყოს. ყველა, ვისაც აქვს შესაძლებლობა, რომ რაიმე ზეგავლენა მოახდინოს აი ამ გადაწყვეტილებაზე, ამაზე უნდა მუშაობდეს ჩემი აზრით და მე მაინტერესებს ჩვენი პანელისტების აზრი. ცები მახსენა ზუსტად აი ეს კონტექსტში სტატუსის, კანდიდატის სტატუსი და პერსპექტივა და მაინტერესებს მისი აზრი განსაკუთრებით. ვასილ ჯიჟიაშვილი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ევროატლანტიკური გაერთიანების გზაზე როცა ვსაუბრობთ, აქ ორ რამეს ვსაუბრობთ ხოლმე და დღესაც იყო, ხო? ერთი არის ევროკავშირი, როგორც ეკონომიკური და ინსტიტუციური განვითარების მოდელი და მეორე ნატო, როგორც უსაფრთხოების განვითარების მოდელი. აი ახლა როცა ველოდებით კანდიდატის სტატუსს და ეს შეიძლება იყოს პასუხი შეიძლება იყოს უარყოფითი. თქვენი აზრით და უარყოფითი პასუხი რა თქმა უნდა გულისხმობს შესაძლებლობის დაკარგვას ინსტიტუციური და ეკონომიკური განვითარებისთვის. თქვენი აზრით უარყოფითი პასუხი ავტომატურად იგულისხმობს თუ არა იმას, რომ ჩვენ მათ შორის დავკარგავთ ნატოში გაწევრიანების პერსპექტივას, ანუ დავკარგავთ შესაძლებლობას, რომ უსაფრთხოების განვითარების მოდელშიც, ასე ვთქვათ, ჩვენი თავი დავიწყოთ. მოგესალმებით, გიგა ცხოიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი და განსაკუთრებული შეკითხვა იქნება სამივეს მიმართ. მაინტერესებს თქვენი აზრით, მხოლოდ ანუ როგორც კონსტიტუციონალიზმი განსხვავდება კონსტიტუციისგან, ანუ ესე იგი რეალობაში გადმოტანა ამ ყველაფრის, ჩვენ კანონების რეალობაში გადმოტანა გვაკლია მხოლოდ თუ საკანონმდებლო სისტემათა სახვეწია და აგრეთვე თუ არ მოხდება იმ ეროვნული თანხმობის მიღწევა, რომელზეც ამდენი ხანია ვსაუბრობთ და 18 წლის ვარ და 18 წელია ეს ყველაფერი მიაღწევს და რაც ჩემი შეგნებული ცხოვრება მახსოვს, რას ფიქრობთ და როგორ შეიძლება რომ მართლა მივაღწიოთ იმ საწესო მიზანს და გავხდეთ ევროკავშირის წევრი და თუნდაც კანდიდატის სტატუსი მაინც მოვიპოვოთ. მადლობთ. თუ ეროვნული თანხმობის პროცესი არ იქნება, რას ფიქრობთ? მადლობა და გისმენთ. ოკეი, მე დავიწყე, მაშინ მოკლედ შევეცდები პასუხს. ძალიან მოკლედ შეიძლება. კანდიდატის დაკავშირებით ნახეთ ალბათ ამდენიმე დღის წინ გამოვაქვეყნე ერთი პეიპერი, რომელიც ყველგან დაიგზავნა 10 მიზეზი, რატომ უნდა მიიღოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი. აი ახლა ამ პირობებში, ანუ მე მგონია, რომ კანდიდატის სტატუსი უნდა მიიღოს მაინც მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ცუდი ხდებოდა და ტრაექტორიაც არ უნდა იყოს და ყველგან ვცდილობ მე პირადად რომ ეს ხმა მევაწვინო, თუმცა ერთი არის რომ რაღაცა ვცდილობ და მეორე არის როგორი ფიდბექი ხდება შენი პარტნიორებისგან და როგორი დამოკიდებულება ხდება მათგან. იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანია ამას ვცდილობთ სამოქალაქო საზოგადოებიდან ვამბობ ამ წუთში, ხოლმე პოლიტიკაში აღარ ვარ ბოლო 1 წელია. მაგრამ მას მე რაც ბოლო პერიოდში ხდება საქართველოში ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება არის ობიექტურად. და ერთია რომ დავხვჭო თვალი და კონდეს პოზიცია რაც არის ხოლმე მთავრობის მხრიდან რომ ეგ ყველაფერი არ არის პრობლემა და მოგვეცით იმიტომ რომ ვიმსახურებთ და მეორეა როდესაც უხსნი რომ კი ეს არის პრობლემა, მაგრამ ჩვენ კანდიდატის სტატუსი გჭირდება თუ ვიმსახურებთ აი რაღაც კონკრეტული მიზეზების გამო. მე მგონია რომ ამ ორ მიდგომაში არის განსხვავება და მე მგონია იმედი რომ საბოლოო ჯამში კანდიდატებს დაკავშირებით იქნება შესაძლებლობა მიღებული რაც თქვენ თქვით პირობითობაზე გეთანხმებით. და აი ეს პირველი და ბოლო კითხვები რაღაც კონტექსტში მსგავსი. შეიძლება როცა პირობითობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ
მე ყოველ შემთხვევაში არ გულისხმობდი და ჩვენ არ გულისხმობთ მარტო სექტორალურ პირობითობას, ანუ რა უნდა გაკეთდეს დისციპლინის ფარგლებში, ასოცირების ფარგლებში, ან კანონები უნდა შეიცვალოს, ეს ყველაფერი გასაგებია და სწორია და მნიშვნელოვანია, ოღონდ აქ არის საუბარი ცოტა უფრო მეტზე. და აი მაგალითი რო გითხრათ, აი მედიასთან დაკავშირებით, ხო? მედია დაჭერილი მედია მენეჯერები საქმე მედიის ხელმძღვანელების წინააღმდეგ, სასამართლო პრაქტიკა, რომელიც ახლა ვხედავთ ბოლო პერიოდში, რომ ცილისწამების მუხლით საქმეები მედიების წინააღმდეგ, უდიდესი ფინანსური პრობლემები, საკომუნიკაციო კომისიის კონკრეტული გადაწყვეტილებები მედიის წინააღმდეგ და პრაქტიკა, რომელიც მას აქვს, ანუ ეს ყველაფერი კანონებით მოგვარდება, ალბათ არა. ანუ რაღაცაში არის პრაქტიკაც შესაძლებელი და ამ შემთხვევაში ევროკავშირს აქვს ეს ბერკეტი და მე მაგ იმედია რომ ამ ბერკეტს გამოიყენებს, რომ მარტო საკანონმდებლო ცვლილებებზე კი არ იყოს საუბარი პირობებში, რომელსაც წაუყენებს. არამედ საუბარი იყოს ასევე პოლისი დონეზე და რაღაც კონტექსტში პოლიტიკურ დონეზე. ეს პრაქტიკა მას სხვა ქვეყნებთან მიმართებაში გააჩნია და არ იყოს მარტო რაღაც კონკრეტული კანონი შეიცვალოს. ბატონ ელსთან იყო შეკითხვა. ბატონი ხათუნასი. რაც უკავშირდებოდა იმას, რამდენად თვლით, რომ შეიძლება ამას 2008 წლის ეფექტი ჰქონდეს უარყოფით გადაწყვეტილებას ევროკავშირისო და მსჯელობთ თუ არა საქართველოსთვის მტკიციერ საფრთხეს. Appreciate and let me come first, if you don't mind, to the issue of irritating, shall we irritate Russia or not irritate Russia? It was posed by Madam. So we see that since 2008, this kind of rule or understanding that if we do not irritate Russia, everything goes in a peaceful manner does not prove itself. We still don't know what has been, what was irritated, that Russia assumed such a brutal aggression against Ukraine in was 2014, 2022. So in this regard, it's very important not to think about what other countries, especially countries that are not allies, may think about the actions or non-actions, but just to be confident in your own perceptions. And definitely we may expect that our steps, our actions may energize some counter actions. But in our case, we think that first of all, the national interest is just to the utmost possible to preserve the country's sovereignty, independence, and freedom, and that all the decisions in Georgia would be done in Tbilisi, but not elsewhere else. Our history proves that in our case, and in 40, 70 years ago, these decisions about us were done not in Vilnius, but in other capitals. So that's why the capital-based decisions is very much needed. Yes, our parliament officially named Russia as a terrorist state, with all the implications possible. But this is the reflection of our view. And on EU, not being EU member, would it close the window for NATO membership? Sometimes we're just picking up now just are we in one room or another room. I think that it's yes and no. It is interlinked in a form of the functioning of democratic institutions, etc. On the other hand, we still have to delink these issues. Of course, in one organization there are very much prescribed all the procedures. In another, it's much more, I would say, political perception-based the decisions. And whatever responses, whatever perceptions will be given by countries in June. The most important, not to give up. We were also abandoned a number of decades ago, but we will never give up in order just to build up and to expect the future to be different as it was at that time in our country. ორ თემას შევეხები, ერთი კანდიდატობა თუ კანდიდატობის პერსპექტივა და მეორე კანონი, კონსტიტუცია და მისი დანერგვა. რა თქმა უნდა, მე მგონი ყველა ვთანხმდებით, რომ კანდიდატობის სტატუსი მნიშვნელოვნად მნიშვნელოვანია და უკეთესია და კარგია.
მაგრამ მე ნებამომეცით ცოტა ესეთი პოლიტიკური პასუხი გავცე ამ თემას, ამ საკითხს. გეტყვით გულწრფელად. ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, ჩვენი შიდა მდგომარეობის, ჩვენი გარე რეპუტაციის, იმ გარეთ მიმდინარე პროცესების და უამრავი სხვა რამის, მე პირადად ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, ამოცანას ასე ვხედავ. აი ამ ერთი თვის შემდეგ მინდა რომ უკრაინასთან ერთად იყოს საქართველო. იმის იქით კანდიდატობა, კანდიდატობის პერსპექტივის კანდიდატობა და მე ახალი მოგონილი საფეხური ამ არაორდინარული მდგომარეობისთვის და შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის უმნიშვნელოვანესი. ეს ყველაფერი თითოეულ ამ სიტყვის მიღმა შეიძლება 5-7 წელია, ხო, მეტი თუ ნაკლები, სწრაფად თუ ნელა, ინტენსიურად თუ ისე რა მინიმალისტურად. ეს ყველაფერი გასაგებია. მაგრამ დღევანდელ მდგომარეობაში თავარი ამოცანაა, ჩვენ არ ჩამოვრჩეთ უკრაინას. და რატო ეს უკვე ითქვა? იმიტომ რომ უკრაინა და მისი მომავალი ეს არის არა მხოლოდ იმ რეგიონის მომავლის განმაპირობებელი, სადაც უკრაინას ტრადიციულად მოვიაზრებთ ხოლმე, არამედ მთელი მსოფლიო პროცესები დაუკავშირდა ახლა იქ მიმდინარე ვითარებას. ისიც ვიცით, რომ უკრაინას აქვს თავისი ძალიან ესეთი ინტერესები, რომელიც სისხლის ფასად, ამდენი ომის ფასად, ამხელა ტრაგედიის ფასად მიიღო და მას არ უნდა რომ ვინმე ქვემოთ დაკაჩოს. და ხო ახლა საქართველოს არ დაგაშორებთ, ამიტომ მოდით თქვენც რაღაცას ვერ მიიღებთ, არ მიიღებთ. ეს არც სწორი იქნება ევროპის მხრიდან და არც ამას ვითხოვთ. მაგრამ ჯამურად ხო თუ რამე დაშორება იქნება, მაშინ რაც შეიძლება მინიმალური. მაგრამ მოლდოვასაც თუ დავშორდით, ხო, მაშინ უკვე 5 წელიწადზე არ ვლაპარაკობთ მორიგ დაკარგულ თაობაზე, ანუ ევროპული სახელმწიფოს მშენებლობაში და ვერ მშენებლობაში და ვერაშენებაში. ეს ძალიან რთული იქნება. ამიტომ რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მოვინდომოთ რომ მივიღოთ მაქსიმუმი, მაგრამ ვერაფრით ვერ მივიღებთ უკრაინაზე მეც და ამ შემდეგ. მაგრამ უკრაინის სიახლოვე და ამ ტრიოს მაქსიმალურად არ დაშლა და დისტანციების არ გაზრდა, მე მგონი არის ახლა პოლიტიკური ამოცანა. მეორე თემა კანონი და ის ძალიან მოკლედ ვიტყვით, შეიძლება. იცით, ეს ქართული ენა ამხელა ეს ყოფილა მეტი და მეტ რაღაც ეს აღმოვაჩენ ხოლმე. მაგალითად უწესო ადამიანთან ურთიერთობა გვიხარია, გვეამაყება? გვინდა, ვცდილობთ? საყოველთაოდ უწესოდ შერაცხულ ადამიანთან ვილტვით, მე რომ მოდი ერთად ან ბიზნესი დავიწყოთ, ან რა ვიცი, ოჯახი შევქმნათ, ან რაღაცა ჩავიდინოთ. და უწესო სახელმწიფოსთან რატომ უნდა უნდოდეს? წესიერ სახელმწიფოებს ურთიერთობა. იმიტომ რომ სიტყვა უწესო, ნახეთ რას ნიშნავს? წესებს რომ არ იცავს ადამიანი. და წესი რა არის? წესი ეს არის ღირებულება, რომელიც იქცა განმეორებად ქმედებად. ნებისმიერი წესი ეგ არის. ესე იგი რა, ღირებულებები, რომელზე დაფუძნებითაც ჩვენ ერთმანეთს რაღაცა ვუღიმით ან თუ დაგივარდა რაღაცა, კი არ ველოდები, როდის გაშორდები იმ შენი ვწოლ ტაცოხელი და ჯიბეს ჩავიდო. არამედ ავიღებ და მოგაწვდი. ხო, რაღაცა საკუთრების პატივისცემა და ახლა აღარ გავაგრძელებ. მოკლედ, წესების დაცვა ეს არის მორალური ზნეობრივი კატეგორია ღირებულებით და სახელმწიფო, რომელიც წესებს არ იცავს, ის არ ჭირდება მერე ხოლმე არც ევროპას და არც ამერიკას. და დღეს ჩვენ ვართ ძნელად აღსაზრდელი ბავშვივით, იმედი ამ ტერმინით ბევრსაათს დავარღვევ, რა ვიცი, ახალი კონვენციები ამასაც ხომ არ გზალავს. ძნელად აღსაზრდელი ბავშვივით, რომელიც ცდილობს, რომ ოჯახში იქნებ იშვილონი. იმიტომ რომ ის ოჯახია, რამე ვალში კი არ არის ევროკავშირი ქართველებთან და საქართველოსთან. ეს მათი გადაწყვეტილება უნდა იყოს. უბრალოდ ცოტა არ იყოს საინტერესო ძნელად აღსაზრდელი ბავშვი ვარ. რაღაცა ნიჭიერი ბავშვი ვარ. და ამიტომ ამდენ ხანს გველოლიავებიან, თორე რაღაცა სხვა ფორმებს გამოძებდნენ თავიანთი სტრატეგიული ინტერესების მისაღწევად. მაგრამ აი ის წესიერება და უწესობა, ხო, როგორც პირად და კერძო ცხოვრებაში, ისე სახელმწიფო ცხოვრებაშია დასამკვიდრებელი. კი, გვაქვს ჩვენ კონსტიტუცია, რომელიც გვაქვს რა სადღაც დევს ბიბლიოთეკაში. ცხოვრება იმართება სხვა ნებით. ადამიანების და მათ შეჯახებების და ასე შემდეგ. სადაც უნდა გადაწყვეტა ეგრეა. დიდი მადლობა და
ხო, ჯელობთ ჩვენ რა უნდა ვქნათ, მაგრამ ბოლოს ყველა უნდა თანახმა იყოს იმ გადაწყვეტილებაზე, რასაც მიიღებენ. ივნისში ევროკავშირის წევრ ქვეყნებს გულისხმობ იმაზე გაცილებით რთული პროცესია, ვიდრე შეიძლება აქედან მოჩანდეს და რთულად მისაღწევი მიზანი, რა თქმა უნდა, სურვილი აქ მყოფებს ყველას ერთი გვაქვს და ვიქონიოთ იმედი ხო რომ მოვესაყვარლებით რა ვიცი. ეს იყო ბოლო. დიდი მადლობა ბატონებო, დიდი მადლობა ბატონო დავით, ბატონო კალენდრა, ბატონო სერგი, დიდი მადლობა აუდიტორიას, უღრმესი მადლობა. გახლავართ ეკაც სიმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი. წარმოგიდგენთ პანელს, რომელიც შეეხება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებას რუსეთ-უკრაინის ომის კონტექსტში და ჩვენი ამ ძალიან საინტერესო პანელის ასევე ძალიან საინტერესო სტუმრებს წარმოგიდგენთ ჩემგან უახლოესით დავიწყებ და თანმიმდევრობით ქალბატონი თინა ხიდაშელი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი 2015-2016 წლებში, ბატონი მარკ კლეიტონი ბრიტანეთის ელჩი საქართველოში, ბატონი ივლიანე ხაინდრავა, ბატონი ივლიანე იყო საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე 2014-2018 წლებში, ბატონი თენგიზ თხალაძე, ასოცირებული პროფესორი საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტში და ბატონი კახაბერ ქემოკლიძე, საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს აპარატის უფროსი 2019-2021 წლებში. ჩვენი ორგანიზატორების ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ საქართველოს ხელისუფლება ყოფილიყო ამ პანელზე წარმოდგენილი დღეს და გაჟღერებულიყო მათი პოზიციებიც ამ საკითხებთან დაკავშირებით. შევთავაზეთ მონაწილეობა საქართველოს თავდაცვის მინისტრის პირველ მოადგილეს, ქალბატონ ნელა ჩიქოვანს, თუმცა სხვა კონფერენციაში მონაწილეობის გამო მან ვერ შეძლო დღეს აქ მოსვლა. იყო საუბარი, რომ სამინისტროს სხვა წარმომადგენელი მიიღებდა მონაწილეობას, თუმცა საბოლოო ჯამში როგორც ჩანს ესეც ვერ მოხერხდა. რაც შეეხება, გადავიდეთ ხა უშუალოდ თემაზე. დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში უფრო ზოგადი საკითხით, ასე ვთქვათ. ეს არის საქართველოს და ნატოს ურთიერთობა, რომელიც 10 წლეულებს ითვლის უკვე და რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის პერიოდიდან იწყება. ერთგვარი გარდატეხა იყო 2008 წელს, როდესაც ბუქარესტის სამიტზე მიღწეული იქნა შეთანხმება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი ქვეყანა, იმ პირობით, რომ ის დააკმაყოფილებს რიგ აუცილებელ მოთხოვნებს და ამის შემდეგ დღემდე საქართველოს ნატოს თანამშრომლობა გრძელდება სხვადასხვა პრაქტიკულ თუ პოლიტიკურ დონეზე. თუმცა დღეს უკვე შეცვლილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, როდესაც რუსეთი აწარმოებს ომს უკრაინაში, მნიშვნელოვანია ხაზი გაესვას და აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ საქართველოს და უკრაინას ძალიან ბევრი რამ აქვს საერთო. ეს არის მათი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, შავი ზღვის აუზი, ის რომ ჩვენ ორივე ქვეყანას გვაქვს საბჭოთა წარსული და პოსტსაბჭოთა სივრცისთვის დამახასიათებელი თავისებურებები, ის რომ კრემლი თანაბრად კაფიოდ და მკაცრად ეწინააღმდეგება ორივე ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს და რაც მთავარია რუსეთის მიერ როგორც საქართველოში, ასევე უკრაინაში ოკუპირებული ტერიტორიები. ამ ყველაფრის ფონზე მინდა გთხოვოთ პანელისტებს, რომ გამოეხმაუროთ საკითხს იმასთან დაკავშირებით, ორ საკითხს პრინციპში. პირველი არის რა ცვლილებები შეაქვს არსებულ ვითარებას რუსეთის მიერ წარმოებულ ომს უკრაინაში, ზოგადად ნატოს გაფართოების პოლიტიკაში. დღეს რა ვითარება არის ამ კუთხით, იმიტომ რომ ვიცით, რომ დინამიკაში არის პროცესები და ძალიან სწრაფად იცვლება ყოველდღიურად რაღაცა ახალს იგებთ. და მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა საქართველოს პერსპექტივას როგორ უყურებთ ახლა თქვენ ნატოში გაწევრიანების, ნატოსთან დაახლოების თუ ინტეგრაციის კუთხით და განსაკუთრებით საინტერესო იქნება ხომ არ ხედავთ და ხომ არ გაქვთ მოლოდინი, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანების საკითხი იქნება განხილული საქართველოსგან ან გნებავთ ასოცირებული ტრიოსგან განცალკევებულად.
პირველ რიგში მაშინ ბრიტანეთის ელჩს ვთხოვ, რომ გამოეხმაროს ამ საკითხს. Does that work? Okay, well, first of all, thank you very much for that introduction, and as everyone has said, good to see everyone here. Thank you very much for the organisers of the conference, because I think this is an absolute perfect time to discuss some of these really key issues. I think just a few words then in terms of the context in which we're discussing these issues, what Ukraine means for Georgia and the current and future prospects for Georgia's Euro-Atlantic aspirations. It's really clear, and everyone has said it so far, Russia's unprovoked illegal invasion of Ukraine is the biggest shock to European and global security in decades. It has proved to be, for Russia, I think, the strategic mistake that Western partners and allies warned it would be. Russia's invasion has been met with unprecedented international diplomatic isolation, an unprecedented package of sanctions, all designed to impose costs on Russia's economy and deprive its military of resources, and its united NATO allies and those beyond in a way that we haven't seen before. Huge numbers signing up to support Ukraine militarily, economically, and with humanitarian assistance. The repercussions are already global, and they will continue to pan out in the future. We're seeing the impact right now on food supplies, on energy costs, and of course the changing role of international institutions, many of which now operate without Russia. I think more locally, the unprovoked invasion has had huge direct consequences for the whole Black Sea region. So the UK government has been really clear that we need a new approach to global security, and in particular in the Euro-Atlantic region, because I think we've all seen that the institutions that were designed to protect peace and prosperity have really failed to deliver, and have certainly failed to protect Ukraine. So my government's very clear that we need a new approach that blends hard security and economic security, and that is rooted in stronger alliances, where free nations are more assertive in defending their sovereignty and freedom, and we fervently hope and believe that Georgia can play its full part in that new approach. Whenever I speak to a Georgian audience about Ukraine, I'm always acutely aware that Georgia has been here before. Of course, Georgia's been under consistent pressure since 2008, with hybrid attacks, be it in the form of borderization and illegal detention of Georgian citizens, economic and political pressure to try and really break the will of the people of Georgia. The UK has been consistently a steadfast supporter of Georgia's sovereignty and territorial integrity and its Euro-Atlantic aspirations, and will continue to use our role in the Council of Europe, in the OSCE and UN to call for Russia to withdraw its troops from Abkhazia and South Ossetia. Like the overwhelming majority of the international community, we don't recognize those breakaways, and we condemn the recent announcement by the South Ossetian authorities to carry out an illegal referendum. But I think the key question at the heart of this, how does war in Ukraine impact on prospects for Georgia's Euro-Atlantic aspirations? It's slightly odd because I talk about how the world has changed, but I think fundamentally, when it comes to this, nothing has changed. I can be really clear that no matter how significant the impact of the war in Ukraine, it hasn't changed the UK government's commitment to supporting Georgia in its Euro-Atlantic aspirations. And that's because fundamentally at the heart of our response to the war in Ukraine is that we stand in support of the Ukrainian people's sovereign democratic choice in their aspirations. And that applies equally, of course, to Georgia. So the Georgian people have been consistently clear over many, many years that they support closer Euro-Atlantic integration. They support European Union and NATO membership. And they've consistently voted for governments which have said they want to which have promised just that and said they want to fulfill that choice. So that to me is what this is all about. It's about that basic point of democracy, and that's what stands behind our position. Countries should be free to choose their own alliances and their own destiny, and no third country should have a veto over Georgia or anyone else's choice. So that's what stands behind our continuing strong support for NATO's open door policy. My foreign secretary said recently in a speech, NATO's open door policy is sacrosanct. Decisions on NATO membership are for NATO allies and aspiring countries alone.
And that's what stands behind our continued support for the commitment made in Bucharest in 2008 that Georgia will be a member of NATO. So when I look back, sort of reviewing the situation since Russia's invasion, I think much of what we have done in the 30 years since Georgia re-established its independence remains absolutely valid. And it is completely in line with our developing and emerging thinking on Euro-Atlantic security. That collective defence has to be strengthened, and actually that there is no substitute in the end for hard power backed up by intelligence and diplomacy. So that's why, since Russia's attack, the UK has lent in and allocated consistently more assets to the defence of NATO's eastern flank, right from up in Estonia in the north, in our enhanced forward presence, through to contributions on air policing in the south. And that's why, in many respects, defence remains at the heart of the UK's relationship with Georgia on both NATO and UK bilateral lines. So when it comes to NATO, that support is delivered through commitments under the substantive NATO Georgia package, Deputy Corps Team Leader, consistent support on training, NATO lead on StratComs, which is critical. We've seen the importance of communications in the war in Ukraine. But it's also supported on bilateral lines with defence advisors in the Ministry of Defence trying to shape and support institutional reform to get NATO to Georgia to get Georgia to NATO standards. I think the really important thing here, and we've seen in Ukraine, it goes beyond the military and the traditional defence. It's about a whole spectrum approach. So we invest in Georgia in countering disinformation, helping Georgia with its strategic communications, and investing heavily in cybersecurity. So that's what we've done in the past. There's a lot going on. I think we're also clear, since Russia's attack, everyone from my Prime Minister, Foreign Secretary down have been really clear that we need to do more, we need to do everything we can to ensure that countries like Georgia, Moldova, Western Balkans, of course Georgia itself, have the resilience and capabilities to maintain their sovereignty and freedom. The aim should be to get them to NATO standards of defence. So we are leading calls and discussions in NATO to step up practical and political support to Georgia as a matter of priority. I think in the first place, this is about all allies delivering on the commitments that we've already made under the substantial NATO Georgia package. That means implementing reforms, enhancing resilience. We've already agreed the beginnings of this at the April Foreign Ministers NATO meeting, where we agreed a package of additional support. But I think there is a job to be done between now and Madrid to flesh that out. I think looking ahead, the Black Sea clearly is an area where the risk and threat that Russia poses can be the greatest. We've seen a significant disruption of trade and transit in the Black Sea. You'll have been aware when last year in June, HMS Defender visited Batumi straight after its very public passage through Ukrainian territorial waters of Crimea. We're very keen to re-establish that and get that going. And I think the other thing I would say is that in addition to the military side, Russia's attack really shows we need to operate across all domains. So that's in cybersecurity, in disinformation, Black Sea. When it comes to Georgia, much of the effort there is not actually on traditional defence lines, but it's with your Ministry of Interior. So there is a lot to do. The final thing I would wrap up on, and it picks up on the question which was posed to Andres in the last session about the linkage between EU and NATO. I think there is a lot of support and engagement on offer from the UK and other NATO allies, but I also think there is a place here for Georgia to do its bit. And the hugely significant resistance that Ukrainian defense forces and Ukrainian people have shown is in part down to that consolidation and a whole of society response. So I think the political requirements for NATO membership are not codified in quite the same way as they are for European Union, but I would say that tackling the deep polarization that we see within Georgian politics
accelerating democratic reforms. All of that, continuing the progress on democratic reforms, will anchor and strengthen Georgia's democracy and sovereignty against those who would seek to undermine it, and will put Georgia in a better place for Georgia NATO membership. Thank you. დიდი მადლობა. მაშინ გადმოვინაცვლოთ ახლა თინასთან და შემდეგ დანარჩენს ნომერთან. დიდი მადლობა. ელჩმა, ევროკავშირის ელჩმა თავის გამოსვლის დროს ჩამომდგარი მატარებელი ახსენა და სულ დღევანდელი გადასახედიდან განსაკუთრებით სულ მუდმივად იმაზე ვფიქრობთ, რამდენჯერ გავუშვით შანსი ხელიდან, რამდენჯერ ქონდა სახეზე ეს გაშვებული შესაძლებლობები 2004 წელს, როდესაც დიდი გაფართოება მოხდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვფიქრობდით, რომ აი ვარდების რევოლუცია ცოტა ადრე რომ მომხდარიყო, იქნებ მოგვესწრო. ჯერ კიდევ იმ 2004 წელს ჩამომდგარ მატარებელზე ყოფნა ჩვენს მეგობარ ბალტიისპირეთის სახელმწიფოებთან ერთად. და ამის შემდეგ ძალიან ბევრი ასეთი მომენტი იყო. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, დღესაც სწორედ ამ მოვლენას უახლოვდებით. დღეს ინიციატივა განსხვავებით ყველა წინა წლებისგან ბრიუსელის მეორე მხარეს არის უფრო მეტად, დღეს უფრო მეტად აქტიური ევროკავშირის ხაზია, რაც არასოდეს საქართველოსთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში ასე არ ყოფილა. პრინციპში მუდმივად იყო მოლოდინი, რომ საქართველო ნატოს წევრი უფრო სწრაფად გახდებოდა, ვიდრე ევროკავშირის. მუდმივად იყო მოლოდინი, რომ 2008 წლის პირობა თავად ნატოსთვის ზეწოლის საფუძველი იქნებოდა, რომ ის რაზეც ახლა ბრიტანეთის ელჩი საუბრობდა, რომ სწორედ ნატოს წევრი ქვეყნები იღებენ თავის პარტნიორებთან ერთად გადაწყვეტილებას და არავის სხვა მესამე სახელმწიფოს არ აქვს ვეტოს უფლება. რეალურად ამ პრინციპის რეალიზების პროცესში 2008 წლის ჩანაწერი, რომ საქართველო და უკრაინა გახდებოდნენ ნატოს წევრები, იქნებოდა საფუძველი იმისი, რომ 8-10 წლის შემდეგ მაინც ნატოს ამ პირობასთან დაკავშირებით სერიოზულად ემსჯელა და გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, ჩვენ ქართველები ამ შემთხვევაში ყოველგვარი პოლიტიკური პარტიის კუთვნილების მიუხედავად, რომ თავარი ამოცანა, რომელიც უნდა ენახა, ჩვენ ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, რომ აი რატომ, რა შესაძლებლობა არის ნატოსთვის საქართველო, რატომ საქართველო, რა მოაქვს დამატებით საქართველოს. და ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ საქართველო უნდა ყოფილიყო დანახული არა როგორც გამოწვევა, არა როგორც რისკი, არა როგორც საკუთარი პრობლემების ნატოში ან ამ შემთხვევაში ასევე თამამად შეგვიძლია ვთქვათ ევროკავშირში მიმტანი, არამედ როგორც შესაძლებლობა. შესაძლებლობა სწორედ აი იმ პრინციპის რეალიზებისთვის, რომ არავის გარდა ნატოს წევრი ან ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა ვეტოს უფლება არ აქვს ამ ორგანიზაციის გადაწყვეტილებებზე. შესაძლებლობა, რომ ვლადიმერ პუტინის მრავალწლიანი მუქარა, ის რაც ახლა ჩვენ გვესმის ახალი ხომ არ არის, ეს ხომ პირველად არ თქმულა, რომ კრემლის მხრიდან იყო უკიდურესად უარყოფითი დამოკიდებულება და დიდი წინააღმდეგობა ნებისმიერი გაფართოების მიმართ იქნებოდა ეს ნატოს შემთხვევაში თუ ევროკავშირის შემთხვევაში. სწორედ აი ამ გამოწვევის მაგალითი იყო 2008 წელიც, როდესაც ისევ და ისევ ჩვენ ქართველები ერთხმაში ოპოზიციაში მყოფებით და ხელისუფლებაში მყოფებით იმ დროს ვამბობდით, რომ სინამდვილეში 2008 წლის აგვისტოში რუსეთმა ომი გამოუცხადა არა თბილის, არა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას, არა საქართველოს, არამედ სწორედ იმ დასავლეთს, რომლის იმედადაც იყო საქართველო. ეს იყო ერთგვარი გამოწვევა დასავლეთისთვის, სილის გაწვნა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, დასავლეთისთვის, რომ იქ სადაც რუსეთი თვლის, რომ მისი უკანა ეზოა, მისი სამეზობლოა, მისი დომეინია, თუ შეიძლება ასე ითქვას, იქ ისე მოიქცევა როგორც ჩათვლის საჭიროდ და ამისთვის მას პასუხი არ მოეთხოვება. სამწუხაროდ 2008 წელმა ჩაიარა ისე როგორც ჩაიარა, შემდეგ იყოს 2014 წლის ყირიმი, მოვედით დღევანდელ დღემდე და ჩვენ დღეს ისე ვამბობთ, რომ საქართველო დიახ რჩება შესაძლებლობად ნატოსთვის. მე ძალიან კარგად მესმის, რომ მადრიდის სამიტის კონტექსტში ეს საუბარი დიდწილად აზრს მოკლებულია, დღეს ეს გადაწყვეტილებები უკვე მიღებულია, რაიმე სიურპრიზის მოლოდინი არავის არ აგვაქვს. იმასთან დაკავშირებით, რომ გამბედავი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ნატოში, ნატოს წევრი სახელმწიფოების მიერ, ის გამბედაობა იქნება ნაჩვენები, რომელიც ასე ძალიან ჭირდება სწორედ იმ სოფლიოს, რომლის წინაშეც კრემლმა ჩვენ ყველანი ერთად 24 თებერვალს დაგვაყენა,
მაგრამ ალბათ ყველაზე მთავარი პრობლემა სწორედ ის არის, რომ მიუხედავად იმის სკეპტიციზმისა, რომელიც არსებობს, არც ჩვენი ხელისუფლების მხრიდან რაიმე განსაკუთრებული მონდომება არ ჩანს. ეხლა ბრიტანეთის ელჩმა თქვა, რომ აპრილის მინისტერიალზე შევთანხმდით დამატებით პაკეტზე დახმარების. ჩვენ ქართველებმა ამის შესახებ არაფერი არ ვიცით. ჩვენ ხელისუფლება ამის შესახებ არ გველაპარაკება. არავითარი კომუნიკაცია საზოგადოებასთან იმ რეალისტური მოლოდინების შესახებ, რომელიც მადრიდის სამიტიდან შეიძლება გქონდეს, არ არსებობს. და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა. ყველა ხელისუფლების პირობებში და ეს შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, აი ლევანდოლიძე არის ახლა აქ, რომელიც ასევე ერთ სხვა დროს, ანუ არა ჩემ დროს, არამედ სხვა დროს იყო თავდაცვის მინისტრის მოადგილე და ისიც დამეთანხმება. ყოველთვის ყველა ხელისუფლებას, ყველა სამიტის წინ ქონდა კომუნიკაცია საზოგადოებასთან, სამოქალაქო ორგანიზაციებთან, მედიასთან, იმისაც რომ არც ზედმეტად გაგვეზარდა მოლოდინები და არც სკეპტიციზმისთვის მიგვეცა საფუძველი, იმისათვის რომ სინამდვილეში ის თუ რას ველოდით, სინამდვილეში რა შეიძლებოდა მომხდარიყო, ზუსტად დეტალურად მიგვეწოდებინა საზოგადოებისთვის, მიგვეწოდებინა პოზიტიური გზავნილებით, გვეთქვა რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის როგორც თავდაცვისუნარიანობის გასაძლიერებლად, ასევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით, რატომ იყო ეს წინ გადადგმული ნაბიჯი. დღეს სამწუხაროდ ამ თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ ისევ და ისევ არავითარი მსგავსი ტიპის კომუნიკაცია, არავითარი სურვილი იმისი, რომ საზოგადოებაც ამ მხარეს იდგეს, საზოგადოება არ მოიცვას ნიჰილიზმმა და იყოს მიუხედავად შედეგებისა იმედიანად განწყობილი იმ შესაძლებლობების მიმართ, რომელიც არსებობს, ასეთი დამოკიდებულება არ ჩანს. ჩვენ სინამდვილეში რა შეიძლება ველოდოთ, რისთვის შეიძლებოდა გვებრძოლა მადრიდის სამიტის დროს, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მე დიდი გოგო ვარ უკვე გავიზარდე და ვიცი რომ აღარ უნდა მჯეროდეს განსაკუთრებული ილუზიებში აღარ უნდა ვიყო, რა თქმა უნდა ეს არ იყო წევრობის მოლოდინი, მაგრამ ამასობაში შავი ზღვა იყო აქ ნახსენები და დიახ, შავი ზღვაზე საქართველოს როგორც იმედი, ბურჯი, ცველი შავი ზღვის. ეს უნდა ყოფილიყო ჩვენი ამოცანა მადრიდის სამიტის წინ. მაქსიმალური გაძლიერება ჩვენი თავდაცვის და უსაფრთხოების სწორედ შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში. შავ ზღვაზე საქართველოს სიძლიერის უზრუნველყოფის კონტექსტში. ჩვენ ამის მიღწევა შეგვეძლო. რუსეთის აგრესიამ უკრაინაში უპრეცედენტო ამბები გახადა შესაძლებელი. იქნება ეს უშუალოდ შეიარაღებით დახმარება თუ სხვა ტიპის სამხედრო და თავდაცვის გაძლიერებისთვის დახმარება, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ უკრაინაში. ჩვენ უზარმაზარი სარგებელი შეგვეძლო აქედან მიგვეღო სწორედ შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში. იმ შემთხვევაში თუ აქტიურად ვიმუშავებდით ჩვენს პარტნიორებთან, განსაკუთრებით ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დიდ ბრიტანეთთან, ამ თვალსაზრისით დახმარების მისაღებად მხარდაჭერის აღმოსაჩენად, როგორც თავად ამ ქვეყნებიდან, ასევე ამ ქვეყნების ფასილიტაციით დანარჩენ ევროპულ სახელმწიფოებთან. ისევ და ისევ შესაძლოა რაღაც ხდება ამ მიმართულებით, ჩვენ სამწუხაროდ დანარჩენმა საქართველოს ამის შესახებ არაფერი არ ვიცით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი ამოცანა დღეს არის ამ კომუნიკაციის როგორმე უზრუნველყოფა, ის რომ ამ კონფერენციაზეც არ ყავს ხელისუფლების წარმომადგენლები, ამ არარსებული, არ შემდგარი პანელზე ყოველ შემთხვევაში არ შემდგარი კომუნიკაციის ერთ-ერთი მაგალითია და სიამოვნებით დაგითმობთ მიკროფონს ამის სურვილი თუ გაქვთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოვისმინოთ ქართული ოცნების პოზიციები, ის არის დღეს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, ის წარმოადგენს საქართველოს ბრიუსელის ორივე მხარეს მოლაპარაკებებში, იქნება ეს ევროკავშირი თუ ნატო და შესაბამისად ძალიან ღირებულია და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ერთი რა გზავნილებით მივდივართ და მეორე რეალისტურად რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს. დიდხანს რომ აღარ გავაგრძელოთ, მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა დროა დარჩენილი მადრიდის სამიტამდე, შანსი ჯერ კიდევ არსებობს სერიოზული, ისევ და ისევ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან სერიოზული მხარდაჭერის არსებობის პირობებში, რომ მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ერთადერთი ამოცანით, ამჯერად არა წევრობისთვის, მაგრამ ერთადერთი ამოცანით, რომ ჩვენი თავდაცვა და უსაფრთხოება იყოს იმაზე უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე ის არის დღეს. და ეს იყოს ასევე არადამალული და ფარული,
არამედ ნათელი ყველასთვის, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი მოწინააღმდეგეებისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა ველოდები დისკუსიას და კითხვებს თქვენგან სიამოვნებით. მადლობა თინა, გადავიდეთ ბატონ ივლიანესთან. მადლობა. შევეცდები კითხვებს მიყვე ზედმიწევნით. საბოლოო შედეგებზე საუბრისა უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებული ომისა საუბარი ჯერ ნაადრევია. მათ შორის იმიტომ, რომ ნატოს შიგნით მისი წევრების მნიშვნელოვან ნაწილში მიმდინარეობს რუსეთის ფენომენის გადააზრების პროცესი. ბრიტანეთს ეს არ ეხება, იმიტომ ბრიტანეთს ისტორიულად არ ქონია ილუზიები რუსეთთან დაკავშირებით. მაგრამ არიან ქვეყნები და მთავრობები, ვისაც ასეთი ილუზიები ჰქონდა. თუმცა უკვე არის კონკრეტული, გრანდიოზული, მე ვიტყოდი, შედეგებიც. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესია ნატოს გაფართოებას, თანაც გარკვეული თვალსაზრისით უპრეცედენტო გაფართოებას გამოიწვევს, იმედია თურქეთი არ დაბლოკავს საბოლოოდ ფინეთის და შვედეთის გაწევრიანებას ნატოში და უპრეცედენტო არის ის იმ თვალსაზრისით, რომ შვედეთი არის ორსაუკუნოვანი სამხედრო ნეიტრალიტეტის მქონე ქვეყანა და ამ ვითარებაში არჩია ნატოში გაწევრიანება. ხოლო ფინეთი არის ქვეყანა, რომელსაც 75 წლიანი სპეციფიური თავისებური პოლიტიკა ჰქონდა ჯერ საბჭოთა კავშირის და მე რუსეთის მიმართ, რომელიც განსხვავებული იყო დანარჩენი დასავლეთის პოლიტიკისგან და რომელსაც კეთილმეზობლური პოლიტიკა შეიძლება ეწოდოს. და დღეს ეს ორივე ქვეყანა დგას ნატოს ზღურბლზე და იმედია ამ კარს მათ გაუღებენ. ეხლა ამის შედეგად რუსეთ-ფინეთის საზღვრის ხარჯზე საკონტაქტო ხაზი ნატოსა და რუსეთს შორის გაიზრდება 1300 კილომეტრით. ეს არის ფინეთსა და რუსეთს შორის საზღვარი. ანუ ნატო იმედია სავსებით მართებულად უგულებელყოფს, დემონსტრაციულად უგულებელყოფს რუსეთის ფარისევლურ პარანოიდულ წუხილს მის ტერიტორიასთან ნატოს მიახლოების თაობაზე. შესაბამისად, ამ ვითარებაში კითხვა და საქართველოს რატომ არა, ჩემის აზრით რაღაცა სერიოზულ საფუძველს და არგუმენტირებულ საფუძველს კარგავს, მით უფრო რომ ჩვენ ხშირად გვესმის, განსაკუთრებით სამხედრო სპეციალისტებისგან და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ქართველი ჯარისკაცები იღუპებიან ნატოს ეგიდით წარმოებულ მისიებში, რომ ჩვენ სავსებით შევესაბამებით ნატოს, ასე ვთქვათ, სტანდარტებს. და კიდევ ერთი მომენტი, ფინეთის და შვედეთის დაჩქარებული მიღება, რომელიც იმედია დაჩქარებულად, ასე ვთქვათ, წარიმართება, პრინციპში უნდა დაასრულოს სხვადასხვა მაპის თემის გამოყენების მცდელობები, იმიტომ თურმე მაპის გარეშეც არხეინად შეიძლება მიღება. ეხლა მე არ ვედრები არც შვედეთს და არც ფინეთს. მრავალი პარამეტრით, ასე ვთქვათ, არ ვედრები. მაგრამ იცი რაც თინამ თქვა, შავი ზღვა, ადგილმდებარეობა, დემოკრატიაში რა თქმა უნდა გვაქვს პრობლემები, მაგრამ სამხედრო თვალსაზრისით ყოველ შემთხვევაში ასეთი კრიტიკა ჩვენ იშვიათად გვესმის. ამიტომ აი ეს სამივე პარამეტრი, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ჩემის აზრით ერთმნიშვნელოვნად ზრდის საქართველოს შანსებს და აქტუალურს ხდის, ჩემის აზრით, ნატოში საქართველოს გაწევრიანების საკითხს. ეხლა მეორე თემა, მეორე მხარე ამისა. ეხლა ვიდრე ომი მიმდინარეობს უკრაინაში, მისი გაწევრიანება ნატოში წარმოუდგენელია, რადგან რუსეთის ფენომენის გადააზრების პროცესი ნატოში და დასავლეთში ბოლომდე აშკარად არ მისულა და ომის დროს უკრაინის გაწევრიანება ნატოში ეს არის რუსეთისთვის ომის გამოცხადება. ასეთით და ნატო თავისი ყველა წევრით ამაზე არ წავა. იმაზე თუ რა ჩაიწერება საბოლოოდ იმ სამშვიდობო
შეთანხმებაში, რომელიც ადრე თუ გვიან იქნება მიღწეული, ან რაღაცა ეკვივალენტურ დოკუმენტში, ნუ ბევრი რამე იქნება დამოკიდებული ამ თვალსაზრისით უკრაინის მომავალი. ეხლა მოლდოვასაც შეეხება, მოლდოვა კონსტიტუციურად ბლოკგარეშე სტატუსის ქვეყანა არის და ნატოში წევრების ლიანდაგებზე გადაწყობას, თუმცა ეს ფიქრები იყო და ეხლა გაძლიერდა, მაგრამ ამას წლები და შესაბამისი პროცედურები დასჭირდება. ამიტომ ჩემი განცდა არის ასეთი, რომ დღეს ამ საკითხში, ნატოს საკითხში, საქართველოს აქვს მორალური და პოლიტიკური უფლება იმოქმედოს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ პარტნიორებისგან, უკრაინისგან და მოლდოვისგან განცალკევებით. მადლობა. საინტერესო რამ მოვისმინე ხოლმე. ბაემ დავამატებ, თინამ თქვა, რომ პატარა გოგო არა, მე თინაზე კიდევ უფრო დიდი ბიჭი ვარ, ხო. ხო, მაგრამ ნუ ხანდახან და განსაკუთრებით როდესაც ვითარება არის არაორდინარული, ის არაორდინარულ აზროვნებას და მიდგომებს მოითხოვს. ბატონო ივლიანა, კიდევ გვექნება საშუალება ჩართვის და ბატონ თენგისთან გადავიდეთ და შემდეგ ბატონი კახა. დიდი მადლობა. შევეცდები, რომ მოკლედ ვილაპარაკო და არ გავიმეორო ის, რაც ჩემმა მეგობრებმა და კოლეგებმა ილაპარაკეს და დიდი მადლობა იმისთვის, რაც უკვე ბრძანეთ. როდესაც საქართველოს ნატოზე ლაპარაკობთ, ალბათ ორ მიმართულებად უნდა გავყოთ, ეს არის ჩვენი აღქმები, ჩვენი ხედვა, ჩვენი ქმედებები და ჩვენი შეცდომები და ჩვენი პარტნიორების ქმედება, მათი ხედვა, მათი შეცდომები და აი საჩეილება რომ გადაკვეთის წერტილები მოვნახოთ. არ ვიცი ჩემ ბედნიერება თუ უბედურებაა, მაგრამ საქართველოს საგარეო პოლიტიკაში ვარ 1992 წლიდან და ფაქტიურად ყველა ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ გავდით ნატოს მიმართულებთან, ის სუპირველი კონტაქტებიდან დაწყებული მახსოვს და ისეც მახსოვს, ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ 2008 წელს, თქვენი კითხვაც ეს იყო, მაგრამ ძალიან იშვიათად ვიხსენებთ 2002 წელს. 2002 წელს და წელს 20 წელი სრულდება, რაც საქართველოს გააკეთა განაცხადი, ოფიციალური განაცხადი პრაღის სამიტზე. სხვათა შორის იმ ტექსტის ავტორი, ვინც დაწერა ის ტექსტი, აგერზის დარბაზში ბატონ ქენქაძეს ვხედავ და ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც მაშინ საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა გააკეთა ეს განაცხადი, იქ იხუმრა კიდევაც, რომ ძალიან დიდხანს უკარებში ნუ დაგვაყენებთ, ორ პირი ქარი იცისო და გავწივდებითო. ეხლა ხუმრობა იქით იყოს, მაგრამ ამ განაცხადისთვის ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორებისთვის არ უნდა ყოფილიყო სიურპრიზი საქართველოს განცხადება. და როდესაც ეს განცხადება გაგვაკეთებინეს და მიგვიწვიეს იმ სამიტზე, საქართველოს უკვე ქონდა ოკუპირებული ტერიტორიები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. ამიტომ შემდგომ უკვე ლაპარაკი იმაზე, რომ აი ქვეყანა, რომელსაც არ აქვს მოწესრიგებული საზღვარი რუსეთთან და ასე შემდეგ, ეს არის რაღაც უფრო სოფისტიკური რიტორიკა, იმიტომ რომ იმ თავითვე, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ეს განაცხადი, საქართველოს ქონდა ტერიტორიული პრობლემები და ეს ტერიტორიული პრობლემები ქონდა რუსეთთან. კი 2008 წელმა დაამძიმა მდგომარეობა, ამას არავინ უარყოფს, მაგრამ ეს პრობლემები მაშინ უკვე არსებობდა. ამიტომ ჩვენი თანამშრომლობა, როდესაც აი ამ საწყისი პუნქტიდან დაიწყო, რაღაცნაირად ჩვენც და ჩვენი პარტნიორები შეთანხმებულები ვიყავით იმაზე, რომ ჩვენი ურთიერთობები აი ამ ათვლის წერტილიდან წარიმართებოდა და დამთავრდებოდა საქართველოს საბოლოო გაწევრიანებით. ეხლა რა თქმა უნდა, ბუნებრივია ისტორიას აღარ მოვყვები, მაგრამ თავისთავად ცხადია, სოფლიო 24 თებერვლამდე სხვა იყო და 24 თებერვლის მერე აბსოლუტურად სხვა, ხო? და ეს ყბადაღებული wake up call, რომელიც გვესმოდა ჯერ 2008-ში, მერე 2014-ში, ხო? როგორც იქნა მართლა იქცა გამოღვიძების ზარად და დღეს ვხედავთ, რომ რეალურად მიდის გადახედვა, რევიზია თავად ჩვენს პარტნიორებშიც, ივლიანე მისაუბრა უკვე
რუსეთის ხედვასთან, რუსეთთან ხედვასთან დაკავშირებით და ზოგადად ნატოს როლთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იმ პერიოდისთვის მე ვფიქრობ, რომ არც შავი ზღვის, არც კავკასიის ხედვა სამწუხაროდ არ ჰქონდათ არც ჩვენს პარტნიორებს. და მკაფიო აღქმა იმისა, თუ კონკრეტულად როგორ უნდა მოხდეს აი ამ ქვეყნის საქართველოს, უკრაინის ინტეგრაცია ალიანსში, აი ეს მკაფიო ხედვა არ არსებობდა. არ არსებობდა არც ჩვენგან, თუმცა ჩვენ ასე ვთქვათ, ყოველთვის გვინდოდა, ყოველთვის საუბრობდით, ყოველთვის ლაპარაკობთ დღესაც, ზოგჯერ მეტი წარმატებით, ზოგჯერ ნაკლები წარმატებით, მაგრამ ალბათ მთავარი რაც არის, რომ აქაც საჭიროა გქონდეს ეგრეთ წოდებული დიდი სტრატეგია, grand strategy, რომელიც განსაზღვრავს მე შემდგომ ქმედებებს და ნაბიჯებს არ ვდგავდეთ სიტუაციიდან გამომდინარე მხოლოდ. ხა რატომ ვამბობ ამას? შეიძლება უკვე ძალიან ბევრჯერ ვთქვი ეს, მაგრამ არ დავიღლები ამის გამეორებით, იმიტომ რომ ეს არის პრობლემა ამ ქვეყნისთვის და არ შეიძლება ქვეყანა დღესაც არსებობდეს იმ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიით, რომელიც მოძველებული კი არ არის, ვერანაირ, ანუ ყირიმის ანექსიამდე მიღებული დოკუმენტი არის. ხო, აი არანაირ იმას არ შეესაბამება. და აქედან გამომდინარეობს, მე უკვე სხვა ყველაფერი, საგარეო პოლიტიკის სტრატეგია, თავდაცვის სტრატეგია, ყველა სხვა დოკუმენტი გამოდის აქედან. ეს იგივეა, რომ არ ქონდეს კონსტიტუცია და წერდე კანონებს. ამიტომ სტრატეგიული ხედვა გვჭირდება, ნიშნავს იმას, რომ უნდა ვმუშაობდეთ ამ სტრატეგიებზე. ერთი ეს, მეორე ის, რომ ნატოში გაწევრიანება და ზოგადად ინტეგრაცია არ ხდება სამიტიდან სამიტამდე. სამიტის წინ, როგორც წესი, ვიწყებთ აქტიურ მუშაობას, ჩავდივართ ბრიუსელში, ვხვდებით ვიღაცებს და ასე შემდეგ, მაგრამ სამიტებს შორის არის ყველაზე ინტენსიური სამუშაო და სამუშაო არის სწორედ იმ დედაქალაქებთან, რომლებიც არიან ყველაზე მეტად სკეპტიკურები. ინტეგრაცია ნიშნავს, ინტეგრაცია ხდება ორ შემთხვევაში, ხო? ან არის პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული უკვე და შემდგომ ექსპერტები და დიპლომატები მუშაობენ იმაზე, თუ როგორ მოხდეს ამის შესრულება, ან ეს გადაწყვეტილება და ეს სტრატეგია ჩამოყალიბებული არ არის და მაშინ პროცესი მიდის ქვემოდან ზემოთ. დღეს სამწუხაროდ ვიმყოფებით იმ სიტუაციაში, როდესაც პოლიტიკური გადაწყვეტილება, სტრატეგიული გადაწყვეტილება, ეს ხედვა ჩამოსაყალიბებელია და არც ქვემოდან ზემოთ პროცესი არ მიდის. ინტეგრაცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არამხოლოდ უწყებების დონეზე უნდა ვსაუბრობდეთ, არამედ უნდა ვლაპარაკობდეთ პოლიტიკოსები, ექსპერტები, საზოგადოება, ანუ ყველა დონეზე უნდა ვცდილობდეთ ამ გადაწყვეტილების მომწიფებას. მე მაგალითისათვის გავიხსენებ და ვისარგებლებ შემთხვევით, რომ მადლობა გადაუხადო ბრიტანეთის ელჩს. ჩვენ გქონდა შარშან იყო თუ არ ვცდები, COVID პანდემიის პირობებში იყო, როდესაც ვოდროპის დიალოგის ფარგლებში იყო საქართველოს უსაფრთხოების თემის და ბრიტანეთის უსაფრთხოების თემის ექსპერტთა შეხვედრები და ძალიან ნათლად დაგვანახა ამან თუ რამდენად განსხვავებულად აღვიქვავთ იმას თუ რაც ხდება შავი ზღვის რეგიონში. ამიტომ ეს გადაწყვეტილებები მით უმეტეს როდესაც ნატო მუშაობს შავი ზღვის სტრატეგიაზე, მუშაობს ახალი ხედვის შექმნაზე და ასე შემდეგ, აუცილებელია ამაში ჩვენი ძალიან აქტიური ჩართულობა და ზოგ შემთხვევაში იმ შესაძლო განვითარების სცენარების შეშველებაც, რაც შეიძლება ჩვენთან განვითარდეს. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში სიტუაცია კარგად ჩანს შორიდან, მაგრამ ზოგ შემთხვევაში რაღაცა დეტალები ახლოდან უფრო კარგად ჩანს და ამ შემთხვევაში ჩვენი აქტიურობა არის ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. ამიტომ აი ამ კონტექსტში მუშაობა არის ის ისკენაც უნდა მივდიოდეთ. ეხლა ყველა ქვეყანას აქვს თავისი წარმატებები, თავისი წარუმატებლობები. მე ვერ ვიტყვი, რომ საქართველო არის ის საუკეთესო მაგალითი, სადაც არც ერთი, როგორ ვთქვა, ხარვეზი არ არის. არა, რა თქმა უნდა, ხარვეზები არის, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეთ ისეც, რომ საქართველო არის ის განსაკუთრებული კონტრიბუტორი მსოფლიო უსაფრთხოებაში, რომელიც მიუხედავად ყველა იმ პრობლემისა, რომელიც მას ჰქონდა შიგნით თუ გარეთ, მათ შორის მაშინაც კი, როდესაც მას ტერიტორიული პრობლემები, ასე ვთქვათ, ყველაზე აქტიურ და ცხელ ფაზაში ჰქონდა, ყოველთვის პირნათლად ასრულებდა თავის ვალდებულებებს საერთაშორისო
მისიებში იქნებოდა ეს ევროკავშირი თუ იქნებოდა ეს ნატო. ორივე მიმართულებით ჩვენ per capita ვიყავით პირველები, ხო, არაწევ ქვეყნებს შორის. ამიტომ ესეც უნდა იყოს თავისთავად ცხადია მხედველობაში მიღებული და რაც ყველაზე მთავარია მადრიდის სამიტი, რომელმაც უნდა შექმნას ახალი ხედვა მომავალი 10 წლის განმავლობაში საერთკენ მიდის ალიანსი, ხო? ეს არ არის ჩვეულებრივი სამიტი და ეს სამიტი იქნება წარუმატებელი თუ იქ მხოლოდ და მხოლოდ 2008 წლის ბოდიში სლენგზე wording-ი გამეორდა. ეს არის ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი და ეს არის თავად ალიანსისთვისაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა უპასუხოთ ახალ გამოწვევებს. ეს ეხება ნატოსაც, ეხება ევროკავშირსაც. როდესაც ახალი კომისია მოვიდა და ახალმა ევროკომისიის ახალმა პრეზიდენტმა მაშინ განაცხადა, რომ ევროკომისია უნდა გახდეს გეოპოლიტიკური კომისია, დღეს არის ის დრო, როდესაც გეოპოლიტიკური ნაბიჯები უნდა გადაიდგეს. ამიტომ ეს ხედვა უნდა აჩვენოს ალიანსმა, ეს ხედვა უნდა აჩვენოს საქართველომაც და აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ შორის დიალოგსაც, ხელისუფლებასა და ჩვენ შორის დიალოგსაც, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ და პარტნიორებს შორის დიალოგსაც და განსაკუთრებით იმ ქვეყნებთან დიალოგს, რომლებიც გამოირჩევიან აი ამ სკეპტიციზმით. მე მგონი კითხვებს უპასუხე და დანარჩენს მერე უკვე მადლობთ. მოგესალმებით. მე დავიწყებ ერთი პატარა კომენტარით, რომელიც ბატონ თენგიზის საუბრიდან გამომდინარე გამიჩნდა, რომ გითხრათ. მე ვფიქრობ, რომ დასავლეთს მთლიანად, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსაც არ აქვს ხედვა შავი ზღვის სტრატეგიულ განვითარებასთან დაკავშირებით დღეის მოცემულობით. ეს შენიშვნა სხვათა შორის არ ეკუთვნის ერთადერთი ბრიტანელებს. მე ვფიქრობ, მათ აქვთ ძალიან კაფიო ხედვა შავ ზღვასთან დაკავშირებით ყველა სხვა ჩვენი სტრატეგიული მოკავშირისგან განსხვავებით. ეს ახლა ფორმირდება, ანუ უკრაინის ომმა აი 20 წელს 44 დღიანი ომი, რომელიც მოხდა და ფაქტიურად პირველი გეოპოლიტიკური რეგიონული მიწისძვრა მოახდინა, აი ამის შემდეგ უკვე დაემატა კიდევ უფრო მასშტაბური გეოპოლიტიკური მიწისძვრა, რომელიც ჯერ ფაქტიურად კონტურების დონეზე არ ჩანს. ამაზე ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ კაფიო პასუხები ჩემი აზრით არ არსებობს. რატო? იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს აი ამ დაზვერვის და უსაფრთხოების სფეროში არის ესეთი ტერმინი key intelligence question, ანუ ძირითადი, ასე ვთქვათ, კითხვა. რა ტიპის სამხედრო ფორმაციას კონტურებს შეიძენს მთლიანად უკრაინა, როდესაც კონფლიქტს დაასრულებს და მე დარწმუნებული ვარ სტრატეგიულ მიმართულებებზე გამარჯვებას მოიპოვებს. რა იქნება, ვთქვათ, 2023 წელს თურქეთის შიდა პოლიტიკურ კონტექსტში დამჯდარი სტატუს კო პრეზიდენტ ერდოღანის მმართველობას გულისხმობ და საერთოდ ასე ვთქვათ სამხრეთის მიმართულებით შავ ზღვაში რა იქნება მათი სტრატეგიული ხედვა, სტრატეგიული ანალიზი. მე ვფიქრობ შავ ზღვაზე ჩვენ ახლა მთელ შავ ზღვას გადაჭარბებული იქნება აბსოლუტურად რომ ვისაუბროთ რაღაც განსაკუთრებული ამბიციები გვაქვს ან შესაძლებლობები ამბიციებს რომ თავი დავანებოთ, მაგრამ აღმოსავლეთ ფლანგზე ჩემი აზრით საქართველოს აქვს ნამდვილად დიდი შესაძლებლობის ფანჯარა, რომ როგორც მინიმუმ რუსეთის ოჩამჩირეს საზღვაო ბაზა გადაკეტოს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და მეშვიდე სამხედრო ბაზა გუდაუთაში მთლიანად გაანეიტრალოს, მათ შორის იმ ინფრასტრუქტურული განვითარებით, რომელიც ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ აი ამ ასე ვთქვათ გეოპოლიტიკური ქაოსის დასრულების შემდეგ. არ მინდა რომ ავწდე კითხვებს და პირველ კითხვაზე მინდა ვთქვა, რომ რა ცვლილებები შეაქვს რუსეთის ამ აგრესიას ნატოს გაფართოების კონტექსტში დღეის მოცემულობით. მე ვფიქრობ, დიდი ცვლილებები შეაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სერიოზული გეოპოლიტიკური მიწისძვრა, იმაზე დიდი ვიდრე ის 44 დღიანი ომი, რომელიც ფაქტიურად ჩვენ ვერ მოვასწარეთ, გადაფასება, გადაანალიზება, ასე ვთქვათ, სიღრმეებში შესვლა, შესაძლებლობის ფანჯრების გაზომვა რეგიონულ კონტექსტში და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, ეს შესაძლებლობის ფანჯარა მთლიანად უკრაინისთვის, საქართველოსთვის, შესაძლოა მოლდოვისთვისაც კი, შიდა პოლიტიკურ კონტექსტს გააჩნია, როგორ დაჯდება იქ სტატუს კო, შესაძლოა გაიხსნას. ეს შესაძლებლობის ფანჯარა ჩემი აზრით შეიძლება იყოს რაღაც ორ ასე ვთქვათ კალათაში შემიძლია დავაჯგუფო. ერთ შეიძლება დავარქვათ მიკრო, მეორე შეიძლება დავარქვათ მაკრო. მიკრო დონეზე ჩემი აზრით აი შეხების წერტილები, ეგრეთ წოდებული tangible results, რაც არის. მე ვფიქრობ, მაგიდაზე ძალიან მარტივად დაიდება. ეს არის მეტი ინვესტირება საქართველოს სამხედრო, სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განვითარებაში,
მეტი ინვესტირება კიბერუსაფრთხოების გაძლიერებაში, სადაც ჩვენ საკმაოდ სუსტები ვართ ჯერ კიდევ. მეტი ინვესტირება კრიტიკულ ინფრასტრუქტურაში, რომელიც აბსოლუტურად ახალი განზომილება იყო უსაფრთხოების, აი თანამედროვე გამოწვევების კონტექსტში. მეტი ინვესტირება ზოგადად ეგრეთ წოდებულ capacity building-ში, ანუ უნარების განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რაც არ უნდა მაინც ვთქვათ, რომ ბევრი ასე ვთქვათ პროგრესი განვიცარეთ, ახლა არის სისტემები, სადაც შეიძლება შენ ინფრასტრუქტურულად განვითარდი, მაგრამ მენტალურად, ანუ სისტემურად ჯერ კიდე რაღაც პოსტსაბჭოთა, ასე ვთქვათ, მართლობის მენეჯმენტს იზიარებ. ამ შემთხვევაში რეფერირებას უფრო ვაკეთებ უსაფრთხოების სისტემის ძირითად მოთამაშეებზე. ეს მიკროშესაძლებლობები ჩემი აზრით მაგიდაზე დაიდება, ამაში ინვესტიცია ჩაიდება და ერთადერთი ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის ჩვენი შიდა საშინაო დავალებების შესრულება, ამის გააზრება, რომ ამის აღება, ესე ხელის ერთი მოძრაობით შესაძლებელია და ეს უნდა ავიღოთ. და მარტივიც იქნება, ამაზე არც დიდი რაღაც პოლიტიკური ფასი არ გვექნება გადასახდელი. მეორე კალათას არის მაკროდონის შესაძლებლობები. მაკროდონის შესაძლებლობებს მე გარკვეულწილად გაყრით შევეხე, მაგრამ ეს ისევ და ისევ შეეხება საქართველოს დიდი ფუნქციური როლის პოვნას შავი ზღვის აღმოსავლეთ ფლანგზე და შავი ზღვას შეგნებულად ვახსენებ, იმიტომ რომ ეს არის სწორედაც ის აი ტრამპ კარდი, ასე ვთქვათ, კოზირი, ჯოკერი, ერთი მაინც, რომელიც ჩვენ ხელში გვიჭირავს და რომლის მიმართ ინტერესი არსებობს. ახლა საქართველოს სამხედრო ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები რაღაც განსაკუთრებული არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ეფექტიანები ვიყავით ISAF-ის მისიაში, მაგრამ დღეს ახლა სუფთა ფუნქციურად, რაოდენობრივად, სამხედრო სტრატეგიულად, მძიმე ტექნიკის რაოდენობით, საჰაერო სისტემების, ანტისაჰაერო სისტემების არსებობით და ასე შემდეგ, ახლა ჩვენი შესაძლებლობები დიდი არ არის, სამწუხაროდ. მაგრამ ჩვენ გვაქვს ფუნქციური სამომავლოდ შესაძლებლობის ძალიან დიდი გეოპოლიტიკური ფანჯარა ჩემი აზრით, რომელიც რეალურად ამოქოლავს ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით აღმოსავლეთ ფლანგს. და ამის ინტერესი დღეს მოცემულობით დიდ სახელმწიფოებში უკვე არსებობს. ჩემი აზრით ამის ძალიან მკაფიო დასტურია ის აქტივობები, რომელიც სხვადასხვა სტრატეგიულ მოკავშირეებს გააჩნიათ. მე ვფიქრობ, რომ რაც მალე გაიაზრებენ აი ამ ასე ვთქვათ, შავი ზღვის როლის ეფექტიანობას და მათ შორის იქ არსებულ სირთულეებს, რომელიც ახლა ამ ომამდე 24 თებერვლამდე რუსები სერიოზულ პრობლემას გვიქმნიდნენ ჩვენ ისევ როგორც უკრაინელებს, აი ამ ეგრეთ წოდებული area denial ზონების შექმნის პრეცედენტებით, ანუ რას აკეთებდნენ, ხო, ანუ კეტავდნენ კონკრეტულ კვადრატებს და ეს არა მარტო სამხედრო, ასე ვთქვათ, გემების გადაადგილებას აფერხებდა, ამიტომ სუფთა ეკონომიკურ პრობლემებს გვიქმნიდა ჩვენ უკრაინელებს ზოგ შემთხვევაში სხვა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებს, მათ შორის რუმინელებს და ბულგარელებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირველი მიზანი და ამოცანა აი ამ შესაძლებლობის ფანჯრის გახსნის ფონზე არის ის, რომ ჩვენ გადავიაზროთ სტრატეგიული როლი საქართველოსი რა იქნება შავ ზღვაში. B ჩვენ შევასრულოთ საშინაო დავალებები, ავაწალახოთ დასავლეთის, მათ შორის სკეპტიკური დედაქალაქები, იმით რომ იცით რა ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად აღმოსავლეთის ფლანგის დაცვის გაძლიერება ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, რაც ჩემი აზრით დღეს სამწუხაროდ არ კეთდება. ჩვენ ავატალახოთ დასავლეთის დედაქალაქები არა მარტო პოლიტიკურ დონეზე, არამედ ზოგადად აი think tanks და ეგრეთ წოდებული opinion maker-ების დონეზე, რომ ეს ადამიანები დავარწმუნოთ, რომ იცით რა, საქართველოს პატარაა, მაგრამ აი შედარებითი უპირატესობის თეორია რომ არსებობს ეკონომიკაში, ანუ ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად გამოვიყენოთ ეს შედარებითი სტრატეგიული უპირატესობა აღმოსავლეთ ფლანგზე და გარკვეულწილად მოგვეხმარეთ ამაში და ეს უნდა დავიწყოთ პირველ რიგში სკეპტიკური დედაქალაქებით, ბერლინით, პარიზით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამერიკელებს ყველაზე ნაკლებად დასჭირდებათ ამის დარწმუნება, იმიტომ რომ რეალურად იქ აი დიდი სტრატეგიული ანალიზი დარწმუნებული ვარ. დღეს იქ ამაზე უკვე ფიქრი დაწყებული. მე მინდა რომ მეორე კითხვასაც შევეხო და არ გამომრჩეს საქართველოს პერსპექტივას როგორ ვუყურებთ. ძვირფას პანელისტებმა ვფიქრობ ძალიან ამომწურავი და კარგი პასუხები გასცეს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთს დავამატებდი, უпростоრად გავიმეორებდი. არავინ შენს გასაკეთებელს დედამიწის ზურგზე არ გააკეთებს. არც ვაშინგტონი, არც ლონდონი, არც ბერლინი, არც პარიზი, არც ბრიუსელი, არც ბალტიის ქვეყნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის შენი შიდა
საშინაო დავალება. ამიტომ და ეს შიდა საშინაო დავალება მიღწევადია მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც შენ თვითონ ამ შემთხვევაში ხელისუფალს გულისხმობ, რომ იჯერებ, რომ ამ მიზნის მიღწევა შესაძლებელია. მე მაქვს ძალიან სკეპტიკური განცდა იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ამის თვითონ სჯერა. ამას ახლა დეტალებში ვერ მოგიყვებით, მაგრამ მე მქონია შეხება ისეთ პოლიტიკურ თანამდებობის პირებთან თავის დროზე, რომლებსაც ვატყობდით, რომ ეს არ სჯეროდა. უბრალოდ ჩვენ ვცდილობდით გარკვეულწილად, რომ ისინი დაგვერწმუნებინა, მათ შორის სხვადასხვა არგუმენტებით, რომ ვიცით რა, თქვენ ცდებით. ეს ასე არ არის. ამის პრეცედენტები ყოფილა გეოპოლიტიკაში სტატიკური არაფერი არ არის და ამის ნათელი დადასტურებაა სწორედაც აი ეს უკრაინის გეოპოლიტიკური უკრაინაში წარმოებული ომის შემდეგ გახსნილი უდიდესი გეოპოლიტიკური ფანჯრები. ფანჯარა კი არა, ფანჯრები. როგორც ევროკავშირის, ისე ნატოში წევრობის თვალსაზრისით. ამიტომ ამოცანა ნომერი 1 არის ის, რომ აი ბატონი თენგო საუბრობდა და სხვათა შორის სწორი შენიშვნაა ნამდვილად უსაფრთხოების კონცეფციასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ შენიშვნას კიდევ უფრო ღრმა შენიშვნასაც წაუმატებდი. ერთია ქართული პოლიტიკის პრობლემა რა არის, იცით? ერთია რომ დოკუმენტში რა წერია, შეიძლება ფანტასტიკური დოკუმენტი გქონდეს, არაჩვეულებრივი კანონები გიწერია დღესაც. ფანტასტიკური კონსტიტუცია გაქვს, მაგრამ მეორე არის რა დონეზე გესმის ეს დოკუმენტი და მესამე არის ზოგადად სტრატეგიულ დონეზე რა არის შენი, აი სიღრმე აზროვნების ამ თემასთან დაკავშირებით. შავი ზღვის სტრატეგიულ ამოცანას და გეოპოლიტიკურ როლს კი არა, ელემენტარულ რაღაცეებს ჩვენ ვერ ვიაზრებდით სხვადასხვა მთავრობების დონეზე სამწუხაროდ და მე იმედი მაქვს, რომ აი ეს გეფები და მსგავსი ტიპის კონფერენციები გარკვეულწილად მინიშნებების დონეზე ყოველ შემთხვევაში ეფექტიანად იმუშავებს გადაწყვეტილებების მიღებების დონეზე მაინც დღეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა კახა, მადლობა ყველა პანელისტს. აი ახლა რადგან ვისაუბრეთ იმაზე თუ რა შესაძლებლობები არსებობს საქართველოსთვის, გნებავთ რა საფრთხეები არსებობს და ამ ყველაფრის აწონდაწონვის ფონზე საქართველოს ხელისუფლების ან საქართველოს სახელმწიფოს პოლიტიკა რა არის ჩრდილოატლანტიკურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ 2012 წლიდან ერთგვარად მოქმედ ხელისუფლებაზე რომ ვისაუბროთ, 2012 წლიდან ერთგვარად შეცვლილი პოლიტიკა იყო და რუსეთთან მიმართებაში იყო ერთგვარად შეცვლილი შერბილებული პოლიტიკა, რომელსაც ნორმალიზების პოლიტიკას უძახდით. დღეს, ანუ უკვე 24 თებერვლის შემდეგ ამ პოლიტიკას დაერქვა ომის თავიდან არიდების პოლიტიკა. უნდა ვივარაუდოთ, რომ შესაძლოა ეს კიდევ უფრო შერბილებულ დამოკიდებულებებს გულისხმობდეს რუსეთთან პოლიტიკის მიმართებაში. მაგრამ არც ერთი ეს ცნება, გნებავთ საქართველოს შემთხვევაში ნეიტრალიტეტი, თუ ნორმალიზების პოლიტიკა, თუ ომის თავიდან არიდების პოლიტიკა, რაიმე კონკრეტულ შინაარს არ შეიცავს, თუ არ დავაკონკრეტებთ, ხო და ალბათ გვერდს ვერ ავუვლით დღეს ამ თემას, რომ არ ვთქვათ, თქვენი გადმოსახედიდან როგორ ხედავთ რა დგას ხელისუფლების რუსეთთან პოლიტიკის მიღმა. არის ეს, არ ვიცი, სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების გაღრმავების პოლიტიკა, არის ეს შეიძლება ეროვნული თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების პოლიტიკა თუ რაღაცა სხვა. კონკრეტულად რა იგულისხმება ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ვიცით მეორე მხრივ ისიც უნდა გავითვალისწინოთ და ძალიან მოკლედ ამასაც შევეხები, რომ მაგალითად მოლდოვა, რომელსაც გაცხადებული აქვს ნეიტრალიტეტის პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში, ზუსტად აი ომის დაწყების შემდეგ ჩვენ დავინახეთ სულ ცოტა ხნის წინ ძალიან აქტიური საუბრები იმაზე, რომ მსგავსად უკრაინისა რუსეთი აპირებს მოლდოვაშიც შეიჭრას და ამას ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებაც იმდენად აქტიური იყო ეს საუბრები, როცა მან აღნიშნა, რომ საქართველოს და მოლდოვას თავდაცვის უნარიანობა უნდა გაძლიერდეს. მეორე მხრივ საქართველოს საკუთარი გამოცდილებითაც ძალიან კარგად ახსოვს და იცის რას ნიშნავს, რა შედეგები მოგვიტანა ჩვენ ნეიტრალიტეტის პოლიტიკამ. ხო, ამ დრომდე რაც გქონდა ყოველ შემთხვევაში, რაც არ უნდა დავარქვათ ამ პოლიტიკას, შედეგი არის ის, რომ ძვრა არ არის ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით
დაკავშირებით ბორდერიზაცია, სოციალური ოკუპაცია გრძელდება, რაც კიდევ უფრო უარესია და დავინახეთ ზუსტად აი ამ ომის კონტექსტში დავინახეთ ოკუპირებული ცხინვალის განცხადებები და გეგმა რუსეთთან მიერთების შესახებ რეფერენდუმის ჩატარებასთან დაკავშირებით. მოკლედ აი ამ ყველაფრის ფონზე თქვენ როგორ უყურებთ რა არის საქართველოს პოლიტიკა და ან კიდევ რა უნდა იყოს რუსეთთან მიმართებაში, ამას რომ გამოვეხმაუროთ, ბატონო ივლიანი, იქნებ თქვენით დავიწყოთ ამჯერად. ხო, ცოტა გვერდიდან დავიწყებ, ან დავიწყებ წინა პანელიდან შეიძლება ასეც თქვათ, იმიტომ რომ მე ცოტა მიგვივის და ეს შეეხება ხელისუფლებასაც და შეეხება ოპოზიციასაც, რომ ასეთი ამბავი არის ატეხილი ევროკავშირში კანდიდატობის მიღება არ მიღებასთან და მოკლე თუ გრძელვადიან პერსპექტივაში მიღებასთან დაკავშირებით ეს მაშინ, როდესაც ჩემი აზრით ევროკავშირში ახლა სხედან და ფიქრობენ, იმაზე კი არ ფიქრობენ, როგორ მიიღონ უკრაინა, საქართველო და მოლდოვა. არამედ როგორ არ მიიღონ უკრაინა, საქართველო და მოლდოვა. და ცდილობენ რაღაცა ისეთი ფორმულის გამომუშავებას, რომელიც გამოიმუშავეს ნატოს ბუქარესტის სამიტზე 2008 წელს. ანუ ჩამოვიდნენ მაშინ ჩვენი დელეგაცია და მაბზე მეტი ჩამოვიტანეთო და სად არის ეს მაბზე მეტი ამ გასული 14 წლის განმავლობაში. ასე და ამ დროს სრულიად ნათელი და ცხადი არის, რომ იმ გარემოში, რომელშიც საქართველო არის, საკუთარი ძალით, საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფა მას არ შეუძლია. აქ უკვე ითქვა ის საკითხები, რის გამოც საქართველოს აქვს ფასი და უნდა კონდეს, ასე ვთქვათ, ნატოს მიმართ ფასი და ასამუშავებელია, ახლა მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენი უბედურებები და შეცდომები სხვას გადავაბრალო, ეს ჩვენი საკეთებელი, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ, მაგრამ იცით, ნატოსთან დაკავშირებითაც მაქვს მე, ასე ვთქვათ, კითხვები, ხო? თენგომძალა 2002 წლის შემოდგომა იყო პრაღის სამიტი, როდესაც შევადნაძემ თქვა ნატოში გვინდაო. 20 წელიწადი გავიდა, თაობა აღიზარდა. 14 წელიწადი გავიდა აი იმ უღერღილოს სადღეგრძელოს მერე, რომ ნატოს წევრები გახდებითო, თქვენ და უკრაინა და რა დღეში იყო ამის შემდეგ საქართველო და რა დღეში არის, ასე ვთქვათ, დღეს უკრაინა. ბოლოს და ბოლოს ჩვენ გვაქვს გამოცდილება, არა მხოლოდ ჩვენ, როდესაც 101 წლის წინ, ზუსტად 101 წლის წინ დავკარგეთ ქვეყანა, სუვერენიტეტი, ყველაფერი დავკარგეთ, იმიტომ რომ დასავლეთმაც ჩვენთვის ვერ მოიცალა. მე მგონი ახლა შეიძლება, ასე ვთქვათ, ფიქრი იმაზე, რომ მოიცალონ, ასე ვთქვათ, გამოიხედონ მით უფრო, რომ არის, ასე ვთქვათ, არგუმენტები. მაგრამ აი ითქვა შესავალ სიტყვაში სწორია, ახლა ჩვენ აქ ყველა ნატო ენთუზიასტები ვხედავთ და კითხვაზე როდის ნატო უპასუხებთ გუშინ. ხო? მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც უფრო ფრთხილი დამოკიდებულება აქვს და სხვათა შორის აქვთ არგუმენტებიც საამისოდ, ხო? ითქვა რომ 2008 წელს გაუფრთხილებელმა ნაბიჯებმა რა მოიტანა, ხო? ის ორი ბაზა საქართველოში. არის თითოეული შესაძლებლობები აღემატება, თქვათ, მოლდოვის დნესტრისპირეთში არსებულ რუსულ ბაზას. რეფერენდუმის საკითხი კი დამოკლეს מחვილივით გამოკიდეს ჩვენ თავზე. ოკუპირებული ტერიტორიები და ასე შემდეგ. ხომ მოხდა ისე, რომ აი კახამ სამართლიანად წამოწია ეს საკითხი. წელიწად ნახევრის წინ აი ყურის ძირში, სამხრეთ კავკასიაში, თვენახევრიანმა ომმა ჩაიარა, რომელმაც შეცვალა ძალთა ბალანსი სამხრეთ კავკასიაში, მაგრამ ამ თვენახევრიანი ომის განმავლობაში ევროკავშირშიც და ნატოშიც ახალ ამბებს ფრონტის ხაზიდან მასმედიიდან ღებულობდნენ. მადლობა ღმერთს, ეხლა ბრიუსელი, ასე ვთქვათ, გააქტიურდა და ჩვენმა მეზობლებმაც ერთმა და მეორემაც ეხლა სავსებით სამართლიანად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ევროპისკენ გაიხედონ და აიყვნენ რუსეთის, ასე ვთქვათ, ამარა, იმიტომ რუსეთის ამარა როჩებიან, ვიცით რა შედეგებიც არის. ამიტომ ეს არის გასაკეთებელი არის ყველაფერი. ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, გასაკეთებელი ტექნიკურ დონეზე, თუ იარაღს მოგწვევენ ძალიან კაია, თუ გვასწავლიან თან კიდევ ამ იარაღის გამოყენებას კიდევ უკეთესი და
აი ვიცი ეს ტოტალური თავდაცვის საკითხი, კიბერუსაფრთხო, ყველაფერი არის ასე ვთქვათ გასაკეთებელი. მაგრამ მე კვლავინდებოდათ იმაზე ვისაუბრე, რომ მხოლოდ ჩვენი გასაკეთებელი არ არის. იმიტომ რომ თუ უკრაინის შემდეგ გაიწირა საქართველოს, ხო? მაშინ სად არის ნატოს ფასეულობები, საერთოდ დასავლეთის პრინციპები, ღირებულებები, როგორ არის ეს? ეს ხო მხოლოდ ასე ვთქვათ კონკრეტულად იმ ქვეყნებს არ ეხებათ, რომლებიც ნატოს წევრები არიან. ეს ხომ პრეტენზია არის დემოკრატიის დაცვაზე. სად იქნება ნატოს ავტორიტეტი, ასე ვთქვათ, ასეთი რამე რომ მოხდეს. უკრაინა გადასარჩენია საკუთრივ ნატოსთვის. საქართველოს უსაფრთხოება უზრუნველყოფა საყოფი არის საკუთრივ ნატოსთვის. მადლობა. ახლა თუ შეიძლება თქვენის ნებართვით ელჩს ვთხოვ და კომენტაროს და ასევე დამატებით თუ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რამე შემხედრი რეაგირება მოყვა თუ არა იმ განცხადებას ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის რაც ვახსენე საქართველოს და მოლდოვას ეროვნული თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების კუთხით თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია ამაზეც Let me I mean on the last point I think as I said when I spoke earlier I think we have to be really careful. Yes, of course, I don't dispute the world has changed, but when my Prime Minister and Foreign Secretary talk about investing in security and resilience of Georgia, but also Moldova, Ukraine and other countries, that has been a key part of our policy for, well, since before Crimea. We have been a strong supporter of Georgia's territorial integrity, sovereignty, and we've had a strong defence partnership and security partnership since the word go. So I think the question is not so much one of the principle of that approach, but it may be a question of scale in light of events. And that's where I think we need to all focus on. And just as and I sort of share some of the comments from other members of the panel, there is a question about the extent to which allies and partners can lean in to support Georgia and how far we can go. I think there's also a significant question about how much Georgia wants and how much Georgia is prepared to take, given its policy that we've heard so much about since 2012 towards Russia. I think the question on that, what I would say is that since Russia's invasion of Ukraine, there has been a lot of hard thinking gone on about our own policy and I think wider across Europe about policies towards Russia. Tengiz was kind enough to say the UK was pretty clear-eyed about that. It took us some time to adjust. I think there is a recognition now in the UK that the murder of Litvinenko in 2006 our response then was not significant. I think there is recognition. My Prime Minister has said very clearly we did not do enough after Russia's invasion of Georgia in 2008, or indeed Crimea. It probably took the Salisbury poisoning in 2018 for the UK really to readjust its position. And for a long time, we were out there as warmongers. I think that the balance of opinion has changed, and we're seeing that work through right now, but not everyone is in that same place. I think the question for me would be then, NATO allies, the UK, many NATO allies are rethinking, have either rethought or are in the middle of rethinking their posture and their policies. Andreas talked earlier about a quadrupling of Lithuania's defence budget. That will be the future. We will all have to spend more. Germany has made some significant commitments in that regard. My Foreign Secretary said, the 2% target of GDP should be the floor, not the ceiling. The UK a year or so ago stepped up in its biggest investment in defence spending since the Cold War. That will have to be the picture going forward. So I think the NATO, for all of the attention around enlargement, Finland and Sweden, but also questions around support to countries such as Georgia. For all of the focus on those issues in Madrid, I think equally the focus will be on NATO's new strategic concept that is designed to
gear up to a changed world and tackle new challenges. I think the question for me would be simply whether Georgia's Russia policy has evolved to take account of those issues or not. What I am concerned about is others have mentioned, Moldova and Moldova's neutrality, and in fact you raised yourself, Moldova, and has that avowed position of neutrality, crudely put, done it any good in the context of Ukraine, given the threat around Transnistria? I think that's a fair question for Moldova. I think I would raise the question slightly differently. The real warning bells to me started last year when Putin wrote his lengthy treatise about Ukraine, which called into question the basic right of Ukraine to exist. I think that then was ratcheted up in spades in Putin's speeches on the eve of his invasion, when not only did he call into question Ukraine's right to exist, but frankly he calls into question the whole sort of post-Cold War and settlement at the end of the Soviet Union. That raises really serious questions about his perception of the right of any independent country on the periphery of the former Soviet Union to exist. So I think in light of that, the question would be, does Georgia's Russia policy, how does Georgia develop its Russia policy in light of that? მადლობა, თინა თქვენ გთხოვთ ახლა უკან. მოკლედ რომ დარბაზს დავუტოვოთ დრო კითხვებისთვის, პრინციპში აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ იულიანეს და ბატონ ელჩს. ორ მომენტს მინდა მხოლოდ ყურადღება, ორ მომენტზე მინდა ყურადღება გამოვხილო. კახამ თქვა მანამდე ევროკავშირის ელჩმაც ერთ მნიშვნელოვნად თქვა, რომ ცუდი ამბავი ის არის, რომ თქვენს გასაკეთებელს არავინ გააკეთებს და კარგი ამბავი ის არის, რომ თქვენი გასაკეთებელია და თქვენს ხელშია გადაწყვეტილებებიო. კახამ უფრო ცოტა სხვა ფორმულირება მისცა და აქედან მინდა რომ ამოვიდეს სამწუხაროდ დღეს საქართველოში განცდა გაჩნდა, რომ ჩვენს გასაკეთებელს უკრაინა გააკეთებს. ახალი თემა შემოვიდა ამ პასუხისმგებლობის თავიდან აცილებაში და გაჩნდა აი ეს რაღაცა ახალი ფენომენი, რომ ეხა პრეზიდენტ ზელენსკი ყველას ნაცვლად იომებს, პრეზიდენტ ზელენსკი ყველას ნაცვლად გააკეთებს იმ საქმეს, რომელიც ჩვენი შიდა გადასაწყვეტია, გადაწყვეტილებებს მიიღებს, რომელიც ჩვენი მისაღებია. და ეს რა თქმა უნდა ძალიან სახიფათოა, ჩვენ სრულიად სამართლიანი პრეტენზიები გვაქვს, სრულიად სამართლიანად ვართ გაბრაზებული განსაკუთრებით ნატოს შემთხვევაში, აი ამ 14 წელზე პროცესზე, რომელიც ამ 14 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ვფიქრობთ, რომ ბევრ შემთხვევაში უსამართლო იყო ის ზურგით დგომა საქართველოს წევრობასთან დაკავშირებით, რომელსაც უყურებდით, მაგრამ ესეც იმავე ტენდენციიდან არის, რომ შევეცადოთ მუდმივად რაღაცა ხელი გაშვერილი გქონდეს და პრობლემას სხვაგან ვეძებდეთ, სხვებმა უნდა მიიღონ ჩვენი მისაღები გადაწყვეტილებები და ეს თავიდან ბოლომდე რომ ჩვენი პასუხისმგებლობის ქვეშ არ არის თითქოს და ჩვენი გასაკეთებელი არ არის. არადა სინამდვილეში არის კიდევ ერთი არგუმენტი, რომლის გამოც ვფიქრობ, რომ საქართველოს ისევ იმ კონცეფციას დაუბრუნდები საქართველოსი როგორც შესაძლებლობის და არა როგორც საფრთხის. და ეს არის რა თქმა უნდა ის ეფექტი, რომელიც ისეთი ტიპის ქვეყნის როგორც საქართველოა ნატოში წევრობას მოყვება ჩვენი სამეზობლოსთვის. არ დავასახელებ ქვეყნის ლიდერს, მაგრამ ჩემი მინისტრობის დროს ერთ-ერთი მაღალი დონის შეხვედრის დროს ერთ-ერთი ქვეყნის პრეზიდენტმა სრულიად პირდაპირ მითხრა, რომ აი ჩვენ ყველა ერთად გავხდით და მოუკიდებლებით, თქვენ ის გზა გაიარეთ, რომელიც გაიარეთ ნატოს და ევროკავშირის დროს შევით ხელში, იხოცებოდით 30 წლის განმავლობაში, და ხართ ახლა, აბა წინ ხართ ჩვენზე უფრო, რამდენი ნაბიჯით წინ ხართო და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მნიშვნელოვანი საკითხი, მნიშვნელოვანი არგუმენტი საქართველოს სასარგებლოდ, იმ პოტენციალის სასარგებლოდ, რომელიც ამ ქვეყანაშია, რომელიც ამ ქვეყნის დემოკრატიული სახელმწიფოების რიგში ჩადგომის, დემოკრატიულ თანამეგობრობაში წევრობის სასარგებლოდ არის, რომ ნიშნის მოგებით კი აღარ გვესაუბრებოდნენ სხვადასხვა ქვეყნის ავტოკრატი თუ არადემოკრატი, უფრო ესე დიპლომატიურად რომ ვთქვათ, ლიდერები, არამედ ამ ქვეყნების საზოგადოებები საქართველოს ხედავდნენ როგორც მაგალითს, რომ თუ იომებ, თუ იშრომებ, თუ იბრძოლებ ბოლომდე იმ ღირებულებებისთვის, რომელიც დეკლარირებული გაქვს, წარმატებაც იქნება და უკეთესად იცხოვრებ უფრო მშვიდობიან გარემოში. და ბოლოს ამ რუსეთის პოლიტიკასთან დაკავშირებით ორი სიტყვა მინდა ვთქვა.
2012 წელი იყო რამდენჯერმე აქ ახსენები, კი სწორია, რა თქმა უნდა, რიტორიკის დონეზე განსაკუთრებით ხშირად იყო ნათქვამი, რომ პოლიტიკა იყო განსხვავებული, თუმცა ეს პოლიტიკა შეგვიძლია ერთგვარად ორ ნაწილად გავყოთ, ერთი რუსეთთან მიმართებაში პოლიტიკა და მეორე დანარჩენ სამყაროსთან მიმართებაში პოლიტიკა. ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ევროინტეგრაციის გზაზე ყოველ შემთხვევაში, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე მე შემიძლია იმ ხელისუფლების სახელით ვილაპარაკო, რომელიც პირველი 4 წელი იყო, ჩვენ მცდელობა არ დაგვიკლია 2016 წლის ვარშავის სამიტი, ამ იყო ვარშავის სამიტისთვის ბრძოლა, ვარშავის სამიტზე შავი ზღვის უსაფრთხოების დეკლარაციისთვის ბრძოლა იყო ერთ-ერთი მაგალითი და გამოვლინება იმისი, რომ ეს არჩევანი და ეს გზა სრულად ერთმნიშვნელოვნად იყო შეუქცევადი ჩვენთვის და სხვა რაიმე გამოსავალს, სხვა რაიმე შესაძლებლობას, დათმობას ამ თვალსაზრისით საქართველოს ვერ ხედავდა. მადრიდის მიმავალ გზაზე ვნახავთ ჩვენ ამჯერად როგორ არის ამ თვალსაზრისით საქმე, რამდენად პრინციპული, რამდენად ბოლომდე მებრძოლი არის საქართველოს ხელისუფლება დღეს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენ დანარჩენ ქვეყანას ამის შესახებ ინფორმაცია მაინც არ გვაქვს. იმედია რომ მეც გავიგებთ, რაც უფრო მოახლოვდება მადრიდის სამიტი, მეტი გვეცოდინება იმაზე თუ რა გეგმა აქვს საქართველოს ხელისუფლებას და მინდა ივლიანეს შევეხმიანო ამით დავასრულო ეს ჩემი ჩართვა. დიახ, ნამდვილად უკრაინის ომი არის იმ ტიპის მოვლენა სოფლიოში, რომ როდესაც ყველა სტანდარტული მიდგომა, ყველა სტანდარტული პოზიციონირება აბსოლუტურად მოძოლებულია და არაფერში ვარგისი აღარ არის და სრულიად არაორდინალური გადაწყვეტილებების დროა. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ თვალსაზრისით დღესაც მიუხედავად ყველაფრისა, დღესაც საქართველოს არის ფანტასტიკური შესაძლებლობა ნატოსთვის დაამტკიცოს, რომ ის საკუთარი პირობის ერთის მხრივ ერთგულია და მეორეს მხრივ დამოუკიდებელია გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. რამდენად იბრძვის ამისთვის საქართველოს ხელისუფლება, არ ვიცი. ვერც ბრალს დავდებ, ვერც მივესალმებ, ვინაიდან უბრალოდ არ ვიცით. თუმცა ეს ბრძოლა ნამდვილად გასავლელია და ვფიქრობ, რომ მას ალტერნატივა უბრალოდ არ უნდა გქონდეს. თინა, ახლა გთხოვთ თქვენი შეხედულება გაგვიზიაროთ, თუ შეიძლება რამდენადაც შესაძლებელია მოკლედ, შემდეგ ბატონი თენგის და შემდეგ დარბას მიცემ საშუალებას კითხვები. დიდი მადლობა. მე მინდა გამოვეხმაურო ომის არიდების საკითხს. სხვათა შორის დღეს მოცემულობით ჩემი აზრით ჩვენ ახლა რა დონეზე ყველას ეკუთვნის, მაგრამ ზოგადად ხელისუფლება ვერ იაზრებს ის, რომ ომის არიდება ეს არის მისი პოზიტიური ვალდებულება. უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ყველაფერი იმისთვის, რომ სახელმწიფოს ომი აარიდოს. ოღონდ ისე რომ ამისთვის სუვერენიტეტი და მისი სტრატეგიული მიზნები და ამოცანები არ დათმოს. აი ეს არის ჩემი აზრით მეორე ძალიან მნიშვნელოვანი დაშვება. ერთი კომენტარი მინდა გავაკეთო ამავდროულად, აი რუსეთის მიმართ პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომელიც გარკვეულწილად რაღაც აი 2012 წლის შემდეგ დამჯდარ მოცემულობას შეეხო. მე მაქვს პრივილეგია, რომ მემუშავა ორივე ხელისუფლების დროს. ორი განსხვავებული ხელისუფლების დროს, ორი ერთმანეთისგან განსხვავებული სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ხაზიდან გამომდინარე. 2012 წელს მიუხედავად იმისა, რომ რიტორიკა შეიცვალა, დამოკიდებულება შეიცვალა, მათ შორის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების დონეზე. ბორდერიზაციის კუთხით, იცით რამდენი კილომეტრი დაემატა ბორდერიზაციას? 54. იცით რამდენი იყო მანამდე? მანამდე იყო რამდენი? 2 სოფელში. დღეს არის ფაქტიურად, რა ვიცი, აი 40 სოფელზე მეტი ბორდერიზაციის პროცესში. კითხვა, შეიარაღება მე-4 და მე-7 სამხედრო ბაზაში, ისევე როგორც სტრატეგიული ინფრასტრუქტურა და პერსონალი. შემცირდა თუ გაიზარდა 2012 წლის შემდეგ? გვაქვს პასუხი? გაიზარდა. სამხრეთის სამხედრო ოლქში პირველი, ვისაც აიარაღებდნენ უახლესი მოდიფიცირებული ტექნიკით, რომლის უდიდესი ნაწილი სხვათა შორის მადლობა უკრაინელებს, რომ დღეს განადგურებულია 58 არმიის ჩათვლით, იყო სწორედაც მე-4 და მე-7 სამხედრო ბაზაში და პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ რაციონალი არის თუ არა რუსულ საგარეო პოლიტიკაში, მათ შორის სამხრეთ კავკასიასთან და საქართველოსთან მიმართებით, პასუხი არის არა, არ არის ამის რაციონალი. ან არის მხოლოდ და მხოლოდ კრემლის გადმოსახედიდან. და ამის ჩემი აზრით არაჩვეულებრივი მაგალითი ამავდროულად იყო უკრაინა თავად. ოღონდ აი ბატონი იანუკოვიჩის დროს.
მაშინ ამ ადამიანებს არც ქონიათ ამბიცია რომ ნატოს წევრი სახელმწიფო გამხდარიყო, მაგრამ მაინც მიიღეს ყირიმის ანექსია და მაინც მიიღეს 8 წლიანი განგრძობილი ომი და მაინც მიიღეს კიდევ უფრო წარმოუდგენელი გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიწისძვრა, რომელიც დღეს ხდება. შესაბამისად, იმაზე გათვლა, რომ აი ჩვენ კარგად მოიქცევით, ჩვენ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, მობიერები გავხდებით რუსეთთან და სტრატეგიულ მიზნებს და ამოცანებს დავთმობ და ქალბატონ მათინამ სხვათა შორის ძალიან კარგად ახსენა, მხოლოდ და მხოლოდ უკრაინელებს დაუწყებთ, ესე იგი, ცქერას, რომ აი ისინი, ესე იგი, ჩვენს ნაცვლადაც გაიბრძოლებენ და მოლდოვას და საქართველოს, ესე იგი, თურმე ნატოში და ევროკავშირში გააწევრიანებენ, ეგ არის სწორედაც სტრატეგიული მის კალკულაცია ჩემი აზრით. და ამას ჭირდება ძალიან სიღრმისეული გაანალიზება არა მარტო პოლიტიკური ელიტების დონეზე, არამედ რიგითი საქართველოს მოსახლეობის თვის ახსნის დონეზეც. ჩვენ საქართველოს მოსახლეობას უნდა აუხსნათ, რომ ომის აცილება ოპოზიციის ვალდებულება კი არ არის. ომის აცილება არის ხელისუფლების ვალდებულება, მაგრამ ისე სწორედაც, რომ საკუთარი სტრატეგიული მიზნები და ამოცანები არ დათმო. ვეცდები რაც შეიძლება მოკლედ ბევრი დრო რო არ წავიღო და კითხვა-პასუხისთვის დრო დავტოვო. ბევრი რამ მითქვა უკვე ეს რა არის ომის და ზოგადად რუსეთთან ურთიერთობის თემა ძალიან გრძნობიარე თემაა, რა თქმა უნდა, ყველა უნდა ვცდილობდეთ იმას, რომ ასე ვთქვათ, დიდი სამხედრო ესკალაცია იქნას თავიდან არიდებული, თუმცა იმავდროულად როდესაც ვლაპარაკობთ სტრატეგიულ მოთმინებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სტრატეგიული მოთმინება ერთ მხარესთან დაბალანსებული იყოს ძალიან დიდი აქტივობით ჩვენს პარტნიორებთან თანამშრომლობაში. ისე უბრუნდები იმას, რაზედაც ვლაპარაკობდით, რომ შესაძლო განვითარების სცენარები უნდა იქნებოდეს აქ და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ინტენსიურად უნდა თანამშრომლობდეთ ყველა. ეხლა თავისთავად ცხადია, მინუსებთან ერთად არის პლუსებიც და ბევრი, ასე ვთქვათ, პოზიტიური ნაბიჯი გადადგმულა, ხო, იგივე ჩვენი უსაფრთხოების გაძლიერების კონტექსტში, ეგრეთ ბატონ ლევანდოლიძეს ვხედავ ხა და მახსოვს არსებითი პაკეტის პერიოდში, მაშინ ელჩი იყო ბატონი ლევანი ნატოში და რამხელა ძალისხმევა იქნა გაწეული, რომ ეს პაკეტი ყოფილიყო მიღებული. ფინა მახსენა 2016 წელი და მართლაც ძალიან ბევრი მუშაობა იყო ჩატარებული იმისთვის, რომ შავი ზღვის თემა და ზოგადად საქართველოს ყოფილიყო წარმოჩენილი 2018 წლის სამიტიც ძალიან კარგად მახსოვს და სხვათა შორის ეს იყო ერთადერთი ბოლო პერიოდში ყოველ შემთხვევაში ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვქონდა პოლიტიკური, მართლაც პოლიტიკური დიალოგი უმაღლეს დონეზე, საქართველოს, უკრაინა და მთელი ნაკი და ვლაპარაკობდით არა ტექნიკურ დეტალებზე, არამედ ვლაპარაკობდით უსაფრთხოების პოლიტიკაზე და ვლაპარაკობდით რუსეთის პოლიტიკაზე რეგიონში, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე დეტალებზე, ტექნიკურ თემებზე, მაგრამ ნაკლებს ვლაპარაკობთ პოლიტიკაზე. ნაკლებს ვლაპარაკობთ იმაზე, თუ რა საფრთხეები მოდის და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როდესაც ჩვენ ვაცხადებთ იმას, რომ აი საქართველოს უნდა ევროპულ და ევროატლანტიკურ ოჯახში ინტეგრაცია. უპირველეს ყოვლისა ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ იმ პოლიტიკის კეთება, რომელიც ჩვენ ინსტიტუციურად გვაქცევს ნატოს და ევროკავშირის შესაბამის ქვეყნად. და ეს უპირველეს ყოვლისა მოითხოვს საზოგადოების ყველა stakeholder-ი უკაცრავად ყველას მონაწილეობას. იმიტომ რომ თუ ჩვენ აი ესე გავაგრძელებთ, როგორც დღეს ვაგრძელებთ, ამას ვამბობ გულწრფელად. ჩვენ ვასუსტებთ ჩვენს ეროვნულ უსაფრთხოებას. იმიტომ რომ არ შეიძლება, აი ხა დღეს ყველა პანელისტი აღნიშნავს იმას, რომ არ ვიცით რა ხდება ამასთან დაკავშირებით. არ ვიცით რა ხდება ამასთან დაკავშირებით. არ შეიძლება ეგზისტენციალურ თემებზე არ მიმდინარეობდეს მუდმივი დიალოგი ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის. არ შეიძლება ვერ მივაღწევთ წარმატებას. და ეს ხელისუფლების წარმატება ან წარუმატებლობა კი არ არის. ჩვენი ყველას წარმატება და წარუმატებლობაა. არის რაღაცეები, რაშინც უნდა მოახერხოთ და ვილაპარაკოთ, რაც არ უნდა განსხვავებული აზრი არსებობდეს. და ეს არის სწორედ ევროპული და ევროატლანტიკური კულტურა, რომელიც უნდა გადმოვიტანოთ ჩვენს რეალობაში და მერე ყველა სკეპტიციზმს მიეხედება. და ამ შემთხვევაში ბევრჯერ გამიხსენებ, კიდევ ერთხელ გავიხსენებ, ჩვენი პარტნიორების მაგალითს, რომლებმაც ეს გზა გაიარეს.
და რომელთა მიმართაც არსებობდა სკეპტიციზმი, რომ ესენი ვერ გახდებიან ნატოს ან ევროკავშირის წევრები. სხვათა შორის იგივე დედაქალაქებში იყო, რომელსაც ჩვენზე აქვს სკეპტიციზმი. მაგრამ იმ საზოგადოებებმა თავისი პოლიტიკური შემადგენელით ხო აჩვენეს, რომ მათ ეს შეუძლიათ. და ეს უნდა ვაჩვენოთ და გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები და ერთ რაღაცას დავამატებ კიდე, როდესაც მადრიდის სამიტზე ვლაპარაკობთ, აუცილებელია, რომ სწორედ ეს პოლიტიკური კონტექსტი გაჩნდეს. და არ ვილაპარაკოთ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მოემზადოს ნატოს წევრებისათვის. არა, უნდა გადაიდგას მეტი. უნდა ვილაპარაკოთ მეტზე. მაგალითად, საქართველოს დაშვებული უნდა იყოს შავი ზღვის საფრთხეების შეფასებაში. საქართველოს დაშვებული უნდა იყოს და უნდა განიხილებოდეს როგორც განუყოფელი ნაწილი შავი ზღვის უსაფრთხოების. ნატო უსაფრთხოებას უნდა განიხილავდეს არა მხოლოდ შავი ზღვის დასავლეთის ფლანგის, არამედ საერთოდ შავი ზღვის. იმიტომ რომ ყოველთვის უნდა დავსვათ კითხვა, ხო? იქით ამ მხარემაც უნდა დასვას კითხვა. რა დღეს ვეღარ იქნება მსოფლიოში ბუფერული ზონები. შეუძლებელია იმდენად მწვავე გეოპოლიტიკური დაპირისპირება. და მე მინდა დავსვა კითხვა ასეთი, რომ მესმის ხოლმე სკეპტიკოსთა შეფასებები, რომ კი, მაგრამ რაღაცა სტანდარტი საქართველოში და ასე შემდეგ იმ დონეზე არ არის. მაგრამ სხვანაირად დავსვათ კითხვა. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მადრიდის სამიტი ან ევროკავშირის სამიტი გააგზავნის ისევ ერთ არასწორ სიგნალს საქართველოსთან მიმართებაში, როგორც ეს მოხდა 2008 წელს. ამიტომ ეს უნდა იყოს და უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არის სიგნალი ჩვენთვისაც, თავად ნატოსთვისაც და რუსეთისთვისაც, რომელიც ძალიან ყურადღებით აკვირდება იმას, რა პოლიტიკურ ხედვას დააფიქსირებენ ჩვენი პარტნიორები ამ რეგიონთან მიმართებაში. მადლობთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა პანელისტს. მცირე ცვლილება უნდა შევიტანოთ დღის წესრიგში, ძალიან გადავაჭარბეთ დროს და ამიტომ ჩვენ ბოლოს გვაქვს შეჯამების ნაწილი და დიდი ბოდიშის მოხდით გთხოვთ აუდიტორიას, რომ იქი აქტიუროთ კითხვების და მოსაზრებების გამოთქმაში. ამ მომენტისთვის დასრულებულად გამოვაცხადებ ამ პანელს. დიდი მადლობა მონაწილეებს და გადავინაცვლებთ 2 წუთი ტექნიკური შესვენების შემდეგ, გადავინაცვლებთ შემდეგ პანელზე. ეს პანელი იქნება ერთ-ერთი გამორჩეული პანელი და ვფიქრობ გამიჭირდება წარმოდგენა, როდის შეიძლებოდა ყოფილიყო უფრო ხელსაყრელი დრო ამ საკითხებზე სამსჯელოდ თუ არა დღეს, მაშინ როდესაც ევროკავშირის დელეგაციის ელჩის წარმომადგენლის ბატონი კარლმა გაგვიმხილა, რომ ალბათ ერთ კვირაში უკვე იქნება ევროკომისიის გადაწყვეტილება დასკვნა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ბედიერის ჩვენს განაცხადს ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით და ალბათ სულ რამდენიმე კვირაში ევროპული საბჭო მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას სამ ქვეყანასთან დაკავშირებით, რომელმაც წარადგინა თავისი განაცხადი. ასე რომ ჩვენი დისკუსია, რომელიც არის ევროინტეგრაციის პროცესის გამოწვევები, რა შეიძლება ველოდოთ, ალბათ არის მართლაც ძალიან დროული. გარდა ამისა, ძალიან მიხარია, რომ ჩემი პანელი არის გამორჩეული იმით, რომ ჩვენ გვესწრება მმართველი პარტიის წარმომადგენელი, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, რომელმაც ალბათ აქ მსხდომთაგან ერთ-ერთმა ყველაზე მეტი ინფორმაცია აქვს იმასთან დაკავშირებით, რა შეიძლება უახლოეს პერიოდში ველოდოთ. უპირველეს ყოვლისა, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი პანელი. ჩვენ გვესწრება ბატონი ანდრეი კასიანოვი, უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებული საქართველოში, როგორც აღნიშნე ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილი, საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე. ჩვენ ასევე გვყავს ქალბატონი თამარ ხულორდავა, რომელიც იყო საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ძალიან საინტერესო პერიოდში 2016-დან 2019 წლამდე. ვანო ჩხიკვაძე, სოროსის ფონდის ევროპასთან ინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი, რომელიც სულ ახლახან გახდა სრულიად დაუსაბუთებელი თავდასხმების მსხვერპლი და ამაზეც ვილაპარაკებთ. ბატონი კახა გოგოლაშვილი,
GFSIS-ის ევროპული კვლევების დირექტორი და ბატონი ლევანდოლიძე, მის შესახებ რამდენჯერმე გაიჟღერა, ის ასევე იმასთან ერთად რომ იყო თავდაცვის მინისტრის მოადგილე, ასევე გახდა საქართველოს ელჩი ნატოში 2013-2014 წლებში. უპირველეს ყოვლისა ვფიქრობ, რომ უნდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი სწორედ სტუმართან, ჩვენ საპატიო და განსაკუთრებულ სტუმართან და უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მინდა ალბათ პათეტიკურად არ გაიჟღერებს ამ დარბაზში და ვფიქრობ, რომ გამოვხატავ აქ მყოფი ადამიანების უმრავლესობის პოზიციას, გვინდა დაგიდასტუროთ ჩვენი ძალიან დიდი ღრმა პატივისცემა. გარდა ამისა, მადლობა გადაგიხადოთ თქვენი თავდადებული ბრძოლისთვის, თქვენი თავდადებული ომისთვის, თქვენი თავისუფლებისთვის, იმ ომისთვის, რომელიც ახლა შედის ძალიან მძიმე ფაზაში და დაგიდასტუროთ ჩვენი პატივისცემა, ერთგულება, ჩვენი მორალური მხარდაჭერა ამ გზაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ევროპასთან ევროინტეგრაციის პროცესზე ვსაუბრობთ და რა თქმა უნდა, ყველა ყურადღება, სოფლიოს ყურადღება არის მიპყრობილი უკრაინისკენ, რომელმაც ომის დაწყებიდან ძალიან მალე გააკეთა განაცხადი, ძალიან ხმამაღალი განაცხადი, განაცხადა, რომ ის ევროპული ოჯახის წევრია და არის დრო, რომ ევროკავშირმა ის თავის წევრად მიიღოს. ამ განაცხადს მოყვა თავდაპირველად ძალიან დადებითი და ხმამაღალი მორალური მხარდაჭერა ევროკავშირის ქვეყნების მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან. მე მახსოვს ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის ძალიან ემოციური და ძლიერი განცხადება, როდესაც მან კიევში ვიზიტისას უკრაინის პრეზიდენტს გადასცა კითხვარი ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად და მან განაცხადა, უკრაინა ეკუთვნის ევროპულ ოჯახს. ჩვენ შევისმინეთ თქვენი თხოვნა, რომელიც იყო ხმამაღალი და ძალიან ნათელი და დღეს ჩვენ აქ ვართ, რომ მოგცეთ პირველი პოზიტიური პასუხი. ისაც ამ კონვერტში დევს ევროკავშირის წევრობისკენ მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის. და მანამდე 1 მარტს ევროპის პარლამენტის კენჭისყრაზე უკრაინისთვის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მხარი დაუჭირა 627-მა პარლამენტარმა 13-ის წინააღმდეგ. და პარლამენტის ეს რეზოლუცია მოუწოდებდა ევროკავშირის ინსტიტუტებს, რომ ემუშავათ იმაზე, რომ უკრაინას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი რაც შეიძლება მალე მინიჭებოდა. თუმცა ჩვენ მოვისმინეთ საფრანგეთის პრეზიდენტის საკმაოდ წინააღმდეგობრივი განცხადება. საფრანგეთი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე ევროკავშირის და ძალიან, ისე ვთქვათ, სერიოზული გადაწყვეტილების მიმღები, როდესაც მან თქვა, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას შეიძლება აწლეულები დასჭირდეს და სანაცვლოდ მან განაცხადა, რომ უკრაინას შეუძლია შეუერთდეს პარალელურ ევროპულ საზოგადოებას. თუმცა არ დაუკონკრეტებია, რა შეიძლება ეს ნიშნავდეს. აი ამ წინააღმდეგობრივი პოზიციების გათვალისწინებით ერთის მხრივ ძალიან სერიოზული მორალური და პოლიტიკური მხარდაჭერა და მეორეს მხრივ ეს სკეპტიციზმი საკმაოდ ძლიერი მოთამაშეების მხრიდან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით რას ელოდებით? რა გადაწყვეტილებას ელოდებით, რა დასკვნას ელოდებით ევროკომისიისგან? განიხილავთ მხოლოდ კანდიდატის თუ პოტენციური კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ პოტენციური კანდიდატის სტატუსზე იყო მსჯელობები და ამასთან დაკავშირებით საქართველოსში საკმაოდ სერიოზული მსჯელობები გაიმართა და უშვებთ თუ არა იმას, რომ ევროკომისია შეიძლება მხოლოდ შემოიფარგლოს იმ ზოგადი ფორმალური ჩანაწერით და როგორც ექსპერტები ამბობენ, ეს არ არის გამორიცხული, რომ უკრაინა იმსახურებს ევროკავშირის წევრობას და ერთ დღეს აუცილებლად გახდება ამ კავშირის წევრი. აი ამ საკითხებზე მსჯელობებით უნდა დავიწყოთ, შემდეგ მე მექნება მეორე რაუნდის კითხვები, სადაც უფრო განვავცობთ, რა შეიძლება ველოდეთ ევროკავშირის სტრუქტურების მხრიდან. Thank you so much, Tamar, for these introductory statements. Let me outline, first of all, that the war made Ukraine and the Ukrainian people maximalists. We, of course, expect maximum from our EU integration. Many European nations have already supported Ukraine in our integrational path. Some of the European nations did it in written form. The most important is that the peoples and the population of each EU member state do support the Ukraine's integration in the EU, and hopefully last night you managed to prove it during the watching of the telemarathon. The statements of the President Macron and some of the European leaders, they still continue to live in the different world. In the world when they think
they can negotiate with Putin, they can think how to save the face to Putin, they still think how to buy Russian oil and Russian gas. But it is the old Union. It is, as we say, parallel EU where President Macron used to live up to date. Our EU, the new European Union to which Ukraine, Georgia and Moldova would like to access, is completely different. This new union understands for what and why Ukraine fights. Why this European Union, new one, provides weapons and ammunition to Ukraine. Why they are applying and imposing new sanctions against the aggressor state. Why they are hosting the Ukrainian refugees and to provide all necessary humanitarian assistance. Why they still think about the necessity to invest and to strengthen their defense and security architecture. And today from Karl Hartzler we heard some of the important signals that the European Union is looking for strong, reliable, consistent new member states who can contribute not only by words but practical deeds to the common foreign and security EU policy. Today, let me say what can Ukraine suggest to the European Union. We can suggest completely new qualities that everybody needs today against the backdrop of the barbaric Russian invasion to Ukraine. First of all, it's a dominant will to win. Secondly, it's the readiness of armed forces to resist the overwhelming enemy, the second so-called strongest army in the world. The third one, it's the unity of the Ukrainian people, resilience of the nation, their loyalty to European values confirmed by the willingness and sacrifice on the Independence Square back in 2013. During our European integration, we also talked about the different challenges, what we have today in our panel. And we made it very loud and very clear, starting from 2014. We asked a couple of questions, but unfortunately, we didn't get the answers. We outlined several times that economy is a weapon, and the energy is a heavy weapon. We stressed that ideology is the weapon of mass destruction, that mass media are the means of electronic warfare, that the food, as it turns out, constitute to be the ballistic intercontinental missiles. However, understanding alone is not enough to respond effectively to the new challenges of civilization. And now Ukraine's mission is to encourage the European Union to respond adequately, quickly, and to react preventively. Here is three important areas of cooperation of my country with the European Union, and again, we can talk about challenges and about prospects. First of all, it's security, which contains not only military, economic, and humanitarian. The second one is the sanctions and the necessity of observance and adherence to the sanction policy. And the third one is the post-war reconstruction of Ukraine. Talking about the security, let me tell you that unfortunately, in the security context, EU did not take into account Ukraine's proposals to create a common security system, even within the framework of the Eastern Partnership Initiative. And as you know,
even the final document of the Sixth Summit contained only selective references to the security in the Black Sea region. Some of the separate elements which was proposed by Ukraine. Of course, we can see right now the huge changes, and it was outlined by the EU ambassador today that EU, first time in its history since establishment, started to provide Ukraine with weapons, with all financial assistance in order to ensure the total and irreversible victory of Ukraine under our common aggressor. Thus, the security component for further development of the EU plays a critical role not only for Ukraine, but also for the existing members, and we know the reason, it's the Baltic countries, Poland, Romania, as well as for the potential countries, Moldova, Georgia, Bosnia and Herzegovina. Second point, very briefly, it's that the Russian large-scale aggression against Ukraine has clearly confirmed the fallacy of the previous approach. That is possible to negotiate with Russia and ignore geopolitical threats for the sake of economic benefits. Therefore, Ukraine strongly believes that the current sanction regime against Russia must continue and must continue to be strengthened unless Russia fundamentally changes its absurd and barbaric approaches to the modern development of civilization and the world order. And of course, as Georgia today is at the center of our today's discussion, it should be emphasized once again that the strict adherence to the international sanctions is not only an indicator of common EU policy, but above all a key element in minimizing the risk and threats to Georgia's security and guaranteeing of Georgia's territorial integrity and ensuring security. Therefore, the statements of the Prime Minister of Georgia that Georgia will not become a black hole sounds very promising, sounds very optimistic. But in our opinion, they need to be strengthened by concrete measures and full cooperation with partners. It is the case when we can say actions must sound louder than words. As to the post-war reconstruction of Ukraine, it should be important that within the framework of the associated trio, we discussed many projects, many programs on how we can build, what can we do. But since the beginning of Russian-Ukrainian war, everything has changed dramatically. Right now, the EU is currently re-evaluating the regional capacities and investment mechanisms to rebuild those strategic sectors that can suffer most. And we all remember that a free and democratic Europe began with the Marshall Plan, which enabled us to recover quickly from the terrible war and to unite in short time to become the world's leading economy. What is the most important to us and what kind of signals do we need right now to provide to the EU is to say that yes, we are the strong, we are the most powerful nation in Europe in terms of military capabilities, and the President Zelensky clearly stated that the total personnel of the armed forces of Ukraine will be increased up to the 1 million of militaries. Yes, we will be able to contribute to the EU security policy. We will be able to contribute to the ensuring the safe navigation and deblocking of the navigation in the Black Sea. Yes, we can provide some more substance in many areas cooperation with the EU, whether we can build with the European Space Agency's satellites, whether we can put IT sector in front, where I can use our gas and transport system, the biggest hub for our European future. There are many other areas we can discuss with the European Union. But what is the most important and what is the priority now is to see the unity and cohesion of Europe around helping Ukraine to win this war and ensuring lasting peace in the interest of the development of the world civilization. And finally, it must be understood that the losses that each country can suffer are insignificant compared to the cost of victory or loss of the entire civilized world
in this war. I will stop here. Thank you so much. ბატონო ანდრე, ძალიან დიდი მადლობა თქვენი და მორალური სიმტკიცისთვის და შორს მიმავალი ხედვისთვის, რომელიც და თქვენს გამოსვლაში ჩანდა და შემდეგი კითხვა მე მექნება ქალბატონ, თუმცა ჩვენ აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ რას ელით რა ტიპის გადაწყვეტილებას ელით, რა კონკრეტულ გადაწყვეტილებას ელით ევროპული კომისიისგან. ამას შემდეგ გვექნება შესაძლებლობა რომ ამაზე მოვისმინოთ თქვენი პასუხი. ქალბატონო მაკა, რამდენჯერმე ახსენა ბატონმა ანდრიმ ბატონი კარლ-ჰარცელის გამოსვლა, რომელმაც გახსნა ჩვენი კონფერენცია. მისი გამოსვლა რამდენიმე მიმართულებით იყო საინტერესო და მე მინდა რომ რამდენიმე ფრაზა აღვნიშნო მისი გამოსვლიდან. მან თქვა რომ საქართველოს უკანასკნელ წლებში ნამდვილად იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა თავისი რეფორმებით და აქ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო მონახშა რამდენიმე წლის წინ. და მან თქვა რომ ბოლო პერიოდის მოვლენებმა გააჩინა შეკითხვები იმის შესახებ თუ საით მიემართება საქართველო. მან აღნიშნა რომ საქართველოს სწორად გამოიყენა მომენტი, როდესაც 3 მარტს შეიტანა განაცხადი, მაგრამ ამ თამასა არის ძალიან მაღლა აწეული და საქართველოსგან ძალიან ბევრს ელოდებიან და ასევე აღინიშნა ისიც რომ ჩვენ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი გავაკეთეთ, მაგრამ შეიძლება და რომ უფრო უკეთესად მომზადებული დავხვედროდით ამ ისტორიულ მომენტს. აი ამ მოსაზრებების გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ უკანასკნელ პერიოდში გქონდათ მაღალი დონის ვიზიტები ევროპის დედაქალაქებში. რას ელოდებით, რა ტიპის გადაწყვეტილებას ელოდებით ივნისში, რა შეიძლება ველოდეთ? პირველ რიგში მივესალმები ჩვენს უკრაინის წარმომადგენელს, ჩვენს პანელზე. მე მინდა თქვენ გისურვოთ გამარჯვება, ვინაიდან თქვენი გამარჯვება არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ სრულიად ევროპისთვის და ევროპული უსაფრთხოებისთვის. რას ველოდებით და რას მოელის საქართველო? ეს არის ალბათ ის საკითხი, რომელსაც ჩვენ ერთიანად უნდა, ასე ვთქვათ, ვაჟღერებდეთ იმისათვის, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში კარგად ესმოდეთ ყველას, თუ რა მოლოდინები არსებობს საქართველოში. ქართული საზოგადოება ხა ეს საიდუმლო არ არის, ყველამ კარგად ვიცით, რომ ევროკავშირში გაწევრიანებას და საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას უჭერს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი რაოდენობა, 80%-ზე მეტი, ხო? ეს არის უდიდესი და უძლიერესი ზურგი, რაც საქართველოს აქვს, როდესაც ის ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხზე საუბრობს და მიისწრაფვის, ასე ვთქვათ, ევროკავშირისკენ. საქართველოს აქვს ძალიან მტკიცე საფუძველი შექმნილი იმისათვის, რომ კონდეს ამბიცია ევროკავშირთან შემდგომი ურთიერთობების შემდგომ ეტაპზე გადასასვლელად. 2014 წელს ხელმოწერილი ასოცირების შეთანხმება, ხშირად ვახსენებთ ხოლმე, ეს არ არის მხოლოდ შეთანხმება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება, რომელიც რეალურად ქვეყანას აძლევს შესაძლებლობას ასოცირებული ქვეყანა იყოს პოლიტიკურად ევროკავშირთან, რაც ნიშნავს იმას, რომ იზიარებდეს ევროკავშირის ღირებულებებს პირველ რიგში და ასე ვთქვათ, აკეთებდეს ყველაფერს იმისათვის, რომ მაქსიმალურად ქვეყანა იყოს ევროკავშირის წევრი ქვეყნის მსგავსი, ევროკავშირის იდეოლოგიის გათვალისწინებით. და რა თქმა უნდა, ეს არის შეთანხმება, რომელიც ქვეყანას შესაძლებლობას აძლევს ეკონომიკურ სივრცეში ინტეგრაციისთვის, რაც ასევე ძალიან ფართო საკითხია, უკავშირდება ძალიან ბევრ რეფორმებს, უკავშირდება ძალიან დიდ ძალისხმევას, რაც როგორც სწორად აღნიშნეთ, ბატონმა ელჩმაც აღნიშნა, საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში ეს აჩვენა, რომ მას შეუძლია ძალიან სწორად, ძალიან ერთგულად შეასრულოს ასოცირების შეთანხმება, გაატაროს რეფორმები და იყოს ევროკავშირისთვის სტრატეგიული პარტნიორი რეგიონში. გარდა ასოცირების შეთანხმებისა, ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ევროკავშირთან ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები და დიალოგების, ასე ვთქვათ, მომსწრე გავხდით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობებში
და იმის ევროკავშირთან ურთიერთობებში და ასევე ჩვენი ურთიერთობების უფრო მეტად შინაარსობრივი რო ყოფილიყო და უფრო მეტად დაფუძნებული ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ჩვენ საერთო მიზნებზე. ჩვენ გვაქვს ევროკავშირთან უსაფრთხოების დიალოგი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა საქართველოსა და ევროკავშირს შორის, რაც ვთქვათ აქამდე არ ქონდა საქართველოს და შესაძლებელი გახდა სულ რამოდენიმე წლის წინ ეს დიალოგი დაგვეწყო და გვესაუბრა იმ თემებზე ევროკავშირთან, რაც უკავშირდება რეგიონის უსაფრთხოებას, საქართველოს უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა ევროკავშირის უსაფრთხოებას. და ბევრი მიმართულებით პროგრესი, რომელიც ბოლო წლებში რომელი წელიც არ უნდა იყოს, ეს პროგრესი არსად არ წავა, ეს პროგრესი არის საქართველოს მიღწევა და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია ამ პროგრესზე დავაშენოთ შემდგომი ურთიერთობები ევროკავშირთან, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყველას ერთად მონაპოვარი და ის საფუძველი, რაც გვაძლევს, ასე ვთქვათ, საფუძველს პოზიტიური მოლოდინებისა ევროკავშირისგან. დღეს საქართველომ ასევე აჩვენა სიმტკიცე იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი არჩევანი არის მტკიცე ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. თქვენ კარგად იცით, რომ 2020 წელს ჯერ კიდევ მმართველმა პარტიამ არჩევნების წინ, ხოლო შემდგომ უკვე ეს მთავრობის, ასე ვთქვათ, გეგმაშიც აისახა, განაცხადა, რომ 2024 წელს გააკეთებდა ევროკავშირში გაწევრიანების განაცხადს. ჩვენ საქართველო, მოლდოვა, უკრაინა ძალიან დიდი ხანია ვისწრაფვით ევროპული პერსპექტივისთვის და დამეთანხმება ჩვენი უკრაინელი მეგობარი. ყოველი სამიტი, აღმოსავლეთ პარტნიორობის, ყოველი, ასე ვთქვათ, დეკლარაცია ძალიან დიდწილად უკავშირდებოდა საქართველოს, უკრაინის და მოლდოვას ბრძოლას იმისათვის, რომ მიგვეღო უფრო მეტი ევროკავშირისგან და ეს მეტი ყოფილიყო ცხადი პერსპექტივა ევროკავშირში ურთიერთობების შემდგომ ეტაპზე გადასაყვანად. ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, მიმდინარეობდა ყოველთვის და საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას ამისათვის ჩვენ გავაერთიანეთ კიდეც ფორმალურად, ასე ვთქვათ, ძალისხმევა, რომელიც ისედაც შექმნილი, ანუ ისედაც არსებობდა ამის პლატფორმა 2014 წლიდან, მაშინ, როდესაც ჩვენ სამივე ერთად მოვაწერეთ ასოცირების შეთანხმებას ხელი, ბუნებრივად არსებობდა უკვე ასოცირებული ტრიო 2014 წლიდან, რასაც ვერ გაექცევა ვერავინ, ეს არის სამართლებრივი მოცემულობა. საქართველოს, უკრაინა და მოლდოვა არიან ევროკავშირის ასოცირებული პარტნიორები და ეს არის ეს სამეული. თუმცა ჩვენ, ასე ვთქვათ, დიდი ძალისხმევა გავწიეთ ასევე იმისათვის, რომ ამ ტრიოს ფორმალიზება მოგვეხდინა და ერთობლივად გვებრძოლა იმისათვის, რომ მეტი მიგვეღო ევროკავშირთან ურთიერთობებში და მეტი პერსპექტივა გახსნოდა საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას. სამწუხაროდ, ეს დღე, როდესაც ევროკავშირში დაიწყო მსჯელობა ამ საკითხზე, დადგა მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსეთმა საშინელი აგრესია განახორციელა ერთ-ერთი ასოცირებული პარტნიორის მიმართ და შეიჭრა უკრაინაში. სამწუხაროა, რომ ამ ტრაგიკული მოვლენების ფონზე ჩნდება ევროკავშირში პლატფორმა და ადგილი, როდესაც ჩვენ განვიხილავთ შემდგომ ურთიერთობებს ევროკავშირთან, როგორი უნდა იყოს ჩვენი პერსპექტივა. მე შემიძლია გითხრათ, ჩემთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რომელსაც ჯერა, რომ საქართველო იქნება ევროკავშირის წევრი. ჩემთვის, როგორც დღეს ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლისთვის და ჩემთვის, როგორც ევროკავშირთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარისთვის, ერთადერთი ცხადი პერსპექტივა, რაც დღეს ევროკავშირმა შეიძლება მიცეს უკრაინას, საქართველოს და მოლდოვას, არის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება. ეს არის ის პერსპექტივა, რომელიც შეცვლის მოცემულობას ჩვენ ქვეყნებში. სხვაგვარად, ჩვენ ვიქნებით ისევ იმ ბუნდოვანებაში, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ გამოვიარეთ 2008 წლიდან ნატოსთან მიმართებაში, ამაზე იყო საუბარი და მე დიდხანს აღარ გავჩერდები ამ საკითხზე, მაგრამ კარი არის ღია, მაგრამ კარი არის ჩაკეტილი. ეს მიდგომა, მე ვფიქრობ, ევროკავშირის მხრიდან არ უნდა გამეორდეს. ანუ კარი არის ღია, უნდა იყოს კარი ღია და უნდა ვიცოდეთ, რომელ კარში შესასვლელად ვემზადებით. სხვანაირად ძალიან რთული იქნება ამ პირობებში ჩვენი
უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფაში მე გულისხმობ ჩვენი სუვერენიტეტის უზრუნველყოფას, ხო, ჩვენი სუვერენიტეტი საფრთხის ქვეშ არის, ჩვენ ოკუპირებული ქვეყანა ვართ, ჩვენ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ვიბრძვით ამ დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის და მუდმივად ვართ საფრთხეში. დღეს სამწუხაროდ მე არ მინდა ახლა კრიტიკით დავკავდე, მაგრამ სამწუხაროდ იმ რეაქციების გამო, რაც არასაკმარისი რეაქციების გამო შეიძლება, რაც მოყვა საქართველოში რუსეთის შემოჭრას, სამწუხაროდ ამის გამოძახილი არის ის, რასაც დღეს ვხედავთ უკრაინაში. და ჩვენ თუ ისტორიის ათვლას 24 თებერვლიდან დავიწყებთ და ნიშნული ეს იქნება რუსეთის აგრესიის, თქვათ, რეგიონში 24 თებერვალი, რაც ნამდვილად ძალიან ტრაგიკული თარიღია. აუცილებლად შევცდებით გადაწყვეტილებების მიღებაში, იმიტომ რომ ეს არ დაწყებულა 24 თებერვალს, ეს დაიწყო ბევრად უფრო ადრე და ჩვენ თუ გვინდა რომ სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ, მაშინ აუცილებლად უნდა შევხედოთ უფრო ფართოდ ისტორიას, რა მოგვიყვანა აქამდე და რა მიიყვანა, ასე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა 24 თებერვლამდე, როგორ მივედით აქამდე. ამიტომ სწორად უნდა მოხდეს გაანალიზება იმ გასული წლების, გასული გადაწყვეტილებების და მე ვფიქრობ, რომ ახლა ჯერი არის ევროკავშირზე, რომ ცხადი გადაწყვეტილება მიიღოს და არ იყოს ეს გადაწყვეტილება ბუნდოვანი, რაც კიდევ ერთხელ გააჩენს თუნდაც აღქმებს ვინმესთვის, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, შეუქცევადობა ჩვენი ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის შეიძლება იყოს შეფერხებული, ან კითხვის ნიშნები გაჩნდეს მასთან დაკავშირების, ან ვინმეს მოუნდეს ამ პროცესის კიდევ შეფერხება. სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის ტექნიკურად, მოდი ასე ვთქვათ, ტექნიკურად საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას ბევრი რამ აქვს გაკეთებული იმისათვის, რომ დღეს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს. ტექნიკურად ასოცირების შეთანხმებები რეალურად ევროკავშირში გაწევრიანების პროცესის მსგავსი ხელშეკრულებებია, რაც გაიარეს უკვე იმ ქვეყნებმა, რომლებიც ევროკავშირში არიან. ტექნიკურად შევხედავთ, მაგრამ ამას აკლია პოლიტიკური კომპონენტი, ხო, პოლიტიკური კომპონენტი ასოცირების შეთანხმებაში, რომელიც სამივე ქვეყანას მიცემდა შეუქცევად ევროკავშირში გაწევრიანების გარანტიას. და სწორედ აი ამის დრო არის ახლა, რომ აი ეს პოლიტიკური კომპონენტი დაემატოს ჩვენ ასოცირების შეთანხმებას და ცხადი პერსპექტივა გქონდეს საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას დაერქვას კანდიდატი ქვეყნები და ცხადად ვიცოდეთ, საით მივდივართ, რისთვის ვიბრძვით და რისთვის ვაკეთებთ ამ ჩვენი ქვეყნების ტრანსფორმირებას, ასე ვთქვათ, ევროპულ სახელმწიფოებად. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაკა. შემდეგი შეკითხვა მექნება ბატონ ვანოსთან. ანუ მე დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ თქვენი მოსაზრება გახდა თქვენზე თავდასხმის საფუძველი. როდესაც 25 მაისი დათარიღებულ მოსაზრებაში თქვენ აღნიშნეთ, რომ იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც არსებობს როგორც ევროკავშირში, ასევე საქართველოში, ყველაზე უფრო მისაღები გამოსავალი იქნებოდა, რომ საქართველოს მიიღოს პოტენციური კანდიდატის სტატუსი. და ამას რაც მოყვა, ყველას კარგად გვახსოვს. თქვენ ახლა გაქვთ შესაძლებლობა, რომ კარგად აგვიხსნათ, რას გულისხმობდით, ამაში რა გამოწვევებს გულისხმობდით და გარდა ამისა გაქვთ შესაძლებლობა გამოეხმაუროთ ქალბატონი მაკას მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ტრიოს ქვეყნებმა ბევრი რამე გააკეთეს და ახლა გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება ევროკავშირის მისაღებია. კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, ამ შეხვედრისთვის. დავიწყოთ, რა თქმა უნდა, სტატიით, რომელსაც ძალიან დიდი მოთქმა გამოიწვია. ჩვენ ყველანი თანხმდებით, მე მგონი ამ ოთახშიც და საერთოდ საქართველოშიც, რომ საქართველოსთვის პროგრამა მაქსიმუმი ამ ყველაფრიდან რა პროცესშიც ახლა იმყოფება საქართველოს, ეს არის კანდიდატის სტატუსი და ეს არის ის, რასაც ყველა უჭერთ ხართ აბსოლუტურად, ჩემი ჩათვლით ბუნებრივი. ეს არის სასურველი სცენარი, რომელიც ძალიან კარგი იქნება თუ ესე მოხდება მისი რეალიზება. მაგრამ ამის გარდა არსებობს ასე ვთქვათ ერთგვარი რეალისტური სცენარი, რომელიც არის ჩვენ უნდა მივიღოთ ხედველობაში და უნდა დაუშვათ ესეც. ეს რეალისტური სცენარი, რომელიც შედარებით უფრო რეალისტური შეიძლება იყოს ვიდრე კანდიდატის სტატუსი, გახლავთ ის, რომ ამ წუთას მოცემულ ეტაპზე ევროკავშირის შიგნით არ არის კონსენსუსი დღევანდელი დღის მოცემულობით იმასთან დაკავშირებით, რომ არათუ საქართველოს, არამედ უკრაინას და მოლდოვასაც კი მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ უსვავ ამას ხაზს. რა იქნება ხვალ ძალიან ძნელი სათქმელია, მაგრამ ეს არის ამ წუთის რეალობა.
აქედან გამომდინარე და იმის გამო რომ კიდევ არის ასე ვთქვათ სხვა სცენარები, რომელიც შეიძლება იყოს ბევრად უფრო ცუდი და არახელსაყრელი ჩვენთვის, მაგალითად ევროპული პერსპექტივის მიცემა, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ხაზგასმით, რომ ეს ოფიციალურად საქართველოსთვის არ აქვს მიცემული, ანუ თესალონიკის 3-ს გულისხმობს, გავს, რაც თავის დროზე დასავლეთ ბალკანის ქვეყნებისთვის იქნა მინიჭებული. შესაძლებელია იყოს ეს სცენარი და ამაზე უკეთესი ვარიანტი არის ზუსტად ის, რაზეც მე და სხვათა შორის რაღაცა დისკუსიებში არ ჩანს ხოლმე, რომ ის დაწერილი იყო ასევე სონია შხიფერის მიერაც, რომელიც გახლავთ ჰაინრიხ ბიოლის ფონდის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში დირექტორი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად ეხმიანება იმ განწყობებს, რა განწყობებიც არის იგივე თუნდაც ბერლინში. პოტენციური კანდიდატის სტატუსი, რომელზედაც იყო იქ საუბარი, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვინმე მხარს არ უჭერთ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ეს ნიშნავს იმას, რომ კანდიდატის სტატუსი არსებობს, არის და ის გახდება, ასე ვთქვათ, მისი აქტივიზაცია მოხდება იმ წუთასვე, როგორც კი საქართველოს ნებისმიერი სახელმწიფო, ვისაც ეს მიენიჭება, მოახდენს იმ კრიტერიუმების შესრულებას, იმ პირობების შესრულებას, რა პირობებიც იქნება ჩადებული მასში. ეს არ არის ის, რაც იყო საუბარი ამაზე და გუშინაც საუბრობდი ერთ-ერთ მედია საშუალებით, რომ რაღაც თითქოს ეს არ არსებობს, ეს ნამდვილად არსებობს, ეს არის ვებგვერდზე დადებული ევროკომისიის, ევროკავშირის, შესაბამისად შეგვიძლია ვნახოთ იქაც, რომ და ეს არის გამოცდილება, რაც ჰქონდა ალბანეთს, რაც დღეს აქვს ბოსნიას და ჰერცეგოვინას და შესაძლებელია ეს იყოს ის სცენა. ეს ერთი მხრივ მოგცემს საშუალებას იმისას, რომ გარკვეული რეფორმები გავატაროთ, რაც ძალიან დაგვეხმარება, იმიტომ რომ პირობითობა არის ის პროცესი, რომელიც ყოველთვის უწყობს ხელს ქვეყანას, რომ უკეთესი გახდეს. ჩვენ ნახეთ ეს ვიზა ლიბერალიზაციის მაგალითზე, რომ ძალიან ბევრი რამ რეფორმები რაც გაკეთდა ნაწილობრივ, არასრულად რა თქმა უნდა ყველას ეს არ ეხება, მაგრამ იმის გამო რომ ჩვენ გვქონდა ბოლოში მოლოდინი და მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაცია და გავატარეთ გარკვეული არც თუ ისე მარტივი რეფორმები, მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება არ იყო ის, რასაც ბევრი ადამიანი ემხრობოდა საქართველოში, მაგრამ მივიღეთ ეს და ამან ჩვენ უკეთეს შესაძლებლობა მოგცა, რომ ყოფილიყო ქვეყანაში ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები გადადგმულიყო. სწორედ ამ ასე ვთქვათ, ესეთი იდეა იყო, რასაც ჩვენ თავაზობით და თავაზობთ, ანუ რაც შეიძლება რომ იყოს განხილვის საგანი და რაზეც შეიძლება იყოს მსჯელობა. ეს ერთი მხრივ არის კარგი იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა სხვა ალტერნატივაზეც ვისაუბრებთ და მეორე მხრივ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ გარკვეულწილად ერთგვარად ვმართოთ მოლოდინები, რასაც ხშირად მიგვითითებს ხოლმე ჩვენი პარტნიორები, რომ არ ავწიოთ თამასა ისე, რომ მერე დაუშვათ არ ვიცი, 25 ივნისი იქნება თუ სხვა თარიღი, როცა ევროკავშირი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მოსახლეობაში მოხდეს იმედგაცრუება და ამაზე მოახდინონ კაპიტალიზაცია ანტიევროპულმა ძალებმა. ამის გათვალისწინებით მე მგონი ეს ვარიანტიც შესაძლებელია რომ იყოს განხილვის. ბუნებრივია ხა ალბათ ღიმილის მომგვრელია იმის თქმა და იმის აღნიშვნა რომ თითქოს ეს არის ის რითაც ევროკავშირი ხელმძღვანელებს, იმიტომ რომ ევროკავშირი ძალიან ბევრ სცენარებს განიხილავს და შესაძლოა მათ შორის იყოს ამ სცენარის განხილვაც, მაგრამ ერთ-ერთ ვარიანტად, ასე ვთქვათ, მეორე ადგილზე შეიძლება განვიხილოთ ზუსტად ეს შემოთავაზება, ეს ვარიანტი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. რაც შეეხება თავდასხმებს და ძალიან თუ შეიძლება რომ ამაზე გავაკეთო ერთი ორი სიტყვა კომენტარი, იმიტომ რომ ეს არ მეხებოდა მე პერსონალურად მარტო, ეს ეხებოდა ასევე ორგანიზაციას, რომელსაც მე წარმოვადგენ, ეს არის ღია საზოგადოების ფონდი. მე მგონია რომ იცის ამ საზოგადოება, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მას მერე და მანამდეც რაც ეს განაცხადი გაკეთდებოდა, ღია საზოგადოების ფონდი ძალიან აქტიური არის ევროინტეგრაციის მიმართულებით, ხო? რამოდენიმე ფაქტ ჩამოვთვლი, მარტო უბრალოდ რომ ვიცოდეთ ძალიან მოკლედ. ერთი ის არის ის, რომ ბოლო 3-4 თვის მანძილზე ჩვენი თავოსნობით, ჩვენი პარტნიორებთან ერთად შეფასდა შარლ მიშელის დოკუმენტის შესრულების ნაწილი. ჩვენი ფონდი იყო ერთ-ერთი აქტიური, როდესაც ხელისუფლება ორჭოფობდა და ეს ფაქტია, ხო? თავიდან ითქვა, რომ არაპირებდა განაცხადის გაკეთებას 24 საათში, ეს გადაწყვეტილება შეიცვალა და ჩვენ ვიყავით ის სხვა პარტნიორებთან ერთად, რა თქმა უნდა, მარტო არა, რომელმაც პეტიცია მოამზადა, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, პოპულარული გახდა და უამრავი ხელმომწერი შეუერთდა მას, დაახლოებით 50-60,000 საქართველოს მოქალაქე. ჩვენ ვიყავით ის ორგანიზაცია, რომელმაც მერე, როდესაც ეს ყველაფერი გაკეთდა და განაცხადი წარადგინა საქართველოს 10 ნაბიჯი შესთავაზა ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე საქართველოს ხელისუფლებას. როდესაც გასაჯაროვდა კითხვარი, რაზეც გამოხმაურება იყო, რომ ეს დადებითი ნაბიჯი იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ ვთქვარით, რომ ჩვენ მზად ვიყავით, რომ ამ პროცესში დავხმარებოდით საქართველოს ხელისუფლებას.
შემდგომ იყო task force-ის ჩამოყალიბება, ერთგვარი ანალიტიკური ცენტრების, რომლებიც დადიოდა და შეხვედრები ჰქონდა ევროკავშირის ელჩებთან, ზოგიერთი აქ იყო და შეგიძლიათ დავადასტუროთ, რომ ეს ჩვენ ვითხოვდით იმას, რომ კანდიდატის სტატუსი იყო მაქსიმუმი, რაზეც უნდა ეფიქრა ევროკავშირს და აი ამ ყველაფრის ფონზე სამწუხაროდ მოხდა ის, რომ 3 დღის წინ ბატონმა ირაკლი კობახიძემ გააკეთა ესეთი განცხადება და მე ციტატა მინდა წაგიკითხოთ. სამწუხაროდ სოროსის ფონდის თბილისის ოფისი არსებული ხელმძღვანელობის პირობებში პირდაპირ გადაქცეული არის ომის პარტიის ერთ-ერთ დანამატად. ამის მორიგი დადასტურება იყო ის პოზიცია, რომელიც დაფიქსირდა მისი ერთ-ერთი თანამშრომლის მხრიდან, ეს არის სერგო ორჯონიკიძის მსგავსი ქმედება. მე მგონი ამ დარბაზში სერგო ორჯონიკიძის ახსნა არ ჭირდება ვინ არის, მაგრამ უბრალოდ ვინც არიცით, შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი, ეს არის პიროვნება, ვინც რუსეთის არმია შემოუძღვა საქართველოში და აი ესე ვარ დადანაშაულებული მე ბატონი ირაკლის მხრიდან. უბრალოდ ბევრი ვართ აქ და ვისაც გვაინტერესებს გარკვეული ინფორმაცია მივიღოთ და ქალბატონო მაკა კიდე ერთხელ მინდა ძალიან გიდასტუროთ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა და ჩვენი ურთიერთობა გუშინ და გუშინ წინ არ დაწებულა. მე მაინტერესებს ეს არის როგორც თქვენ პოლიციის საბჭოს წარმომადგენელი ბრძანდებით. ეს არის ქართული ოცნების დამოკიდებულება ჩემი ორგანიზაციის მიმართ, თუ ეს არის ინდივიდი ირაკლი კობახიძის, თქვენი ლიდერის დამოკიდებულება ჩემი ორგანიზაციის და ჩემს მიმართ და თქვენთვის როგორც ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარისთვის რამდენად სწორად მიგაჩნიათ ესეთი იარაღების მიკერება. დიდი მადლობა. ვანო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მაკას, რა თქმა უნდა, მიეცემა ამ შეკითხვებზე პასუხისგაცემის შესაძლებლობა. კეთი ხუციშვილი იყო, რომელმაც გახსნა ეს კონფერენცია და ნამდვილად ამ აუდიტორიაში არ ჭირდება ღია საზოგადოების ფონდს, ასე ვთქვათ, მისი ღვაწლის აღიარება ამ აუდიტორიაში ნამდვილად არ არის საჭირო. ჩვენ ყველამ ვიცით, ეს ფონდი დაარსების დღიდან მუშაობს თავდაუზოგავ შრომას ეწევა იმისთვის, რომ უზრუნველყოს ჩვენი ქვეყნის დაახლოვება ევროპულ ინსტიტუტებთან და პირადად შენი შრომა ნამდვილად ფასდაუდებელია ამ მიმართულებით. შემდეგი შეკითხვა მე მაქვს ქალბატონ თამარ ხულორდავასთან, რომელიც იყო საქართველოს პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე 2016-2019 წლებში. თამარ, მე მინდა გკითხოთ, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გკითხოთ იმ მოლოდინებზე, რომელიც პირადად თქვენ გაგაჩნიათ და ასევე მინდა გკითხოთ თქვენი აზრით იმ ვიტყოდი თამამად კრიტიკული შეფასებების შემდეგ, რაც ევროპელი პოლიტიკოსების მხრიდან საქართველოს მიმართ ისმის. თქვენ რას ფიქრობთ 2019 წლის შემდეგ შეიცვალა საქართველოს პოზიციები ევროკავშირში? აი ეს ორი კითხვა მაქვს თქვენთან. რას ელოდებით და შეიცვალა თუ არა ჩვენი პოზიციები მას შემდეგ, რაც თქვენ აღარ ხართ კომიტეტის თავმჯდომარე? მოგესალმებით ყველას. ძალიან რთულია, რომ ამდენი საინტერესო გამომსვლელის შემდეგ კიდევ რაღაც თქვა ამ თემაზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი რაც უნდა თქმულიყო, ითქვა ჩემს მიერ არა, მაგრამ სხვების მიერ. ამიტომ მომიწევს რაღაცების გამეორებაც. ჩვენ მოლოდინებს რაც შეეხება, პირველი კითხვა მოლოდინები იყო და ეს ის საკითხია, სადაც მე მგონი ყველას ერთი მოლოდინი შეიძლება გქონდეს ახლა და ეს არის ჩვენი სურვილი უფრო ვიდრე მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველას სურვილი არის ის, რომ საქართველოს თავის განაცხადზე მიიღოს ცალსახად პოზიტიური პასუხი, ის რაც მაკა საუბრობდა, რომ ჩვენ მივიღოთ წევრობის კანდიდატის სტატუსი ყოველგვარი დათქმის გარეშე, ეს იქნებოდა ძალიან გადასარევი შეიძლება, მაგრამ ალბათ ნაკლებად მოსალოდნელი. რა არის ჩემი მოლოდინი? ჩემი მოლოდინი არის ის, რომ ჩვენ მივიღებთ წევრობის კანდიდატის სტატუსს გარკვეული დათქმებით და გარკვეული ასე ვთქვათ საშინაო დავალებებით, რომელიც დაკავშირებული იქნება შემდგომ ეტაპთან, მნიშვნელოვან ეტაპთან, რაც გულისხმობს მოლაპარაკებების გახსნას, დაწყებას, წევრობის მოლაპარაკებების დაწყებას. ესეთი პრაქტიკა ევროკავშირს აქვს, ეს არ არის რაღაცა დიდი სიახლე, რასაც მე ვამბობ. და მე მგონია, რომ ეს იქნება ის ოპტიმალური გამოსავალი, რომელიც იმ ვითარებაში, სადაც ჩვენ ვართ, აქვს საქართველოს და აქვს ევროკავშირს. ვანოს ვცემ უდიდეს პატივს, მან ამის შესახებ ძალიან კარგად იცის, მაგრამ მისი სტატია არც მე მომეწონა, სიმართლე რომ გითხრათ, ვანომაც იცის ამის შესახებ, აქ საჯარო პირველად ამას არ ვამბობ. რატომ? იმიტომ რომ ვანომ აქ თავად აღნიშნა, რომ ეს არის მეორე ვარიანტი.
და როცა და სანამ არსებობს პირველი ვარიანტი, მე უბრალოდ არ მინდა ვიფიქრო მეორე ვარიანტზე. თორე რა თქმა უნდა, ეს მეორე ვარიანტი შეიძლება ჯობდეს რაღაც მესამე ვარიანტს, რომელიც შეიძლება იყოს იმაზე უარესი, რომელიც მე არც მინდა რომ დავუშვა, ხო? ამიტომ მოდით ჯერ ყველამ ვიფიქროთ აი ამ პირველ ვარიანტზე, რომელიც როგორც გითხარით, არ არის უპირობო წევრობის მოცემა, ეს არ წარმომიდგენია უბრალოდ შესაძლებლად ამ ეტაპზე, მაგრამ ის რაც დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების მიმართ მოხდა ევროკავშირის მხრიდან და განისაზღვრა კონკრეტული კრიტერიუმები, იგივე ვთქვათ ალბანეთის მიმართ, იგივე მონტენეგროს მიმართ, სერბეთის მიმართ, შეიძლება ითქვას იქ ერთი კრიტერიუმი იყო მხოლოდ, მაგრამ მნიშვნელოვანი. აი ეს სცენარი ალბათ შეიძლება წარმოვიდგინოთ საქართველოს მიმართაც. ეხლა რაც შეეხება იმას თუ რატომ ვართ იქ სადაც ვართ, ამაზეც ძალიან ბევრი ითქვა აქ და ფაქტი არის ის, რომ ძალიან მძიმე გეოპოლიტიკურმა პროცესებმა განაპირობა ის, რომ საქართველოს 2022 წლის მაისში ელოდება ევროკომისიის მოსაზრებას წევრობის კანდიდატის განაცხადთან დაკავშირებით. ხომ ამას ვერ წარმოვიდგენდით, ჩემს ყველაზე თამამ ოცნებებშიც კი 2020 წელს, ანუ ახლა ცუდად არ გაიგოთ ეს, არასდროს არ ვიოცნებებდი რა თქმა უნდა იმ მიზეზებზე, რამაც ეს განაპირობა, მაგრამ მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ თუნდაც უკეთესი დემოკრატიული რეფორმების პირობებში, თუნდაც უკეთესი დემოკრატიული მდგომარეობის და მაჩვენებლების პირობებშიც წარმოუდგენელი იყო საკმაოდ ის, რომ საქართველოს ასე მალე მისცემოდა ესეთი შესაძლებლობა. და მე რო ვთქვი, რომ რაღაცების გამეორება მომიწევს, აი სწორედ ეხლაც მომიწევს იმის გამეორებაც, რაც ელჩმაც გვითხრა კარლ ჰარცელმა შესავალში, როცა მან თქვა, რომ რაღაცა სინანული გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ აი იმ ისტორიულ მომენტს თითქოს არ დაუხვდით საუკეთესო ფორმაში, თითქოს კი არა და არ დაუხვდით მომზადებულები. მე მგონია, რომ მართლაც ასეა სამწუხაროდ გარკვეული, ასე ვთქვათ, პროცესები ქვეყანაში ხდება, რომელიც უფრო მეტ კითხვებს აჩენს ჩვენი ქვეყნის მიმართ სამწუხაროდ დღეს, ვიდრე ეს იყო თქვათ 3 წლის წინ. მე ამას არანაირი ნიშნისმოგებით ბუნებრივია არ ვამბობ. მაკას მგონია, რომ აქვს ძალიან რთული საქმე, ჩემზე გაცილებით უფრო რთული, იმიტომ რომ ძალიან ესეც ითქვა უკვე აქ ბატონი დავით უსუფაშვილის მიერ, რომ საგარეო პოლიტიკა არის საშინაო პოლიტიკის გაგრძელება, ხომ? და ის იმ პერიოდში, აი 2019 წლამდე პერიოდში, გარკვეულწილად აი ესეთი დოზით სირთულეები, ასეთი სიმძიმის, ესე ვთქვათ, პრობლემები საქართველოს საგარეო ფრონტზე ნამდვილად არ ქონია. იყო წინააღმდეგობები, როგორ არ იყო კრიტიკა, მუდმივად იყო და დამსახურებული კრიტიკაც, მაგრამ ეს არ იყო იმ დონის, ასე ვთქვათ, სიმწვავის პრობლემები, რომელიც გაჩნდა სამწუხაროდ 2019 წლის შემდეგ. ხა აქ შეიძლება ყველა სუბიექტური ვართ და ვერც მე ვერ დავიჩემებ რაღაც განსაკუთრებულ ობიექტურობას, მაგრამ ფაქტი არის ისიც, რომ ერთ-ერთი მთავარი, ჩემი აზრით უბრალოდ ერთ-ერთი ფაქტი არ არის, ალბათ ჩემი შეხედულებაა, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყო სწორედ 2019 წლის ნოემბრის შეუსრულებელი დაპირება და ძალაუფლების განაწილებაზე ხისტი უარის თქმა ხელისუფლების მხრიდან. აი, წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, ეხლა კი ადვილია რაღაცეების წარმოდგენა, მაგრამ აი ეს რომ ასე არ მომხდარიყო, მთელი რიგი სხვა სირთულეები, რომელიც მერე სამწუხაროდ დადგა დღის წესრიგში, ჩემის აზრით, ბევრი მათგანი საერთოდ აცილებული შეიძლება ყოფილიყო, აი რომ არა ის დაუშვათ საბედისწერო და არასწორი, ცალსახად არასწორი გადაწყვეტილება, რომელიც მმართველმა გუნდმა მაშინ მიიღო და რის გამოც მაშინ ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენ დავტოვეთ ის პოლიტიკური გუნდი. მე გულშემატკივრობ და ვრჩები მუდმივად, რა თქმა უნდა, საქართველოს გულშემატკივრად, საქართველოს გულშემატკივრობა ახლა ამ გზაგასაყარზე გულისხმობს ყველას გულშემატკივრობას და მათ შორის ჩვენი ხელისუფლების გულშემატკივრობას, რა თქმა უნდა, და მე მგონია, რომ ეხლა იმაზე ფიქრი, რომ ვინ რაშია დამნაშავე, ვინ რა გააფუჭა და ვისი ბრალი რა იქნება, ნამდვილად არ არის და ყველა შესაძლო რესურსი, ყველა შესაძლო ინტელექტუალური რესურსი, სხვა სახის რესურსი უნდა იყოს მიმართული მხოლოდ ერთი რამისკენ, რომ მივიღოთ არა მეორე ვარიანტი შესაძლო საუკეთესო, არამედ შესაძლო საუკეთესო ვარიანტი საქართველოსთვის აი ამ პროცესში, რომელშიც ჩვენ ახლა ვართ, იმიტომ რომ თუნდაც პერსპექტივა ვანო, რომელიც
მე მგონია რომ ჩვენ გვაქვს ესეც ბევრჯერ მithქვამს უბრალოდ ევროკავშირის ხელშეკრულებიდან გამომდინარე ამას არ ჭირდება კიდევ რომელიღაც სამიტზე განმტკიცება საქართველო არის ევროპული ქვეყანა რომელიც გარკვეული კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემდეგ შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი ანუ ეს პერსპექტივა ისედაც არსებობს ამ სადამფუძნებლო დოკუმენტებით და ჩვენ ამას ახლა ვეღარ დავჯერდებით ჩვენ იმ პროცესში ვართ როცა ჩვენ უნდა მივიღოთ შემდეგი ნაბიჯი გადავდგათ აქ ვეთანხმებით სრული ჰარმონია გვაქვს მე მგონი ყველას ერთმანეთთან ამ საკითხში და მხოლოდ ეს შეიძლება იქცეს აი ამ შემდეგ ეტაპზე გადასვლა კატალიზატორად ნამდვილი რეფორმების განხორციელების ქვეყანაში და ამიტომ არის ეს ახლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მინდა რომ ევროკავშირმა მაქსიმალურად გაუწიოს ამას ანგარიში, როცა საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს, ევროკომისიამ, როცა თავის დასკვნას მოამზადებს, საბჭომაც, როცა ამაზე იმსჯელებს თითოეულ ქვეყანაში, დედაქალაქში, როცა ამ საკითხზე იმსჯელებენ, აუცილებელია ამის, ასე ვთქვათ, გააზრება, რომ ეს არის კანდიდატის სტატუსი და ეს არის პოტენციური შესაძლებლობა ჩვენთვის იმისა, რომ ჩვენ კიდევ უფრო განვითარდეთ, რეფორმები წინ წავიდეს და რაღაც უკეთესი ცხოვრების პერსპექტივა რეალურად გქონდეს ამ ქვეყანას და არ დავრჩეთ აი იმ წრეში, იმ წერტილში, რომელშიც ეხლა ვიმყოფებით და ალბათ კიდევ უფრო ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ არ ჩამოვრჩეთ სხვა ქვეყნებს, რომლებიც იგივე პროცესში არიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ის გადაწყვეტილება, რაც იქნება მიღებული, გარკვეული ალბათ რაღაცა ვარიაციები იქნება შესაძლებელი, მაგრამ აუცილებელია რომ პრინციპულად იყოს საერთო პოზიცია მიღებული საქართველოსთან და რა თქმა უნდა უკრაინასთან და მოლდოვასთან დაკავშირებით. ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ეს არის აუცილებელი და ალბათ ევროკავშირის, ასე ვთქვათ, როგორ ვქვია, credibility-ისთვის, ევროკავშირის სწორი პოზიციონირებისთვის და სანდოობის შენარჩუნებისთვის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. ბატონ თამარ, ძალიან დიდი მადლობა და ბატონ კახასთან და ლევანთან ერთი და იგივე შეკითხვა მექნება, თუმცა რა თქმა უნდა თქვენ გაქვთ შესაძლებლობა რომ შემდეგ განავრცოთ და ასევე წინა გამოსვლებზეც გააკეთოთ კომენტარი, მაგრამ ძალიან შეზღუდულ დროში 5-7 წუთი. ბატონო კახა, ბატონო ლევან, თქვენ მინდა გკითხოთ კი ქალბატონი მაკას მხრიდან, პრინციპში ვანოს მხრიდან, ქალბატონი თამარის მხრიდან გამოირიცხასავით ეს შესაძლებლობა, რომ მხოლოდ ევროპული პერსპექტივის აღიარება მოხდეს საქართველოსთვის, თუმცა თუ დავუშვებთ, რომ ასეთი რაღაც შესაძლებელი არის. რა გავლენას იქონიებს საქართველოს უსაფრთხოებაზე და აქ პარალელები მინდა გავავლო ბუქარესტის 2008 წლის სამიტის გადაწყვეტილებასთან, სადაც უბრალოდ ჩაიწერა რომ საქართველო აუცილებლად გახდებოდა ნატოს წევრი, თუმცა იმის გარეშე თუ როდის მოხდებოდა ეს, რაღაც ხომ არ შეიძლება რომ რაღაც პარალელური ვთქვათ ასოციაციები გაგვიჩნდეს. ამ ჩანაწერის მიმართ თუ მოხდება მხოლოდ საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება. რა გავლენას იქონიებს ეს საქართველოს უსაფრთხოებაზე? დიდი მადლობა. დავიწყოთ იქიდან რომ განსაკუთრებით 2014 წლიდან, მაგრამ 2008-დანაც შეიძლება ითქვას, მთლიანად შავი ზღვის რეგიონში და იმ რეგიონში, სადაც მდებარეობს ეს სამი ქვეყანა, საქართველო, მოლდოვა და უკრაინა, გაუარესდა და ძალიან დამძიმდა უსაფრთხოების გარემო. ამის ძირითადი მაგალითი არის, რა თქმა უნდა, ძირითადი მიზეზი არის მეტი გეოპოლიტიკური დაშორება და დაპირისპირება ორ შეუთავსებად შეიძლება ითქვას პროექტ შორის, როგორც არის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია ერთი მხრივ და მეორე მხრივ რუსეთის რაღაც იმპერიული სწრაფვა, რომ მოიცვას ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცე და შესაძლოა უფრო მეტიც თავისი გავლენის სფეროში და შექმნას აბსოლუტურად სხვა, განსხვავებული აბსოლუტურად მოდელი, ესე ვთქვათ, რეტროგრადული, რა თქმა უნდა, ძველი, მაგრამ ამავე დროს რაღაც უპრეცედენტო მოდელი, ესე ვთქვათ, თანაარსებობის ამ ქვეყნებთან. ამ პირობებში გაგრძელება ევროკავშირის მიერ არჩეული, ჯერ კიდევ 90-იან წლებში არჩეული აი ამ რბილი ტრანსფორმაციის პოლიტიკისა აღმოსავლეთ ევროპის მიმართ, რაც პირველ რიგში განხორციელდა წარმატებით შეიძლება ითქვას ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მიმართ, შემდეგ დაიწყო ბალკანეთში, დასავლეთ ბალკანეთში და ესე თუ ისე თავის სირთულეებით, მაგრამ მაინც შედარებით სხვების მესამე აქტორებლის ჩაურევლად, ყოველ შემთხვევაში, თითქმის ჩაურევლად. რუსეთი მაინც მოქმედებს, მონტენეგროში კი რაღაც გადატრიალება მოახდინა მართალია.
მაგრამ მაინც შედარებით ეს თქვა ჩაურევლად ამას ახერხებდა ტრანსფორმაციას ევროკავშირი ესეთი რბილი ძალით, ხო? ანუ მხოლოდ თავისი ეკონომიკური ინსტრუმენტებით, პოლიტიკური ინსტრუმენტებით, მაგრამ არა სამხედრო და არა ხისტი ძალის გამოყენებით ან გამოყენების მუქარით, ხო? და რაც შეეხება ახლა დღევანდელ პირობებს და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის რეგიონს უკვე და შავი ზღვის რეგიონს, სადაც საქართველო, მოლდოვა და უკრაინა განიხილება, ну რა თქმა უნდა, აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებიც, აღმოსავლეთ პარტნიორობის შემადგენელი ქვეყნებიც, მაგრამ მათ არა აქვთ ამბიცია, ხო, უფრო მოქცეული არიან ზოგიერთები, განსაკუთრებით რუსეთის გავლენის, ასე ვთქვათ, არეალში უკვე და მყარად არიან თითქმის იქ შეიძლება ითქვას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ევროკავშირი მაინც ცდილობს მათთანაც გაავრცელოს თავისი, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაციული შესაძლებლობები, მოახდინოს ამ ქვეყნების დემოკრატიზაცია, განვითარება, რა თქმა უნდა, მოდის წინააღმდეგობაში რუსეთის ინტერესებთან და ეს იწვევს კოლიზიას. მაგრამ რაც შეეხება უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს, რა თქმა უნდა, ჩვენთან ბევრად ნაკლები წარმატებით მოქმედებს რუსეთი, მიუხედავად ჰიბრიდული ომისა, რომელიც გამოცხადებული აქვს ჩვენს მიმართ და ყველანაირ ინსტრუმენტებს იყენებს, აქამდე იყენებდა შეიძლება ითქვას მხოლოდ ფრაგმენტულად ხისტ ძალას, მაგრამ ძირითადად ჰიბრიდულ ინსტრუმენტებს იმისთვის, რომ ეს ქვეყნებიც მოექცია თავისი გავლენის ქვეშ. და ნუ აი ეს გრძელდებოდა წლების განმავლობაში და ევროკავშირი მაინც აგრძელებდა თავისი პოლიტიკას, აი ამ ტრანსფორმაციის და აი ამ ეს თქვათ რბილ პოლიტიკას და თავისი გავლენის განვითარებას ისევ რბილი მეთოდებით. ანუ პირველად მოხდა ახლა ისტორიაში ევროკავშირის, როდესაც გამოყვეს 500 მილიონი დოლარი ევრო უკაცრავად უკრაინის დასახმარებლად. პირველად, ესე იგი როცა ურემი გადაბრუნდება, გზამერე გამოჩნდება. ნუ მოხდა ისე, რომ ეს 500 მილიონი რომ გამოეყოთ უკრაინისთვის, თქვათ 2-3 წლის წინ, შეიძლება ეს არ მომხდარიყო და არა მარტო ეს 500 მილიონი იმას მოყვებოდა სხვა ქვეყნებიდან დახმარება და კონცეფცია უნდა შეცვალიყო. უნდა შეცვლილიყო საერთოდ მიდგომა. ეს უნდა მომხდარიყო 16, 17, 18, 19 წლებში პანდემიამდე შეიძლება ითქვას და ნუ პანდემიის დროსაც ალბათ გაგრძელებულიყო. მაგრამ ეს არ მოხდა. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ადრევე უნდა გადაეწყვიტათ ის, რომ გაგრძელება ამის შეუძლებელია, ასევე ნატოს თუ ევროკავშირს არ აქვს თავისი ხისტი ძალა, რა თქმა უნდა, არ აქვს თავისი არმია, არ არის არც გამოცდილება, არც ინსტიტუციური რაღაც მექანიზმები, ინსტრუმენტები აქვს იმისთვის, რომ დაუპირისპირდეს რუსეთის აი ამ ხისტი ძალის პოლიტიკას. ის კი არა, ჰიბრიდულ ომსაც კი ვერ უპირისპირდებოდა რუსეთის, იმიტომ რომ არ ქონდა 2015 წლამდე ევროკავშირის მაგალითად არ ქონდა პრაქტიკულად ჰიბრიდული ომის საწინააღმდეგო პოლიტიკა და 2015 წელს დაიწყო მხოლოდ განვითარება თავისი ეს ვთქვათ იმის სტრატეგიის და შექმნა ეს ვთქვათ პროპაგანდის საწინააღმდეგო თავისი საინფორმაციო ეს ვთქვათ საინფორმაციო სტრატკომები და აი მხოლოდ მაშინ დაიწყო საერთოდ ხსენება რუსეთის როგორც საფრთხესი. როცა რუსეთი როგორც საფრთხე ევროპისთვის და მისი პოლიტიკისთვის და ევროკავშირის პოლიტიკა ხო იყო ეს ემანაცია თავისი ფასეულობების, ღირებულებების, გავრცელება ამ უსაფრთხოების, უსაფრთხოების კეთილდღეობის, თავისუფლების და სამართლიანობის თქვათ არეალის გავრცელება მთლიანად ხო? აღმოსავლეთ ევროპაშიც, აი ამ ევროპის მთლიანად სივრცეზე, როგორც მინიმუმ, თუ მსოფლიოში არა. აი ამას ყველაფერს საფრთხე რო პირდაპირ ხისტი და ჰიბრიდული და ხისტი მეთოდებით საფრთხე წინ აღუდგა, ამის აღიარება არ უნდათ. სამწუხაროდ ევროპამ დაუშვა შეცდომები აქ, მაგრამ ნუ დაიწყო გამოსწორება ამ შეცდომების. თუმცა მე მგონია რომ გამოსავალი მაინც არსებობდა და ეხლაც არსებობს იმაში, რომ ევროატლანტიკური და ევროპული სტრუქტურების შერწყმა მოხდეს, ანუ თქვათ შერწყმა ახლა არ გინიშნავს იმას, რომ ნატო და ევროკავშირი გაერთიანდეს. ანუ უნდა მოხდეს სინერგია მათი მცდელობების აღმოსავლეთ ევროპაში, უნდა იმოქმედონ სინქრონულად, უნდა იმოქმედონ ერთიანი მიდგომებით. ანუ საერთოდ საერთაშორისო ტენდენცია ესეთი, რომ უსაფრთხოებას უყურებენ როგორც რაღაც ერთ სფეროს და მისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი სფეროა ეკონომიკა და ეს თანამშრომლობა და ასე შემდეგ, ეს ჩემი საზრით არის მცდარი. ამაზე მე დიდი ხანია ამას ესე ვფიქრობდი და უბრალოდ ისე ახლა არ მომივიდა ეს აზრი აქ.
მაგალითად იგივე ცდილობაში თუ ეხლა ცოტა მოვახდენ ახლა ახედან ცოტა გადავერთების სხვა იმ საკითხზე, მაგრამ ისე დაუბრუნდები ამას. მაგალითად ამერიკამ დიდი ხნის განმავლობაში ვერ მოახერხა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ზონის შექმნაც კი. მაშინ როდესაც ეს ერთი სამხედრო ალიანსია, ერთი ღირებულებები აქვთ, ერთი პოლიტიკური მიზნები აქვთ, ხო? დემოკრატიის მხარდაჭერა და გავრცელება, მშვიდობის მხარდაჭერა და გავრცელება სოფლიოში და ამ დროს ეკონომიკურად ერთმანეთის კონკურენტები არიან ძალიან ძლიერი და დარჩნენ ჯერჯერობით ამ კონკურენტებად. ანუ იგივე არის ახლა აქ აი მაგალითად ევროკავშირის პოლიტიკასა და ნატოს პოლიტიკას მიმართებაში აქ. რადგანაც მართ ერთი მიზნები აქვთ. ერთს აქვს უსაფრთხოების მიზნები რეგიონში, ხო? მხოლოდ უსაფრთხოების მიზნები. მეორეს აქვს ყველანაირი უსაფრთხოებისას და მაგრამ უფრო მეტად ადამიანური უსაფრთხოების და უფრო მეტად ეკონომიკური და სხვა ტიპის უსაფრთხოების მიზნები გააჩნია ასევე ევროკავშირს. რა თქმა უნდა გაერთიანდეს სრულად მათი მიდგომა, მათი პოლიტიკა და რა თქმა უნდა ამ ორმა ინსტიტუტმა უნდა ერთმანეთი შეავსონ. ევროკავშირი შეავსებს თავისი უზარმაზარი რესურსებით იმისთვის რომ დააფინანსოს პროექტები აღმოსავლეთ ევროპაში და ნატო შეავსებს თავისი სამხედრო პოტენციალით და თავისი აი ამ ძლევამოსილებით, ესე ვთქვათ, ხისტი ძალით. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება შავი ზღვის რეგიონში დღეს უკვე არა უბრალოდ უსაფრთხოების უზრუნველყოფა, არამედ გაგრძელება ტრანსფორმაციის. იმიტომ რომ პრობლემა სწორედ ეგ არის, რომ უკრაინის მიმართ ომი დაიწყო, მაგაზე ახლა დებატები არსებობს და ყველა უსმენს დღეს ეს და ყველა სხვადასხვა ექსპერტების ნააზრევს ამასთან დაკავშირებით, რატო დაიწყო ომი რუსეთმა და ну რა თქმა უნდა ზოგი ამბობს რომ იმიტომ რომ რუსეთი ნატოში არ შესულიყო, თუმცა ეს რუსული ნარატივია რომ ნატოში რო არ შესულიყო უკრაინა. ამიტომ ჩვენთვის ეს სინამდვილეში ხო დემოკრატიის გავრცელების შეეშინდა რუსეთს. ну ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ. უფრო მნიშვნელოვანი იყო ეს ტრანსფორმაცია, რომელიც ხდებოდა უკრაინაში, რომელსაც აგრძელებდა ნატოც და ევროკავშირიც, თუმცა სხვადასხვა ესე ვთქვათ კონტექსტში, მაგრამ აი ეს არის მთავარი მომენტი, რომ ტრანსფორმაციის შესაძლებლობას აღარ აძლევს რუსეთი, უკვე კარგახანია. უკვე რამდენიმე წელია და ალბათ 2014-დან გამოჩნდა ეს ყველაზე უკვე დაიწყო, ძალიან ესე ვთქვათ ღიად, რომ ტრანსფორმაციის საშუალებას არ მივცემ მე ჩემ მეზობელ სახელმწიფოებს. და აი აქ უკვე აუცილებელი ევროკავშირი მარტო ვერაფერს ვერ გააკეთებს. ევროკავშირი ეჯახება თავის რბილი და თავის ეკონომიკური პროექტებით, ეჯახება იქიდან დაზვერვას, რუსეთის საშპიონო ქსელს, ეჯახება პროპაგანდის ძალიან ძლიერ მანქანას, რომელიც აქ მოქმედებს, რაც გინდა ეცადოს ევროკავშირმა რომ აქ გაავრცელოს, რეფორმებზე მოუწოდოს, რაღაცა სასამართლო შეცვალეს, მოგვიწოდოს მაგალითად ჩვენ ან გამოასწორეთ რაღაცები ესე ისე. იქიდან მოდის რუსეთის მხარდაჭერით სულ სხვადასხვა მესიჯები ქვეყანაში და ესე ვთქვათ, სხვანაირად ებრძვის. ანუ შეუთავსებელი რაღაც ესე ვთქვათ სიფრთხეებში იბრძვის ახლა ევროკავშირი და რუსეთი ერთმანეთს და ამიტომ აქ არის საჭირო ნატო თავისი ხისტი ძალით, რომ სინქრონულად ევროკავშირთან ერთად იცავდეს ამ ქვეყნებს და იცავდეს მშვიდობას და იცავდეს მათ უფლებას, რომ გახდნენ დემოკრატიული სახელმწიფოები. და აი აქ მე მგონი ვამთავრებ, დიახ, ვამთავრებ. ამიტომ სხვა საკითხებს ვეღარ შევეხებით, თუმცა იმიტომ ყველა უკვე საკმაოდ საინტერესოდ შეეხო. ამიტომ ალბათ მე მგონია რომ აუცილებელია რომ დღეს არა მარტო იმაზე იფიქრონ თქვათ ევროკავშირში რომ კანდიდატის სტატუსი პოლიტიკური მოსაზრებებიდან გამომდინარე მიუხედავად ყველა იმ ნეგატიური და მე აბსოლუტურად ვაცნობიერებ რომ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან არის უამრავი აი თვითონ თითქოს ხანდახან ვფიქრობ რომ ალბათ არ უნდათ კანდიდატის სტატუსის მიღება. ну რა არის ეს როგორ შეიძლება სასამართლო რეფორმა არ ჩაატარო რაღაც ახირების გამო ესე მგონია მე მაგრამ კარგით ამას არ შევეხები მაგრამ მიუხედავად ამისა ყველაფრისა თუ თქვათ გავითვალისწინებთ აი ამ ძალიან დიდ საფრთხეებს და ამ გეოპოლიტიკურ დაპირისპირებას და რუსეთის გადაწყვეტილებას ეხლა რომ ბოლო მოუღოს აი ამ ესე ვთქვათ კითხვის ნიშნებს აქ აუცილებელია როგორც კანდიდატის სტატუსის მინიჭება ამ სამი ქვეყნისთვის და ესეთ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, ასევე ნატოში მაპის მინიჭება საქართველოსთვის და უკრაინისთვის. აი ესეც აუცილებელია და ეს უნდა მოხდეს სინქრონულად. სანამ არის ეს მომენტი და სანამ არის მართლა ეს ფანჯარა გახსნილი, ძალიან ბევრს საუბრობთ ამ იმაზე, ევროკავშირის იმაზე, მაგრამ
ნატოსთვის ეხლა უფრო დიდად გაიხსნა, მე მგონი ღიათ ეს პანჯარა და მადრიდის სამიტზე თუ ამ საკითხს დააყენებენ და მიანიჭებენ უკრაინას, ეს არის ძალიან ადეკვატური დრო, იმიტომ რომ ერთადერთი მე ვფიქრობდი, როცა შეიძლება რომ რუსეთის ვეტო იქნას გადალახული, ყოველთვის მაწუხებდა ეს კიდე, როდის შეიძლება რუსეთის ვეტო ჩვენ გადავლახოთ. და ხო ვიცით რომ მაგის გამო 2008 წლიდან ჩვენ ვერ ვიღებთ იმას maps, ანუ გაწევრიანების სამოქმედო გეგმას, ხო? ერთადერთი თუ რაღაც ომი იქნება ევროპის ტერიტორიაზე და როდესაც უკვე ძალიან მაღლაა ესე ვთქვათ დაპირისპირების ხარისხი. მაშინ გახდება გადაწყვეტილება შესაძლებელი და ეს მომენტი მოვიდა. მე მგონია რომ აი ესეც გასათვალისწინებელია. მადლობთ. მადლობა დანაკა. მადლობა ამ კონფერენციის ორგანიზატორებს, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დროული და საინტერესო დისკუსია და ვიდრე აქ დავჯდებოდი სხვა შორის სიახლეებს გადავხედე ახლა სხვადასხვა სააგენტოებზე და თუნდაც ის ფაქტი რომ სწორედ ამ კონფერენციის ფარგლებში მხოლოდ დღეს უამრავი რამ ითქვა ბატონმა დავითმა თქვა ბატონი ხათუნას კომენტარი ვნახე ერთიანობის მნიშვნელობაზე და კონსოლიდაციის აუცილებლობაზე თუნდაც ამ ერთი კონკრეტული მიზეზის გამო შეიძლება ითქვას რომ ეს კონფერენცია უკვე ნამდვილად წარმატებულია, ღირებულია და ამას გილოცავს. ზოგადად მიმაჩნია, რაც უფრო მეტი ითქმება ერთიანობაზე, რაც უფრო მეტი ნაბიჯი გადაიდგება მიმართულებით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც ყველამ უნდა გავითვალისწინოთ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, მე პირველ რიგში ძალიან მკაფიოდ მინდა აღვნიშნო, რომ აუცილებლად მიმაჩნია ნაბიჯი გადაიდგას კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით და ზოგადად, როდესაც ამ საკითხთან დაკავშირებით ვჯელობ, პირველ რიგში ვფიქრობ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, თუ რა არის ის მთავარი ფაქტორი, რამაც დააჩქარა ამ საკითხის განხილვა, ხო? და მე ვფიქრობ, არ არსებობს უკლებლივ ყველანი ვთანხმდებით, რომ მთავარი ფაქტორი არის ის რუსეთის სტრატეგიული ამოცანა და ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს არის სტრატეგიული, კარგად გააზრებული ამოცანა, რომ მოხდეს იმ გლობალური წესრიგის გადახედვა, რომელშიც ამდენი ხანი ჩვენ ცხოვრობთ. შესაბამისად ამის საპასუხოდ ჩვენ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ის თუ რა ნაბიჯები გადაიქმნება უკრაინის, მოლდოვას თუ საქართველოს მიმართ, სწორედ სტრატეგიულ და უფრო ფართო პრიზმიდან უნდა იყოს დანახული და სწორედ აქედან გამომდინარეა მნიშვნელოვანი, რომ გადაწყვეტილება იყოს სწორედ კანდიდატობასთან დაკავშირებით, ვინაიდან სწორედ ის სტრატეგიული საჭიროება ამას მოითხოვს. ბუნებრივია არის აქტიური საუბარი პირობითობასთან დაკავშირებით და ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია თუ რას ეფუძნება ეს დისკუსიაც, მაგრამ მეორე სხვი მინდა აღვნიშნო, რომ ხელისუფლებები, რომლებიც გარკვეულ გამოწვევებს, გარკვეულ პრობლემებს დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების კუთხით ქმნიან, მოდიან და მიდიან. გარკვეული პრობლემები ჩნდება და გვარდება. არის პრობლემები, რომლებიც გვარდება, ქრება, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ ბრუნდება. მაგრამ არის ის ისტორიული მომენტები და ის ისტორიული ფაქტორები, რომლებიც შეიძლება გავიდეს 30-40 წელი და აღარ დაბრუნდეს და გადაწყვეტილება მისაღებია სწორედ დღეს და სწორედ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც რაიმე ბუნდოვანებას ამ თვალსაზრისით ნამდვილად არ დატოვებს და ის რომ ჩვენ ვიმყოფებით არაორდინალურ ვითარებაში და ვეთანხმები ბატონი ვილიანემ საუბრობდა ამის თაობაზე, ეს თავად ევროკავშირსაც აქვს ძალიან კარგად გააზრებული და ძალიან კარგად იკითხება თავად ევროკავშირის გადაწყვეტილებაში, რომ ასე ვთქვათ, კითხვარის მიღება მოეხდინა დაჩქარებულ ვადებში და ასევე დაჩქარებულ ვადებში იღებს გადაწყვეტილებას. და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მწვავეა კრიზისი და რაც უფრო მწვავეა გამოწვევა, მით უფრო მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილებები, სტრატეგიული გადაწყვეტილებები და პოლიტიკური გადაწყვეტილებები იყოს გაცილებით უფრო მკაფიო და ერთმნიშვნელოვანი. კიდევ ერთი საკითხზე მინდოდა მესაუბრა ის თუ მაგალითად რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ და აქ პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა, რა თქმა უნდა, კონსოლიდაციის მნიშვნელობა და სამწუხაროდ აქ ძალიან რთულად გვაქვს საქმე. მეორე, აი თუნდაც რამოდენიმე დღე არის, ხო, სულ რამოდენიმე კვირა არის მაქსიმუმ დარჩენილი გადაწყვეტილება. მე დღესაც მიმაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლება შეუძლია ძალიან კარგი და სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. და ეს არის მაგალითად შეიძლება ითქვას გამოსვლა და თქმა დაანონსება კონკრეტული რეფორმებისა, რომელიც შესაძლოა ჩატარდეს უახლოეს პერიოდში, ან დაიგეგმოს უახლოეს პერიოდში და გარკვეული ინტერვალით მოხდეს მათი იმპლემენტაცია. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რა არის მთავარი პრობლემა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში. ეს არის უსაფრთხოების სექტორის ანგარიშვალდებულება, ეს არის მართლმსაჯულების სისტემა, ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტები და ზოგადად. მე დარწმუნებული ვარ დღეს, რომ ხელისუფლება გამოვიდეს და მკაფიოდ
მოახდინოს დაანონსება კონკრეტული რეფორმების, კონკრეტული შეფასების ინდიკატორებით, ეს უაღრესად დადებით იმპულსს მიცემს იმ განხილვებს, რომელიც დღეს მიდის როგორც ბრიუსელში, ასევე ევროპის ალკეულ დედაქალაქებში. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა შევეხო, ეს არის სტრატეგიული კომუნიკაციის საკითხი, ვინაიდან ჩვენ კარგად გვესმის, რომ რაც არ უნდა იყოს, რა ტიპის გადაწყვეტილებაც არ უნდა იყოს მიღებული, ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ სიფრთხილე და მეორეს მხრივ ძალიან აქტიური ნაბიჯების გადადგმა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. როცა ვსაუბრობთ ქვეყნის შიგნით გადასადგომ ნაბიჯებზე, აქ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ახსნას ჩვენი საზოგადოების მიმართ, თუ რას გულისხმობს კანდიდატის სტატუსი, რას გულისხმობს სხვა გადაწყვეტილება და ასევე კანდიდატის სტატუსის მინიჭების შემთხვევაში ძალიან სწორი კომუნიკაცია ჩვენ საზოგადოებასთან იმისათვის, რათა მოხდეს მოლოდინების ძალიან სწორად მართვა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება იმისა, თუ რა პრობლემებს უკავშირდება ამ კუთხით, ასე ვთქვათ, შეცდომების დაშვება. და როცა ვსაუბრობ ქვეყნის გარეთ სტრატეგიულ კომუნიკაციაზე, აქ ძალიან დიდი აქტიურობა გვმართებს ნებისმიერ შემთხვევაში. ეს გვმართებდა გუშინაც და გვმართებს მომავალშიც, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ძალიან აქტიური თანამშრომლობა არა მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურებთან და არა მხოლოდ ხელისუფლების საკანონმდებლო შტოებთან, არამედ ჩვენ გვჭირდება ძალიან აქტიური კომუნიკაცია სხვადასხვა სოციალურ საზოგადოებრივ ჯგუფებთან, აკადემიურ ჯგუფებთან, უნივერსიტეტებთან, ახალგაზრდობასთან, იმისათვის, რათა ჩვენმა უკრაინელმა მეგობრებმა, ჩვენმა მოლდოველმა მეგობრებმა ერთად დავარწმუნოთ საზოგადოება და ერთად ვესაუბროთ იმ საერთო ინტერესების თაობაზე, რომელიც გვაკავშირებს ჩვენ ამ სამ კონკრეტულ სახელმწიფოს და ევროკავშირს. ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად ასევე დაუბრუნდები ისევ დემოკრატიული ინსტიტუტების საკითხს. დღეს სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი და ევროკავშირის ურთიერთობები საკმარისზე მეტად არის დატვირთული აი იმ პრობლემებით, რომელზეც ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ. და როდესაც ჩვენი დღის წესრიგი ევროკავშირთან იქნება, ამერიკის შეერთებულ შტატებთან იქნება თუ სხვებთან იტვირთება ამ ტიპის საკითხებით, ბუნებრივია გაცილებით უფრო ნაკლები რჩება სივრცე იმ სტრატეგიულ ამოცანებზე სასაუბროთ, რომელიც ქვეყნის და ქვეყნის მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, ამის გათვალისწინება არის აუცილებელი. და კიდევ ერთხელ საბოლოოდ მინდა აღვნიშნო, რომ კანდიდატის სტატუსი არის ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც უნდა იყოს მიღებული, ვინაიდან ეს ეფუძნება ჩვენი და ევროკავშირის საერთო ინტერესებს, რომ მივახციოთ იმ სტრატეგიულ მიზანს, რომელიც დიდი ხნის წინათ იყო დაანონსებული. ეს არის ევროპა იყოს ერთიანი, მშვიდობიანი და თავისუფალი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან ამ ძალიან პოზიტიური შეჯამებისთვის. ვფიქრობ ამ პანელზე ყველაფრ თანხმდებით, რომ ჩვენ მხოლოდ დადებით გადაწყვეტილებას ველოდებით ევროკომისიისგან უახლოეს კვირებში. მე მაქვს კითხვები, რა თქმა უნდა, მაგრამ არ მინდა ვისარგებლო ბოროტად მოდერატორის ამ პრივილეგიით და დარბას მინდა მივცე შესაძლებლობა, რომ დასვათ კითხვები. პირველ რაუნდზე 4 შეკითხვა რო ავიღოთ, თუ შეიძლება. თქვენ აი ეს 4 კითხვა უკვე შევაგროვე, ბოდიში აქეთ მხარეს ხელი იყო, მაგრამ ვერ დავინახეთ, თქვენ კიდევ მოგცემთ შესაძლებლობას. ქალბატონი ნინისგან რო დავიწყოთ, თუ შეიძლება. აი აქეთ. თავი რო წარმოვადგინოთ და ძალიან მოკლედ ნინო. მოგესალმებით, ნინო წულაძე, პარტია ხალხისთვის. დიდი მადლობა დღევანდელი ღონისძიებისთვის. ქალბატონი მაგასთან მექნება რამდენიმე შეკითხვა. სამწუხაროდ ქართული ოცნების წარმომადგენლები არ გვესწრებიან მსგავს შეხვედრებზე და თქვენ ცოტა რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდით დღეს, რადგანაც თქვენი მიმართულებით, როგორც გუნდის წევრის ამ შემთხვევაში, ჩემგან მაგალითად კონკრეტული შინაარსის შეკითხვები წამოვა. კიდევ ერთხელ ეს არის ინსტიტუციის მიმართ, ანუ ქართული ოცნების მიმართ შეკითხვები და თქვენ როგორც ამ გუნდის წევრს გთხოვთ, რომ რაღაცნაირად ნათელი მოვფინოთ ამ მიმართულებას. მე მინდა დავიწყო ირაკლი კობა, რა თქმა უნდა, დღეს რამდენჯერმე გაიჟღერა ირაკლი კობახიძემაც და მინდა რომ ქართული ოცნების წარმომადგენლების ასე ვთქვათ კომენტარებზე გავამახვილო ყურადღება და შემდგომ თქვენს ასე ვთქვათ მოხსენებაში თქვენ ბრძანეთ რომ იმედი გვაქვს ევროკავშირის გადაწყვეტილება არ იქნება ბუნდოვანი. და ჩემი კითხვაც მდგომარეობს ამაში, ანუ რას აკეთებს ქართული ოცნების ხელისუფლება, რომ ევროკავშირი დაარწმუნოს და მიაღებინოს არაბუნდოვანი გადაწყვეტილება. ეხლა მე გეტყვით, ბოლო პერიოდის განმავლობაში მე პირადად რა ხმა დამრჩა, რას აკეთებს ქართული ოცნება. პირველი, პრემიერი ამბობს, რომ არ აინტერესებს ევროპული კვლევითი ცენტრის ნაჯღაბნი, პირდაპირ ამბობს.
სადაც გამახვილებულია ყურადღება საქართველოში დემოკრატიული პროცესების ძალიან მდორედ წარმართვაზე, სასამართლოს დამოუკიდებლობაზე, კლანურ მმართველობაზე, მედია მენეჯერების პოლიტიკურ კონტექსტში დაკავების პროცესებზე, ამ ყველაფერზე ამბობს, რომ ეს არის ნაჯღაბნი. ამის შემდეგ ქალბატონი წულუკიანი ამბობს, რომ ევროპარლამენტარების კრიტიკით არის დაკავებული და ამბობს, რომ ისინი არიან გაქართველებული ნაციონალები. ნუ ეს ზოგადი თქვენი რიტორიკა, ყველა ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, არის ნაციონალი და ალბათ აქ რომ დანარჩენი ქართული ოცნების წევრებიც ყოფილიყვნენ, ამ დარბაზში შეკრებილი ყველა ოპოზიციური თუ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ვიქნებოდით ნაციონალები, ეგ ზოგადად გვესმის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უცხოელი ნაცები და კიდევ მსგავსი შეურაცხმყოფელი ტერმინები ეროვნული თანხმობის პროცესს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. და შემდგომ კიდევ ერთი პროცესი, პირველად ირაკლი კობახიძისგან ბრიფინგი გამოსვლით, ირაკლიმ თქვა, რომ 2024 წლამდე არ წარადგენს საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირის განაცხადს, იმიტომ რომ თუ წარადგენს, ეს იქნება სუსტი. ამ მოცემულობაში რამდენიმე დღეში თქვით, რომ პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება იყო, რომ წარადგინა კითხვარი, მხოლოდ კითხვარი გამოქვეყნდა, შეავსეთ ეს კითხვარი. ეხლა ჩვენ საზოგადოება, სამოქალაქო სექტორი ვითხოვთ შევსებული კითხვარის გამოქვეყნებას, რეალურად გასაჯაროებას, იმიტომ რომ გვაინტერესებს თუ შეავსეთ სუსტად შეავსეთ, თუ რა დაწერეთ ამ პროცესში, ანუ ჩვენ გსურს ვიცოდეთ რა არის ამ კითხვარში და რას უნდა ველოდეთ აქედან გამოვიტანოთ რაღაცა დასკვნები და მოლოდინები. და დავასრულებ მეორე შეკითხვა მდგომარეობის სავაში რატომ არ აქვეყნებთ და რა ასეთი საიდუმლოებას შეიცავს ეს კითხვარი, რომ ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ საქართველოს მოქალაქეებმა და პირველად თქვენ როგორც ამ გუნდის წევრი იზიარებთ თუ არა თქვენი კოლეგების გადაწყვეტილებას თუ თქვენ როგორც კომიტეტის თავმჯდომარის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში მნიშვნელოვანი კომიტეტის თავმჯდომარეს გაქვთ განსხვავებული პოზიცია თქვენი გუნდის წევრებისგან. დიდი მადლობა. ნანა. ერთი შეკითხვა მექნება ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარესთან, რომ აგვეცადეთ ოპოზიციისგან შემოთავაზებული ის 7 ძირითადი ნაბიჯი თუ ბულეტები, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებისგან იყო თუ არა განხილვის საგანი თქვენს გუნდის შიგნით და იმ შემთხვევაში თუ არც ამ ნაბიჯში, არც სასამართლო რეფორმაზე, არც საკონსტიტუციოზე, არც 19 აპრილის შეთანხმებაზე, არც იკაგორემიას საქმეზე არ გიქნებათ ასუხები და არ დავძრავთ საკითხიდან არ ჩამოვარდება ცხადია ჩვენი სტატუსი და ეს მოლოდინი გაგვიწურდება, მაინტერესებს ამ ყველაფერზე თუ არ აგაქვთ გზად არც ერთი პოზიცია და არ გინებთ ნაბიჯის გადადგმას, იღებთ თუ არა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, თქვენც ირაკლი კობახიძეც, ბატონი გარებაშვილიც, რომ თქვენ დააკარგინებთ ისტორიულ შანსს საქართველოს. დიდი მადლობა. რეალურად ახლა ჩემი კითხვა შეეხება ძალიან აქტუალურ და ძალიან მძიმე ფორმას, ეს არის ოკუპაცია და ბორდერიზაცია ბორდერიზაცია კი არა, უკვე ტერიტორიების წართმევა ქვია ამ ყველაფერს და ფაქტობრივად მითვისება იმის, რაც მათ არ ეკუთვნით. და მაინტერესებს ამ სიტუაციაში რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება და მთავრობა იმისათვის, რომ აღნიშნული პროცესი არა თუ შენელებული, არამედ საერთოდ ესე ვთქვათ დასრულდეს და მაინტერესებს რატომ არის აღნიშნული თემა დღის წესრიგში უკანა პლანზე გადაწეული. ფაქტობრივად უკანა პლანზე, იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელი მდგომარეობით როცა ვართ ოკუპირებული არის ჩვენი ტერიტორიების 20% რუსეთის მიერ, რატომ არის ოკუპაციის თემა და ბორდერიზაცია, ესე ვთქვათ, მეორეხარისხოვანი. და ქალბატონ თინთან მქონდა კიდევ ერთი შეკითხვა, ძალიან დიდი ბოდიში თქვენი გამოსვლის დროს ვერ მოვახერხე ამ კითხვის დასმა და თუ გნებავთ მოგვიანებით მიპასუხეთ, უბრალოდ თქვენი დღევანდელი არსებული მდგომარეობით თქვენი შეფასებით ყოფილი თავდაცვის მინისტრი ხართ, მაინტერესებს რამდენად ადეკვატურად პასუხობს სადაცვის პოლიტიკა აღნიშნულ გეოპოლიტიკურ გამოწვევებსა და ასევე საფრთხეებს, რომელიც მომდინარეობს რუსეთისგან. აქ რამდენიმე სპიკერმა ისაუბრა იმაზე, რომ საქართველოს საკმაოდ რთული გზა გაიარა წინა წლების განმავლობაში, როდესაც მივახციეთ ვიზა ლიბერალიზაციას, ავცირების შეთანხმებას და შემდეგ ეს არ იყო მარტივი, იყო პროცესი, რომელიც დასრულდა საკმაოდ წარმატებით, მე ვფიქრობ. და რატომ? იმიტომ რომ იყო კონსოლიდაცია საზოგადოების იდეის გარშემო. დღეს ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ დღეს ამ იდეის გარშემო მიუხედავად ვის არ არის ესეთი შანსი ქვეყნისთვის და ამაზე იყო მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად საუბარი, ჩვენ ამ შანსს რეალურად
ვერ დაუპირისპირეთ. ხელისუფლების მხრიდან პრაქტიკულად ვერ მოხერხდა ისეთი იდეის შეთავაზება, რომ საზოგადოების გაერთიანება მომხდარიყო და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი შეცდომა და პრობლემა, ხო? გუშინ გახდა 5 წელი მას შემდეგ, რაც თბილისში afgan muxtarli გაუჩინარდა. ხო, ვითომ არაფერი, მაგრამ 5 წლის განმავლობაში სამართალდამცავ ორგანოებმა პრაქტიკულად ვერაფერი ვერ გამოიძიეს და ეს არის კიდევ ერთი ნიშანი იმის, რაც ხდება ქართულ სამართლებრივ სივრცეში, როდესაც ასეთი ფაქტების გამოძიება არ ხდება, რომელიც კიდევ უფრო მეტად გვაცილებს ჩვენ ევროკავშირს. ხო, ხდება პოლიტიზაცია სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების სახეზე არის იგივე სასამართლოს გადაწყვეტილები, რომლებიც არის პოლიტიზირებული, შერჩევითი სამართლის გამოვლინებებზე საუბრობთ უკვე აშკარად და აქ მე ვფიქრობ ალბათ ძალიან ბევრი თანხმდებით იმაზე, რომ ეს არის ის რეალობა, რომელიც ქვეყანაში დადგა სამწუხაროდ. მედია მფლობელების წინააღმდეგ, ოპოზიციონერების წინააღმდეგ, სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ მიმდინარეობს რეპრესიები, მე პირდაპირ ვიტყვი ამას და ეს არ იყო იმ წლებში, როდესაც ჩვენ მივაღწიეთ ვიზა ლიბერალიზაციას და ასოცირების შეთანხმებას. დღეს არის ნამდვილად განსხვავებული მდგომარეობა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ მოველით, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ხელისუფლებას აღმოაჩნდება ის საღი აზრი, რომელიც საბოლოო ჯამში გადაწყვეტის და აქ იყო კონკრეტული შეთავაზებებიც იმ კონკრეტულ გეგმებთან დაკავშირებით, რომლის გარშემო შესაძლებელია მოხდეს საზოგადოების გაერთიანება და კონსოლიდაცია და მე პირდად მაქვს ამის მოლოდინი, მიუხედავად ყველაფრისა. და კითხვა სწორედ ამას ეხება, ხომ? რა არის ის კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც უნდა გადადგას ხელისუფლება მისთვის, რომ ეს პროცესები, თუნდაც იგივე პოლარიზაციის საკითხი რაღაცნაირად შესუსტდეს და აქეთკენ იყოს გადადგმული რაიმე ნაბიჯი, შემოქმედებული ნაბიჯი იმისთვის, რომ ეს მომენტი ნამდვილად არ გაუშვათ, რომელიც დღეს საქართველოს გააჩნია და რომელსაც ნამდვილად ამაზე პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ ავირიდებ და პირველ რიგში ალბათ ხელისუფლება, იმიტომ რომ თუ ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, აქ ალბათ იქნება პასუხისმგებლობის აღებაზე საუბარი საზოგადოებაში და რა თქმა უნდა, აქაც მივალთ. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ ეს პასუხისმგებლობა, სწორედ როდესაც საუბრობთ ევროპაზე, პირველი არის სწორედ პასუხისმგებლობა ჩვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე, ან იმაზე, როცა უნდა მიგვეღო გადაწყვეტილება და ჩვენ არ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება და სამწუხაროდ ესეთი მომენტი დღეს არსებობს. მადლობა ბატონო უჩა და 4 შეკითხვა იყო და 4-ვე ქალბატონო მაგათ თქვენთან იყო. არ გაგიკვირდეთ ჩვენ პირველ პანელზე ველოდით ბატონ არჩილ თალაკვაძეს, რომელიც არ გამოცხადა ისე რომ მიზეზი არ უთქვამს და ამიტომ მიიღეთ ამდენი ქება დიდება, რომ მოხვედით კონფერენციაზე და დაგვესწარით. შეკითხვები თუ არ ჩაგინიშნავთ, მე მაქვს ჩანიშნული. რას აკეთებს ქართული ოცნება იმისთვის, რომ ევროკავშირის პოზიცია არ იყოს ბუნდოვანი, ასევე იყო ოპოზიციის შვიდ შეთავაზებაზე რა იქნება თქვენი პასუხი, ოკუპაცია ბორდერიზაციასთან დაკავშირებით ეს საკითხი რატომ არის უკანა პლანზე გადაწეული და ბატონ უჩანანოვაშვილის მხრიდან იდეა, რომლის გარშემოც ხელისუფლება შემოგთავაზებს კონსოლიდაციას. მადლობა ეს თუ არის. რაღაცნაირად მაინც ერთი ტიპის შეკითხვებია და შევეცდები რაღაცნაირად შევკრა და ერთიანად გავცე პასუხი. რა სიტყვებს დღეს საქართველოს ევროკავშირისგან და თქვენს გარკვეულწილად გიპასუხებთ ბატონო. კომენტარს თქვენს პოზიციებზე, რატომ არ ვეთანხმები თქვენს მოსაზრებას. შინაარსობრივთვისა. რა სიტყვებს დღეს საქართველოს, რა გვინდა ჩვენ მივიღოთ ევროკავშირისგან? მე მინდა რომ ევროკავშირისგან მივიღო ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა, რაც ჩემთვის არის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. როგორც კი ჩვენ ამას ვამბობთ და მე ვიწყებთ, ანუ კითხვა არის ასე დგას. დღეს საქართველოს იმსახურებს თუ არა რომ იყოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. მე 100%-ით მჯერა რომ ამას იმსახურებს, იმიტომ რომ საქართველოს ამ ხნის განმავლობაში, რაც დამოუკიდებლად არსებობს, გააკეთა ყველაფერი, რომ დღეს ამ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში, როდესაც რუსეთი არათუ ამცირებს აგრესიას რეგიონზე, აბსოლუტურად გაუგონარ აგრესიაზეა გადასული და უკრაინა არის იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაც არის, ამაზე მძიმე გეოპოლიტიკური მოცემულობა ღმერთმა დაგვიფაროს, რომ კიდევ გქონდეს ოდესმე. ამაზე მძიმე მოცემულობა ალბათ რეგიონს არ ექნება. ამ მძიმე მოცემულობაში ჩვენ ველოდებით გეოპოლიტიკურ გადაწყვეტილებას და გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა იყოს ასეთი, რომ საქართველოს, უკრაინა და მოლდოვა აუცილებლად გახდებიან ევროკავშირის წევრები და აუცილებლად უნდა ახდეს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი.
და ჩვენ თუ ახლა დავიწყებთ რომ კანდიდატის ქვეყნის სტატუსი კი მაგრამ და დავიწყებთ ამ მაგრამის მერე ძალიან ბევრი პუნქტის ჩამოთვლას ეს იმას ნიშნავს რომ თქვენ ფიქრობთ რომ ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას საქართველოს არ იმსახურებს მე ესე აღვიქვამ ამას შეიძლება ვთქვი მაგრამ ჩემი აღქმა ამის არის ასეთი და ბატონმა ლევანმა ახსენა რომ სტრატეგიული კომუნიკაცია ერთიანობა მნიშვნელოვანია კი მნიშვნელოვანია სტრატეგიული კომუნიკაცია მოლოდინების სწორი მართვა ჩვენ გვახსოვს ნატოსთან მიმართებაში გაზრდილი მოლოდინები რომ არ გავზარდოთ და სწორი მოლოდინები რომ იყოს საზოგადოებაში ამიტომ საუბრობთ დღეს იმაზე რომ არ ვიტყუებით ხო ვამბობთ რომ ევროკავშირში დღეს პოზიცია ჩამოყალიბებული არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების ნაწილში არ ვიცახი ყველა ქვეყანაში ხო მაგრამ ნაწილი ნიშნავს იმას რომ ევროკავშირის ერთიანი პოზიცია არ არსებობს უკვე იქ გჭირდება ჩვენ კონსენსუსით მიღებული გადაწყვეტილება ჩვენთან მიმართებაში შესაბამისად ერთ ქვეყანაშიც კი ჩამოუყალიბებელი პოზიცია ნიშნავს რომ ევროკავშირის პოზიცია არ არის ჩამოყალიბებული დღეს ევროკავშირში ჩვენ არ ვიცით რა პოზიცია არის საბოლოოდ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული არა მხოლოდ საქართველოზე უკრაინაზე მოლდოვაზე იქნება ეს ერთიანი იქნება ცალ-ცალკე ამის მოლოდინში ვართ ჩვენ და ამაზე ღიად საუბრობთ ხო არაფერს არ ვმალავთ და რას აკეთებს ხელისუფლებაო იყო კითხვა ხო რა უნდა გააკეთოს ახლა ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ის რომ მაქსიმალურად ამ ერთისთვის ვადაში ახლა ჩვენ რაღაც სასწაულებს ვერ მოვახდენთ ხო ის სასწაული უნდა მოვახდინოთ რომ მაქსიმალურად 27-ვე წევრ ქვეყანამდე 27-ვე დედაქალაქამდე მივიტანოთ ჩვენი ხედვა და ჩვენი მოლოდინი რა საფრთხეების წინაშე ვდგავართ აქ არაერთხელ იყო ნახსენები ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი რა გავაკეთეთ როგორ გავაკეთეთ ძალიან ბევრი რამ გააკეთა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია რომ მიიღო და მე ბედნიერი ვარ რომ ვიყავი ამ პროცესის ნაწილი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადგილიდან და ძალიან კარგად ვიცი რას ვაკეთებდით და რა მოდიოდა ასე ვთქვათ ნიაღვარი საქართველოს წინააღმდეგ იმისათვის რომ ეს წარმატება მაშინ საქართველოს არ მიეღო ასეთი ნიაღვარი დღესაც არსებობს და ალბათ მომდევნო ერთ თვის განმავლობაში კიდევ უარესად ვნახავთ იმიტომ რომ რა თქმა უნდა არიან ძალები რომლებიც ძალიანაც ეწინააღმდეგებიან საქართველოს უკრაინის და მოლდოვას ევროპულ პერსპექტივას და ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ მაქსიმალურად ერთიანად შევეწინააღმდეგოთ ამას და ერთიანად შეწინააღმდეგება ნიშნავს იმას რომ ვიყოთ ერთიანები ამ პოზიციაში იმსახურებს თუ არ იმსახურებს დღეს ევროკავშირის კანდიდატობას წევრობის კანდიდატობას საქართველოს მე ვფიქრობ რომ იმსახურებს და ჩემი ყველა ასე ვთქვათ გზავნილი ჩემი ყველა მოქმედება თუ რასაც მე ვაკეთებ საქმიანობა არის სწორედ ამისგან მიმართული რომ ჩემს ევროპელ კოლეგებს ეს დავანახო და ჩემს ევროპელ კოლეგებს ეს ავუხსნა რატომ კი საქართველოს უკრაინას და მოლდოვას თუ კი მათ არ ესმით მაგრამ საბედნიეროდ უკეთესი აღქმა არის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში სამწუხაროდ აი იმ ტრაგედიის ფონზე რაც მიმდინარეობს უკრაინაში, მაგრამ თუ შევადარებთ ჩვენ მოცემულობას, უკრაინამ ის მოახერხა, რომ გარკვეულწილად მორალურად სხვა მდგომარეობა გააჩინა ევროკავშირში იმისათვის, რომ ამ საკითხს ევროკავშირში სხვაგვარად შეხედონ. მოლოდინები, რა თქმა უნდა, ყველანაირი შეიძლება იყოს, არავინ არ ვიცით დღეს წინასწარ როგორი იქნება გადაწყვეტილება, მაგრამ მე მგონია, რომ გზავნილი ერთიანი, რაც საქართველოსთან უნდა მიდიოდეს და ამაში საზოგადოებას და სამოქალაქო საზოგადოებასაც აქვს თავისი წილი პასუხისმგებლობა, ასევე უნდა იყოს ერთიანი და ერთიანი ჩვენ უნდა ვიყოთ იმაში, რომ კი, საქართველოს იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღებას. ეხლა რაც შეეხება წინაპირობებს, დამერწმუნდეთ ევროკავშირს არ გაუჭირდება, როდესაც დაჭირდება წინაპირობების დაწერა, წამოყენება, ეხლა ამის ილუზია არავის არ აქვს, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდება 1 წელიწადში და 2 წელიწადში. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან გრძელი პროცესი, რომელიცაც თან ახლავს რეფორმების დიდი დღის წესრიგი. ეხლა ჩვენ რას ვითხოვთ? ევროკავშირში წევრობის გაწევრიანების გეგმას თუ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად რაღაცა გეგმას? მე მინდა რომ ჩვენ მივიღოთ ევროკავშირში გაწევრიანების გეგმა, რომელიც მოყვება კანდიდატი ქვეყნის სტატუსს და არა ჩამონათვალი თუ რა უნდა ვაკეთოთ იმისათვის რომ კანდიდატი ქვეყანა გავხდეთ. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ შინაგანად და ამ აზრს იზიარებს იმ პოლიტიკური გუნდის
ის პოლიტიკური გუნდი, რომელსაც მე წარმოვადგენ, რომ საქართველოს ყველაფერი აქვს გაკეთებული უკრაინასაც და მოლდოვასაც იმისათვის, რომ დღეს ისინი იყვნენ და ერქვათ კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირის წევრობით. ოკუპაციასთან დაკავშირებით ეს არის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და რუსეთის აგრესია, რაც ხდება. ეს არის ის მოცემულობა სამწუხაროდ, რომელშიც საქართველოს ცხოვრობს უკვე 10 წლეულებია, ხო? რომლისგანაც გვინდა თავის დაღწევა და რომლისთვისაც ვაკეთებთ ყველაფერს, რაც შეიძლება გავაკეთოთ მშვიდობიანი გზით. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ უკრაინაში დაწყებული აგრესიის შემდგომ ეს საკითხები შეიძლება ითქვას საკმაოდ სერიოზულ გადახეთვას და ფიქრს საჭიროებს, როგორ ვაგრძელებთ ურთიერთობას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ჩვენ გვაქვს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატი, სადაც საქართველოს პარტნიორებთან ერთად ევროკავშირი, გაერო, ეუთოს წარმომადგენლები არიან, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები ელაპარაკებოდა რუსეთს იმ საკითხებზე, რაც უკავშირდება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. საქართველოს აკეთებს ყველაფერს იმისათვის და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ჩვენი პარტნიორების დამსახურებით ამ დრომდე ძალიან წარმატებულად განხორციელებული პოლიტიკა არ აღიარების კუთხით. იმისათვის, რომ იმ უდიდეს მანქანას, რაც რისი შესაძლებლობაც რუსეთს ჰქონდა, დავპირისპირებოდით ჩვენი მცირედი შესაძლებლობებით, რესურსით, თუმცა ძალიან დიდი მხარდაჭერით ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ამაში ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის როლი ნამდვილად არის ფასდაუდებელი იმაში, რომ საქართველოს შეიძლება ითქვას ამ წლების განმავლობაში საკმაოდ წარმატებული არაღიარების პოლიტიკა გაატარა რეგიონებთან მიმართებაში. სამწუხაროა, რომ თუმცა ეს არის ის გამოხატულება აგრესიის, ჩვენ პერიოდულად ხედავთ, რომ გრძელდება ბორდერიზაცია, გაყოფილია ოჯახები, გაყოფილია საზოგადოება, მაგრამ რას შვებით ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? საქართველოს ხელისუფლებას აქვს გაცხადებული პოლიტიკა, რომ ჩვენ მშვიდობიანი გზით გსურს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და მშვიდობიანი გზით გავაგრძელებთ ამ მიზნის მისაღწევად სვლას. და რა თქმა უნდა, ამას სჭირდება შესაბამისი გარემოება, შესაბამისი სიტუაცია, როდესაც იქნება მომწიფებული იმისათვის, რომ ჩვენ ამ მიზანს მივაღწიოთ. მოკლედ პასუხი, მადლობა, თქვენი პოზიცია გასაგებია, შეიძლება არ ვფიქრობ, რომ ამ დარბაზში არის ადამიანი, რომელიც არ იზიარებს მოსაზრებას, რომ საქართველოს ნამდვილად უნდა გახდეს, უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თუმცა შეიძლება ვერ დაგეთანხმოთ იმაში, რომ საქართველოს აქვს ყველაფერი გაკეთებული ამისთვის. დარბაზიდან ავიღებ კიდევ რამდენიმე შეკითხვას. მე მინდა ისევ ის შევახსენო ყველას აქ, რომ წამწამი ჩართულია და ერთ კვირაში რაღაც შეფასება უკვე პირველი უნდა გქონდეს ევროკავშირისგან და ყველაფერს შევეთანხმები, რაც თქვა ლევანდოლიძემ და მინდა რომ მის შეთავაზებაზე გთხოვოთ კომენტარი. ამ ერთ კვირაში რა შეიძლება კიდე რომ გააკეთოს ხელისუფლებამ და შეიძლება თუ არა რომ ნახოთ თქვენგან განცხადება დაპირებებზე რა რეფორმების განხორციელებაზე იღებთ ვალდებულებას იმისთვის რომ რაღაც უფრო დადებითი განწყობა იყოს ჩვენს ჩემი კითხვა შეეხება არა მხოლოდ ქალბატონ მაკას, არამედ უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელსაც. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ როგორც საქართველოში, უკრაინაშიც და მოლდოვაშიც არსებობენ პრორუსული პარტიები და პრორუსული გავლენის მქონე ჯგუფები. და ევროკავშირისგან უარყოფითი პასუხის შესაძლებლობას რუსეთთან ერთად ეს ჯგუფები ელოდებიან როგორც მათი შესაძლებლობა, როგორ შეცვალონ საზოგადოებრივი დამოკიდებულებები და როგორ მოახერხონ ისე, რომ პარაზიტირება მოახდინონ ამ თემის და საზოგადოების განწყობების შეცვლა შეძლო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს მეც და ყველას, ვინც აქ ვართ, რომ ჩვენ გავხდეთ კანდიდატი ქვეყნები, მე მაინტერესებს როგორ უნდა აუხსნათ თითოეული ხელისუფლების წარმომადგენელმა ადამიანებს, რომლებსაც ძალიან გვინდა ევროკავშირში გაწევრიანება და კანდიდატობის სტატუსი, შესაძლო უარყოფითი პასუხი აი ამ პროცესში. So much for the question. Usually we are not commenting, and I'm not willing to do so, to comment on activities of the Georgian government and some of the opposition leaders. For us, it's important that each of the nation
should go with one single voice of support of Ukraine, of support of the fight for Ukraine in order to save the civilization and to save the whole world. Because if Ukraine will not win, we will have no union to integrate with. We have no integration process at all. And we need all of us to make sure every nation to support Ukraine and to ensure the total and irreversible victory of Ukraine over the Russian Federation. And I sincerely hope that Georgia, as the strategic partner of Ukraine, will fully support us in this endeavor. Thank you so much. საქართველოს აქვს ასოცირების შეთანხმება და ასოცირების დღის წესრიგი და ამ დრომდე ჩვენ გვქონდა საკმაოდ პოზიტიური შეფასებები ევროკავშირის მხრიდან, რომ საქართველოს წარმატებით ასრულებს ასოცირების შეთანხმებას, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ რეფორმებს ატარებს, რაც გათვალისწინებულია ასოცირების შეთანხმებით. სამწუხაროა, რომ ასოცირების დღის წესრიგმა დააგვიანა თითქმის 2 წლით, მაგრამ დღეს უკვე გვაქვს ასოცირების დღის წესრიგი, სადაც მოცემულია ასევე იმ რეფორმების ჩამონათვალი, რომელიც უნდა აკეთოს საქართველოს მომდევნო წლების განმავლობაში და მე მგონი ეს არის ის ადგილი, სადაც ჩვენ ევროკავშირს უნდა ვესაუბროთ ჩვენს რეფორმების გზაზე, ჩვენს რეფორმებზე, რას ვაკეთებთ, როგორ ვასრულებთ ასოცირების შეთანხმებას და როგორ ვაგრძელებთ ურთიერთობებს. ახლა ამ პირობებში, ჩვენ მე მგონი ახლა ყველანი თანხმდებით იმაზე, რომ საქართველოს ძალიან ბევრი წარმატებული რეფორმა აქვს გატარებული. ხა მოგწონს, არ მოგწონს, ახლა ეს რეფორმები სადამდე მოვედით, ამას სჭირდება ძირეული შეფასებები და შესწავლა. ანუ როგორ ვატარებთ რეფორმებს? ჩვენ თუ რაღაც ესე ეკლექტურად დავიწყებთ რეფორმების ტარებას, მე მგონი ეს არსად არ მიგვიყვანს, იმიტომ რომ აი თუნდაც ხა ახსენებენ ძალიან ხშირად გადაღებული თემა სასამართლოს რეფორმა, რომლის მიმართულებითაც 4 ტალღა გატარდა რეფორმების, ხო? და 4-ვე ტალღა იყო პოზიტიურად და დადებითად შეფასებული თავის დროზე, როდესაც ეს გატარდა. ეს ტალღები გატარდა ჩვენი პარტნიორების ჩართულობით, ჩართულები იყვნენ ექსპერტები, ჩვენ ვითვალისწინებდით რეკომენდაციებს. ყველაფერი კეთდებოდა, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ საკანონმდებლო ჩარჩო ყოფილიყო მაქსიმალურად ევროპულ სტანდარტებთან დაახლოებული ყოფილიყო, ყველაფერი ისე გაკეთებული, რომ საქართველოს ჰქონდეს გამართული სასამართლო სისტემა, რომელიც დამოუკიდებელი იქნება. დღეს მაინც გვესმის პრეტენზიები, ხო, და ასე ვთქვათ, წუხილები, რომ რაღაც ისი არ არის. ამიტომ ჭირდება ამას ყველაფერს ძალიან ძირეული ძირფესვიანი შეხედვა, შესწავლა, სადგავართ, რა არის გამოწვევა და რა უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ რაღაც ესე ჰაერზე დაპირებები სამწუხაროდ ძალიან ცუდია, ამას ყველაფერს ჭირდება ძალიან სერიოზული მიდგომა, წლები ჭირდება ევროპის ქვეყნებში ძალიან ხშირად მარტივი რეფორმების გატარებასაც, იმიტომ რომ არ არის ეს მარტივი, აქ ყველა საზოგადოებასთან ურთიერთობაც გჭირდება, ყველა საზრის გათვალისწინება გჭირდება, ჩართულობა გჭირდება. სამწუხაროდ ჩვენ ნახეთ, რომ ეს ერთი ადამიანის ან ერთი ამის რაღაცა ადამიანის ჭკუაზე გაკეთებული რეფორმები ხშირად არ არის შედეგიანი და ამიტომ არის რომ ამას ყველაფერს ჭირდება ძირეული შეფასება, რაც გავაკეთეთ ამ დრომდე, თუ კი რაღაც არ მოგწონს, რომ ჩამოვყალიბდეთ ბოლოს და ბოლოს რა არ მოგწონს და რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ რაღაც იყოს უკეთესად. მე მგონია რომ არ არის სწორი დღეს ჩვენ დავიწყოთ აბსოლუტურად რევოლუციური მიდგომები სახელმწიფოს მოწყობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამით ჩვენ ფაქტიურად ხაზს გადაუსვამთ იმას ყველაფერს, რაცაც მიაღწია ამ ქვეყანამ და არ მგონია რომ ეს ან საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას წაადგეს, ან რამენაირად დაეხმაროს ქვეყანას შემდგომ განვითარებაში. აქ ჩვენ გვჭირდება ევოლუციური მიდგომა, გვჭირდება შეფასებები, ამაში გვეხმარებიან ჩვენ პარტნიორებიც და გვჭირდება უფრო მეტად ექსპერტებთან ერთად ვიჩნდეთ და კონკრეტული მიმართულებით, კონკრეტულ რეფორმებზე ვისაუბროთ და გადავწყვიტოთ რა უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, მაქსიმალური ჩართულობით და ამისთვის არსებობენ სახელმწიფო ინსტიტუტები, არსებობენ ადგილები, სადაც ეს უნდა იყოს განხილული და გავაგრძელოთ. ამ შემთხვევაში
ევროკავშირთან თუ რა უნდა გავაკეთოთ, მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო გეგმა რა უნდა გავაკეთოთ არის ასოცირების დღის წესრიგი. ჩემგაზეთ რომ პირველ რიგში გამოსავალი წერტილი არის ის როგორ მოხდეს საქმე ტრანსფორმაცია და რა დაეხმარება მას ეს კანდიდატის სტატუსი დაეხმარება თუ რა იმის ხო ასე რომ კანდიდატის სტატუსი არ არის მიზანი არის უკეთესი ქვეყანა და ამ კუთხით უნდა გავიდეთ მე ვიცი ეს ვფიქრობ ერთი ესა და მეორე ის რომ ჩვენი პარტნიორებს ვისთანაც ამდენი ხნის მანძილზე ვაშენებდით ურთიერთობებს უნდა გაუფრთხილდეთ და ეს ურთიერთობები არ უნდა დავანგრიოთ ეს იქნება ჩემი რაცა შემაჯამებელი ნაწილი მადლობა ჩვენ თით რა არის ერთი საკითხის თქმა მინდოდა კიდევ რომ დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით პრობლემები ევროკავშირის წევრობის სურველ ქვეყანაში არ არის რაღაც სიახლე ანუ ჩვენ თუ გადავხედავთ მაგალითად იგივე ევროკომისიის შეფასებას რომელიც გაკეთებული აქვს სხვადასხვა ქვეყნებზე ბალკანეთის დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან დაკავშირებით და იქ თუ გადავშლით თქვათ იმ ქვეყნის სახელს რომლის შეფასებაც არის გაკეთებული შეიძლება ზოგჯერ გულწრფელად გვეგონოს რომ საქართველოზე წერენ იმდენად ერთი და იგივე პრობლემები ამოდის დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით აი იმ განვითარების ეტაპზე მყოფ ქვეყნებში როგორიც ჩვენ ვართ ამდენად თუ აქედან შევხედავთ მაშინ მაკას ვეთანხმები რომ ვიმსახურებთ კანდიდატის სტატუსი იმიტომ რომ იმ ქვეყნებს ეს კანდიდატის სტატუსი მიღებული აქვს და ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ვიმსახურებთ წევრობას ხო ეს ნიშნავს მხოლოდ იმას რომ ჩვენ ვიწყებთ მუშაობას ვააქტიურებთ მუშაობას იმისთვის რომ გავხდეთ წევრები მაგრამ ასევე მინდა ერთი საკითხი აღვნიშნო და გამოვეხმაურო ყველაზე დიდი ცვლილება რაც ბოლო წლებში ჩემთვის არის ძალიან თვალშისაცემი არის დამოკიდებულება რომ ყველაფერს კარგად ვაკეთებთ და უბრალოდ არავის არ ესმის ის რომ ჩვენ ყველაფერს კარგად ვაკეთებთ ეს დამოკიდებულება მე ვფიქრობ რომ ახალია შედარებით ანუ არც უკვე ძალიან ახალი მაგრამ ესეთი დამოკიდებულება არ იყო ძალიან ნორმალურია და სწორია ის რომ ის ვინც საქმეს აკეთებს, ვინც რაღაცას აკეთებს, იმას მოსდის შეცდომებიც და იქ არსებობს პრობლემებიც და მე მგონი გაცილებით უფრო სანდო ადამიანის შთაბეჭდილებას და პარტნიორის შთაბეჭდილებას ტოვებ როგორც ქვეყანა, როგორც პოლიტიკოსი, როგორც ადამიანი, მაშინ როცა შეგიძლია რაღაც პრობლემებს თვალი გაუსწორო და იფიქრო დაუშვათ იმის გამოსწორების გზაზე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სრულად არ იზიარებდე იმ პრობლემის ანალიზს, რომელსაც ოპონენტი წარმოგიდგენს, ვიდრე თქვა, რომ ყველაფერი კარგად არის და მხოლოდ შენშია პრობლემა, იმიტომ რომ შენ ვერ ხედავ იმას, რომ ყველაფერი კარგად არის და მე ვისურვებდი, რომ აი ეს სიხისტე, სიჯიუტე რაღაცა გადაგველახა და მივსულიყავით იმ, ასე ვთქვათ, ნორმალურ პირობებში გვეპოვა ჩვენი თავი, სადაც ყველა შევძლებთ ღიად არსებულ პრობლემებზე ლაპარაკს. მაგრამ ეს მას შემდეგ, რაც საქართველო მიიღებს ევროკავშირის წევრობის ძალიან ცხად, ასე ვთქვათ, კანდიდატის სტატუსის სახით ძალიან ცხად განაცხადს. მადლობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო ხარდაჭერა ჩვენი უკრაინელი მეგობრის მიმართ და წარმატება უსურვო უკრაინას ამ მნიშვნელოვან ბრძოლაში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ თუ ჩვენ უпроსტოდ ევროკავშირის გაფართოების დინამიკას დავაკვირდებით, ძალიან ნათლად დავინახავთ, რომ გაფართოების ყველა რაუნდის პირობებში აქცენტი ყალიბდებოდა და ინტერესი ყალიბდებოდა ნებისმიერ შემთხვევაში არა კონკრეტული სახელმწიფოს, არამედ რეგიონის მიმართ. ასე იყო ბალკანეთის ქვეყნების მიმართ, ასე იყო ბალტიისპირა ქვეყნების მიმართ, ასეთი იყო ვიშეგრადის ჯგუფის მიმართ და ასე შემდეგ. ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია დღეს უკრაინის ფაქტორი და ჩვენი მხარდაჭერა მათ, მაგრამ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს, უკრაინის და მოლდოვას სტრატეგიული პარტნიორობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ვინაიდან როდესაც ჩვენ რეგიონზე ვსაუბრობთ, სწორედ შავი ზღვის რეგიონია ის ერთადერთი რეგიონი, საერთოდ ჩვენ შეგვიძლია მივიქციოთ ამ შემთხვევაში ევროკავშირის ყურადღება. შავი ზღვის რეგიონი ჩვენ ყოველთვის უყურებთ მხოლოდ უსაფრთხოების პრიზმიდან და შესაბამისად მიმაჩნია, რომ ამ კუთხით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ როგორც სივცე დამატებითი შესაძლებლობისთვის სამივე ქვეყნისთვის და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი თანამშრომლობა, სატრანსპორტო კავშირები, ეკონომიკური კავშირები, პოლიტიკური კავშირების გამყარება ეს არის ის სტრატეგიული ამოცანა, რომელიც თანაბრად მნიშვნელოვანია სამივე ჩვენთაგანისთვის და ამას ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ. ასევე ხშირად მსმენია იმ შთაობაზე, რომ აი კანდიდატის სტატუსის შესახებ გადაწყვეტილება იქნებოდა კარგი პასუხი რუსეთისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა კარგი პასუხი არა რუსეთისთვის პირველ რიგში, არამედ ეს იქნებოდა საუკეთესო და ერთადერთი სწორი პასუხი
იმ სახელმწიფოებისთვის, იმ ხალხისთვის და იმ ერებისთვის, რომლებიც თანმიმდევრულად ბუნებრივია სხვადასხვა ეფექტიანობით, სხვადასხვა პრობლემებით, მაგრამ თანმიმდევრულად მიისწრაფვიან იქითკენ, რომ თავიანთი ღირსეული ადგილი დაიმკვიდრონ იმ საერთო ევროპულ ოჯახში. მე მესამე საკითხთან დაკავშირებით პოლიტიკაში ბუნებრივია არ შევალდო საკმარისზე მეტი თქვა, მხოლოდ იმის აღნიშნა მინდა, რომ როდესაც საუბრობდი რეფორმების დაანონსებაზე, აქ არ გულისხმობდი იმ რეფორმებს, რომელთაც შეიძლება რევოლუცია გამოიწვიოს ქვეყანაში ან ჰაერიდან შეიძლება მოვიტანოთ, მხოლოდ იმ რეფორმებზე გულისხმობდი, რომელზეც საკმაოდ კაფეო და ღიად საუბრობს ევროკავშირი და ჩვენი სხვა მეგობრები. დიდი მადლობა. რომ შევაჯამოთ, ჩვენ შეიძლება ვერ ვთანხმდებოდეთ რა მდგომარეობაშია დღეს საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტები, მაგრამ ვფიქრობ ჩვენ ყველანი შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოს აუცილებლად საქართველოს მოლდოვასთან და უკრაინასთან ერთად აუცილებლად უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ ეს არის ის, რაც გვჭირდება ჩვენ და ეს არის ის, რაც ჩვენი აზრით სჭირდება ევროპას. ყველას